ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობისა საქმიან დილას ვიწყებთ დევაპირულზე ხუთშაბათს დილიდან ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. ანაკლია გუშინაც მთავარი თემა იყო ვიცე-პრემიერმა მაია ცქიტიშვილმა დაადასტურა, რომ კონსორციუმისათვის ხელშეწყობა ძალაშია და თანხების მოსაზიდად ვადას მათ მე-6-ჯერ უგრძელებენ. კონსორციუმი ამჟამად 520 მილიონის აკუმულირებას ცდილობს, აქედან 400 მილიონის საკრედიტო რესურსი, ანუ ნასესხები კაპიტალია, რომლის თაობაზეც ბანკებთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. დანარჩენი 120 მილიონი კი უკვე საკუთარი კაპიტალია, რომელიც ასევე კონსორციუმს დიდი ხნის განმავლობაში უნდა ქონოდა მობილიზებული. ასეთია მთავრობის პოზიცია კაპიტალის მოზიდვის თემაზე ანაკლიის სპორტის პროექტში. თავის მხრივ ანაკლიას კონსორციუმში აცხადებენ, რომ სრულად აქვთ მობილიზებული პროექტისათვის საჭირო კაპიტალი და ამის ოფიციალური განცხადება მოხდება მაშინ, როდესაც საქართველოს მთავრობა და საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები შეთანხმებას შეძლებენ. თუ შემდეგი ერთი თვის მანძილზე მთავრობასა და ბანკებს შორის მოხდა შეთანხმება მერვე პუნქტთან დაკავშირებით. დარწმუნებით ვაცხადებთ, რომ ანაკლიის სპორტი დადგენილ ვადებში 2020 წლის ბოლოს 2021 წლის დასაწყისში შეძლებს პირველი გემის მიღებას. ესეც ანაკლიის განვითარების კონსორციუმის მენეჯმენტის გუშინდელი განცხადებაა. შეერთებული შტატების მხრიდან ანაკლიის სპორტისადმი გამოჩენილი ყურადღება მეტყველებს იმაზე, რომ ანაკლიის სპორტს არა მხოლოდ ეკონომიკური, არამედ უსაფრთხოების განზომილება აქვს. ასეთია ვიცე-პრემიერის პოზიცია შტატების სახელმწიფო მდივნის ოფიციალური განცხადების საპასუხოდ. ვიცით, რომ ფოთის სპორტი არსებობს, ვიცით, რომ ფოთის სპორტს დიდი ხანია თავის ინფრასტრუქტურა გასაახლებელი აქვს. ასე რომ ფოთის სპორტი რომ ინფრასტრუქტურის განახლებაზე ფიქრობს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც გვერდზე ახალი პორტი უნდა აშენდეს, ახალი ტექნოლოგიებით, ახალი შესაძლებლობებით, ეს ბუნებრივია, ამბობს მაია ცქიტიშვილი ფოთის სპორტთან დაკავშირებულ თემაზე კომენტირებისას. ამასობაში კი მსოფლიო ბანკის გადაწყვეტილებით საქართველოს მთავრობის ერთ-ერთ უმსხვილეს კონტრაქტორ კომპანიას ჩინეთის რკინიგზის სამშენებლო კორპორაციას და მის შვილობილ კომპანიებს, მათ შორის ჩინეთის რკინიგზის 23 ბიუროს ტენდერებში მონაწილეობა 9 თვით აეკრძალათ. კიდევ ერთი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი დედაქალაქში სავარაუდოდ უახლოეს კვირაში უნდა დასრულდეს მარშალ გელოვანის გამზირის და სარაჯიშვილის ქუჩის გადაკვეთაზე ორდონიანი სატრანსპორტო კვანძის მოწყობის სამუშაოები დასკვნით ეტაპზეა და ეს გუშინ თბილისის მერმა მთავრობის ხდომაზე დაადასტურა. ერთიანი ეროვნული გამოცდები ქართული ენის და ლიტერატურის გამოცდით 1 ივლისს დაიწყება. 23 ივლისს კი ფიზიკის გამოცდით დასრულდება. 2019 წლის გამოცდების განრიგი ცნობილია, დეტალებს რამდენიმე წუთში უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. 11 ბიზნეს გაერთიანების საერთო წერილი და განცხადება ფინანსთა მინისტრს კონკრეტული კითხვებით და პოზიციით. ყველა მხარე საქმიან დილაში ისაუბრებს და ჩვენი სტუმარი ფინანსთა მინისტრის მოადგილე ლაშა ხუციშვილი იქნება. წლის პირველ 5 თვეში კი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოს შემოსავალი 101 მილიონი ამერიკული დოლარით გაიზარდა და 1,100 მილიონი დოლარი შეადგინა. ტურიზმის ადმინისტრაციის განახლებული სტატისტიკით ვიწყებთ საქმიან დილას.
წავიდრე სტატისტიკაზე გადავალთ კიდევ ერთი 2019 წლის მშვიდობის გლობალურ ინდექსში საქართველო 3 პოზიციით არის დაწინაურებული. 163 ქვეყანას შორის ქვეყანა 99 ადგილზეა. ანგარიში აღნიშნულია, რომ საქართველო ერთადერთი ქვეყანაა, რომელმაც 2008 წლიდან 2019 წლამდე 20%-ით გაიუმჯობესა პოზიცია. 2008 წელს საქართველოს პოზიცია ინდექსში იყო 158. მშვიდობის გლობალური ინდექსი ყოველწლიურად აქვეყნებს ანგარიშს, სადაც ქვეყნების მდგომარეობა შეფასებულია სხვადასხვა კრიტერიუმებით. მაგალითად, მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობა, იარაღის ექსპორტ-იმპორტი, პოლიტიკური სტაბილურობა ან არასტაბილურობა, დანაშაულის მაჩვენებელი, ომი, ტერორიზმი, კონფლიქტები, პოლიციელების მხრიდან ძალადობა და ასე შემდეგ. ინდექსის პირველ ათეულში კი ისეთი ქვეყნები არიან, როგორიც არის ისლანდია, ახალი ზელანდია, პორტუგალია, ავსტრია, დანია, სინგაპური, სლოვენია, იაპონია და ჩეხეთის რესპუბლიკა. 163 ქვეყანას შორის რუსეთი 154 ადგილს იკავებს. დილა მშვიდობისა და მოდი კარგი ამბებით გავაგრძელოთ დღევანდელი დილა. გავიმეოროთ და ცოტა გაგვიხარდეს კიდეც რაღაცები. უბრალოდ მოკლედ და შემოსავლებით დავიწყოთ. გასავლებზე და ხარჯებზეც აუცილებლად მივალთ. არ გვაქვს ურიგო შედეგი და გეტყვით, რომ წელს 5 თვეში საერთაშორისო მოგზაურებიდან საქართველოს შემოსავალი 101 მილიონით არის გაზრდილი და მაისში საერთაშორისო მოგზაურობიდან უფრო დეტალურად თვეებს რომ ჩავყვეთ 291 მილიონი დოლარი მივიღეთ შემოსავლად, 5 თვეში კი 1,100 მილიონი შეადგინა. სათხარჯავენ ეს ადამიანები ყველაზე მეტ ფულს, უმეტესად როგორც შედარებით წინა პერიოდის კვლევები ამბობს საკვებ დაწესებულებებში, უფრო ახალი მონაცემებით კი საკვები დაწესებულებები და სხვა დანარჩენი ატრაქციები თბილისშია კონცენტრირებული. დანარჩენი რიცხვებისათვის კი მარიამ ადამიანს მცირე სიუჟეტი ვნახოთ. წელს პირველ 5 თვეში საქართველოში 2,988,478 საერთაშორისო მოგზაური ჩამოვიდა და ზრდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 5,4%-ია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით საერთაშორისო მოგზაურების უმეტესობა, ანუ 52% საქართველოში მოგზაურობისას თბილისს ირჩევს. მეორე ადგილს ბათუმი იკავებს 19%-ით, ანუ წლის პირველ 3 თვეში ბათუმში 259,288 ვიზიტორი ჩამოვიდა. საერთაშორისო ვიზიტორების მიერ მონახულებული ადგილების ათეულში მესამე ადგილს მარნეული იკავებს, რომელსაც 191,735 ადამიანი ესტუმრა. 10,6%, ანუ 135,693 საერთაშორისო ვიზიტორია დათვლილი 3 თვის განმავლობაში გუდაურში. მას მაჩვენებლებით ყაზბეგი მოსდევს, რომლის მთავარი სავიზიტო ბარათი გერგეთის სამების ეკლესიაა. სწორედ მის და კიდევ სხვა საინტერესო ადგილების სანახავად ყაზბეგს მიმდინარე წლის პირველ კვარტალში 53,222 ვიზიტორი ესტუმრა. სტუმრები კი არც მცხეთას, სვეტიცხოვლის ტაძარს, ჯვრის მონასტერსა და არმაზის ციხესიმაგრეს აკლია. სტატისტიკის თანახმად მათ სანახავად მცხეთაში 40,967 ვიზიტორმა იმოგზაურა. რეიტინგში 22,588 საერთაშორისო ვიზიტორით ქუთაისიც დასახელდა, სადაც უცხოელების ყურადღებას განსაკუთრებით გელათის მონასტერი, ბაგრატის ტაძარი და წყალტუბოს გამოქვაბულები იქცევს. რაც შეეხება ბაკურიანს, კოხტაგორასა და დიდველს ჯამში 3 თვის მონაცემებით 20,079 ვიზიტორი სტუმრობდა. 18,173 საერთაშორისო ვიზიტორია დათვლილი ლაგოდეხში, ათეულს კი ბორჯომი ასრულებს, სადაც 2019 წლის პირველი კვარტალის მონაცემებით ვიზიტორთა რაოდენობა 14,698-ს გაუტყობდა, რაც მთლიანი რაოდენობის 1,1%-ია. წინასწარი მონაცემებით 2019 წლის იანვარ-აპრილში შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოში 856 მილიონ დოლარს შეადგენს, რაც 66 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. თქმა უნდა, აჭარისკენ ტურისტების მათ შორის შიდა ტურისტული მიმართულებებით რაოდენობა მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში კიდევ უფრო გაიზრდება. 2 დღეში სხვათა შორის ბათუმში ზაფხულის სეზონი ოფიციალურად უნდა გაიხსნას და შავიზღვისპირეთის საკურორტო ზონებს ბევრჯერ მიუბრუნდებით, ამას წინასწარ თქვენც მიხვდებოდით, თუმცა ბათუმის გახსნაზე ზღვასა და მზესთან ერთად ჩვენსკენ საქმიანი ამბებიც არ გვავიწყდება. არც ჩვენი პარტნიორები გვაკლებენ სიახლეებს და დღეს და ხვალ Grand Thornton-ი წევრი ფირმების ყოველწლიურ რეგიონალურ კონფერენციას ბათუმში ჩაატარებს, რომელსაც DSTS ევროპისა და შუა აზიის 15 ქვეყნიდან 40 პარტნიორი დაესწრება. ბევრ სხვა ფირმასთან ერთად რეგიონულ კონფერენციას დაესწრება პიტერ ბოდინი, Grand Thornton-ის უფროსი აღმასრულებელი დირექტორი და Grand Thornton International-ის სხვა ლიდერები. წარმატებები უნდა უსურვოთ ამ ძალიან კარგ ადამიანებს, რომელთა დახმარებითაც მათ შორის შოთა ტყეშელაშვილმა Forbes Georgia-თვის პირველი რეიტინგები შეადგინა და ძალიან საინტერესო სხვათა შორის. Forbes-ის მკითხველებისათვის შესაძლოა უკვე ნაცნობ თემაზე გავამახვილო
ახლა ყურადღება, თუმცა აუცილებლად უნდა შევეხოთ ამასაც. ამონარიდებს ნახავდით ინტერვიუდან, რომელიც კალ ჰერცელთან ჩაწერა გიორგი საკაძემ. ჰერცელი საქართველოში ევროკავშირის ელჩის თანამდებობაზე 2018 წლის სექტემბრიდან არის. ევროკავშირის უმაღლესი რანგის დიპლომატი საქართველოს მთავარ გამოწვევად სიღარიბის დონის ასახელებს და მთავრობას სამი მიმართულებით ურჩევს ყურადღების გამახვილებას: განათლება, გარემოს დაცვა და დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება. თუ ვისაუბრებთ დაბრკოლებებზე, ციფრებში ეს არის სიღარიბის მაჩვენებელი. გარკვეული ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ ქვეყანაში სიღარიბის მაჩვენებელი შემცირდეს. ინკლუზიურობის კუთხით მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოქალაქეს თანაბარი შესაძლებლობა ჰქონდეს, უნდა მოხდეს ქალების მეტი ჩართულობა ეკონომიკურ საქმიანობაში. ასევე მნიშვნელოვანი გამოწვევაა უთანაბრობა ქალაქსა და სოფლის დასახლებას შორის. ამ საკითხებზე ცალკეული მიდგომები გვაქვს, რომელსაც მთავრობასთან განვიხილავთ. ასევე ცალკეული მუნიციპალიტეტები ცდილობენ გადაჭრან ისეთი საკითხები, რომელიც ეხება სოფლის მეურნეობას, ფერმერების გაძლიერებას, პროდუქციისთვის შესაბამისი ბაზრების მოძიებას. რეგიონებში ბიზნესისა და წარმოების სტიმულირება ჩვენს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს. ალბათ მივხვდით კიდეც ეს კომენტარი რატომ გავიხსენე. ირაკლი კობახიძეს იმ განცხადების გამო, რომელმაც ასეთი ვნებათაღელვა გამოიწვია. აი, თავად კობახიძის განცხადება შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ. დღეს 750,000 ადამიანი საქართველოში ცხოვრობს სიღარიბის ხარს მიღმა. ეს არის დღევანდელი მოცემულობა. შესაბამისად, რო გახვალთ ქუჩაში, არა 1, 2 და 10 და 100 ადამიანი, შეგიძლიათ 750,000 ადამიანი იპოვოთ, რომელიც სიღარიბის ხარს მიღმა ცხოვრობს საქართველოში. ეს არის დღევანდელი რეალობა. აქ თავარია ტენდენცია ვნახოთ როგორია. ტენდენცია არის ნაჩვენები 1 სტატისტიკაში და შეგიძლიათ ნახოთ სოფლიო ბანკის მონაცემები, რომლის მიხედვითაც 2012 წელს ჩვენ დაგვხვდა 1,150,000 ადამიანი. ანუ 2012 წელს განცდა არის დღეს რომ თითქოს მაშინ იყო რაღაცა ეს სამი ტელევიზია მაშინ მთელი თავისი ძალებით არწმუნებდა ხალხს რომ ყველა იყო ბედნიერი და ყველა იყო კეთილდღეობაში, თუმცა 2012 წლისთვის სიღარიბის ხარს მიღმა ცხოვრობდა საქართველოში 1,150,000 ადამიანი, რაც არის მოსახლეობის დაახლოებით 1/13 უფრო ზუსტად რომ ვთქვათ. დღევანდელი მონაცემებით ეს მაჩვენებელი არის 750,000. პირველი, გავაკეთოთ დაშვება, რომ ირაკლი კობახიძე სრულიად გულწრფელად და გულახდილად საუბრობს იმაზე, რაც იცის და სჯერა. მისის ნარატივი არასწორია, იმიტომ რომ როგორც თავად ამბობს, 750,000-ზე მეტი ადამიანი სოციალურად დაუცველი არის და მეორე იმიტომ, რომ 2014-2019 წლებში რომ სიღარიბიდან ასეთი მასშტაბის ამოსვლაზე თუ ვისაუბრებთ, მაშინ ცოტა უკან რომ გადავახვიოთ, დაახლოებით 1 წლით უკან, მისივე განცხადებები სრულ შეუთავსებლობასთან იქნება დღევანდელთან, ადვილად ვიპოვით ამ ცვლილებებს და გამოდის, რომ ერთიან მეორე განცხადება დღევანდელი ან 1 წლის წინანდელი უხეში ტყუილია. ახლა მეორე დაშვებებით და რიცხვებით манипуლირების გარეშე ამბავი. შემცირდა თუ არა ბოლო 7 წელში საქართველოში ღარიბის მოსახლეობა 400,000. სტატისტიკის სამსახურის 2018 წლის მონაცემებით საქართველოში სიღარიბის ზღვარს მიღმა მოსახლეობის 20% ცხოვრობს. სიღარიბის მაჩვენებელს საქსტატი მსოფლიო ბანკის მეთოდოლოგიით ითვლის სწორედაც, რომლის მიხედვითაც აბსოლუტური და ფართობითი სიღარიბის მაჩვენებლის გამოთვლა შინამეურნეობების, შემოსავლების და ხარჯების მოკვლევიდან ხდება. მსოფლიო ბანკის მონაცემებით 2010 წლიდან 6 წლის განმავლობაში საქართველოში სიღარიბის მაჩვენებელი მუდმივად მცირდებოდა. 2016 წელს სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს მიღმა მყოფი მოსახლეობის წილი გაიზარდა და 21.3% შეადგინა. 2018 წლის ბოლოს კი 20.1%. სტატისტიკის სამსახური არ ითვლის თუ კონკრეტულად რამდენი ადამიანი ცხოვრობს სიღარიბის ზღვარს მიღმა, თუმცა თუ კი მაჩვენებელს საქართველოს მოსახლეობას, ანუ 3,029,600 ადამიანს ამონაცემს ავიღებთ, გამოვა რომ ქვეყანაში 7,59,649 ადამიანი ცხოვრობს სწორედ სიღარიბის ზღვარს მიღმა. ანუ ეს მონაცემი დაახლოებით სწორად ითქვა. საქსტატის მონაცემებით 2012 წელს საქართველოს მოსახლეობის რიცხოვნობა იყო 3,729,300. სიღარიბის მაჩვენებელი 30% შეადგენდა, ანუ 1,121,790 ადამიანი ცხოვრობდა სიღარიბის ზღვარს მიღმა. გამოდის, რომ 2012 წლის შემდეგ ღარიბი მოსახლეობის რაოდენობა დაახლოებით 372,000-ით არის შემცირებული. აქ მოყვანილი მაჩვენებლები 2014 წლის მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მიხედვით არის დაკორექტირებული. ანუ Forbes-ის სტატისტიკის სამსახურში უთხრეს უფრო დეტალური მონაცემების გამოთხოვისას, რომ 2014 წლის აღწერის შემდეგ ეს მონაცემები შეცვლილია და ახალი მაჩვენებლების მიხედვით არის შესაბამისად შედგენილი. დღეს საქართველოში 9,5 მილიონამდე ადამიანი კი ამავე დროს
სახელმწიფო დახმარებას იღებს. კერძოდ, სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემებით, ჯამში საარსებო შემწეობას მოსახლეობის 12.9% იღებულობს, მაისის ბოლოს კი მსგავსი პირების რაოდენობამ 467.284 შეადგინა. და როგორც არ უნდა ვეცადოთ, არ გამოდის, რომ სიღარიბე განახევრებულია. მართალია, ციტატას თუ ჩავხედავთ ირაკლი კობახიძეს, ეს არ უთქვამს, მაგრამ შთაბეჭდილება ხომ ამაზე იყო. არა და არ გამოდის, თორემ დიდი სიამოვნებით მოგიყვებოდით და ას ნაბებს ჩვენს დიდი სიამოვნებით გაგიზიარებთ. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს სისტემაში შემავალი სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემების მიხედვით 2019 წლის მაისის მდგომარეობით სოციალური შემწეობის მიღები ოჯახების რაოდენობა იყო 135.700. ამ ოჯახებში ადამიანების რაოდენობა კი 460.000 აღემატებოდა. ეს საქართველოს მოსახლეობის 12%-ია. ამ ადამიანებისათვის ყოველთვიურად დარიცხული შემწეობის ჯამური მოცულობა ამავე დროს მაისის თვეში იყო 27 მილიონი ლარი. შესაბამისად, ერთ ბენეფიციარზე შემწეობის პაკეტი საშუალოდ გამოდის 59 ლარი. ამ 115.000 ადამიანის გარდა, რომლებიც თვიდან თვემდე სახელმწიფო შემწეობაზე არიან დამოკიდებული, სოციალური მომსახურების ბაზაში კიდევ არის 300.000 ოჯახი რეგისტრირებული. ბოლო სტატისტიკა სოციალური შემწეობის მიმღებთა რაოდენობაზე პროცენტულადაც შემიძლია გაჩვენოთ, მაგალითად, ბოლო 3 წელში პროცენტული კლება არის 2017-ში 2018-ში იყო 11.8, 2017-ში 12.1% და 2016-ში 12.3%. თუმცა ეს რიცხვები 2011 წლის მონაცემებს აღემატება და ერთადერთი წელი, როცა შედარებით კიდევ უფრო დაბალი მაჩვენებელი ფიქსირდებოდა, ეს 2015 იყო 10.1%. ზოგადად, სოციალური შემწეობების გაცემის სქემაც რომ ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს, ეს თემაც და არაერთხელ ყოფილა ჩვენთან განხილვისაგანი და ამაზე ბევრი გვისაუბრია, რამდენჯერმე ფაქტ-მეტრმაც მოამზადა მასალა, მათ შორის ამ შემწეობების გაცემის დინამიკის და საარჩევნო ციკლების კავშირზე და ბევრი რომ აღარ გავაგრძელო ამ თემაზე და რიცხობითაც თავი ძალიან აღარ შეგაწყინოთ პოლიტიკოსის განცხადებებს, ამავე პოლიტიკოსის ამორჩეული უკეთ აფასებს, ხო და შეფასებას თვითონ ჩვენგანს უკეთ შეგვიძლია იმ შეფასებისა, რომლის მიხედვითაც სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფი ადამიანების ძალიან დიდი ოდენობა დღეს უკეთეს მდგომარეობაშია. ვიდრე ანაკლის თემაზე გადავინაცვლებთ, რომელიც კიდევ ერთი ცენტრალური საკითხი იყო გუშინდელი ძირითადი თემებისა, რომელსაც თავს ბიზნეს სიახლეებში სულ რამდენიმე წუთში მოუყვრით. მოდით ახლა შედარებით მსუბუქი ამბებით მარიამ ადამიანს და ლევან თაღიაშვილს შემოვიპატიჟებ ეთერში. ძვირადღირებული ბრენდები მხოლოდ რაიმე პროდუქტის იდენტიფიცირებისათვის ცხადია არ გამოიყენება და ის უმეტესწილად ემოციასთან ასოცირდება, რომელსაც მომხმარებელზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი გავლენა აქვს. როგორ გამოიყურება ბრენდების ღირებულების განახლებული რეიტინგი? სწორედ ამაზე გააკეთებენ მთავარ აქცენტს ლევანი და მარიამი, რომლებიც საქმე ინტელის ეთერში შემოგვიერთდნენ. მოგესალმებით. დილომშვიდობის ანა. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მონაცემებს, რომელიც CNBC-ს გამოქვეყნა, მსოფლიოში ბრენდების ერთ-ერთმა უდიდესმა ბაზამ ბრენდ ZIM მოუყარა თავი, რომლის მიხედვითაც ათეულში მოხვედრილი კომპანიების სიას ეკრანზე ვხედავთ. ბრენდ ZIM-ის ხელმძღვანელის დევიდ რუთის განცხადებით, კომპანიამ უფრო მეტად უნდა დააფასონ საკუთარი ბრენდის ფასი და მისი შესაძლებლობები, რომელსაც მომავალში ძალიან დიდი წარმატებით მოტანა შეუძლია. აქვე გეტყვით, რომ ტექნოლოგიური კომპანიები ყოველთვის დომინანტები არიან რეიტინგში, ჯერ კიდევ 2006 წლის შემდეგ. რაც შეეხება ჩინურ ბრენდებს, ტოპ 100 კომპანიაში 15 მათგანი მოხვდა მსოფლიოს მასშტაბით, მათ შორის Xiaomi, Meituan და ასე შემდეგ. რაც შეეხება ტოპ 10 კომპანიას, მისი წარმომადგენლების ათეულს მარიამ ადამია გახსნის. ლევან, მოდი დავიწყოთ ბოლოდან და ჯერ მეათე პოზიციაზე დასახელებული კომპანია გავამხილოთ, ეს ამერიკული ტრანსნაციონალური ტელეკომუნიკაციების კონგლომერატი AT&T-ია, რომლის ღირებულება 108 მილიარდ 375 მილიონი დოლარია და უმსხვილეს მედია კონგლომერატად არის აღიარებული მსოფლიოში. მისი საოფისი ტეხასის შტატში დალასში მდებარეობს, ხოლო თუ კი სტატისტიკას გადავხედავთ, შემიძლია გითხრათ, რომ გასული წლის მონაცემებთან შედარებით წელს 2%-ით არის გაზრდილი AT&T-ის ღირებულება ბრენდის, რომელიც სატელეფონო მომსახურების უდიდესი მიმწოდებელი ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა გარდა სტანდარტული შეთავაზებებისა, პარალელურად ცდილობს მომხმარებლები გასართობი სერვისებითაც უზრუნველყოს. მეცხრე ადგილზე McDonald's-ია, რომელსაც ჩემი წარდგენა ნამდვილად არ სჭირდება. მისი ბრენდის ღირებულება ამჟამად 130 მილიარდ 400 მილიონი დოლარია. მისი ფასი 3%-ითაა გაზრდილი შარშალდენთან შედარებით. პოზიციას რაც შეეხება, ის ერთი ერთეულით ჩამოქვეით და რადგან 2018-ში მას მერვე ადგილი ეკავა. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ მისი ერთი აქციის ფასი ზუსტად ერთი წლის წინ $158 იყო, ახლა კი $203.
მერვე ადგილი Tencent-ის საკუთრებაა, რომლის ბრენდიც 130 მილიარდ 900 მილიონი დოლარადაა შეფასებული და მცირედით უსწრებს McDonald's. ტექნოლოგიური კომპანია, რომელიც 1998 წელს ჩინეთში დაფუძნდა, ძირითადად გართობასა და ხელოვნურ ინტელექტზე აკეთებს აქცენტს. მაგალითად, საქართველოშიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული თამაში PUBG სწორედ მისი საკუთრებაა, რომელმაც მხოლოდ მაისში შემოსავლის სახით 156 მილიონი დოლარი გამოიმუშავა, რაც ხადია ტოპ რეიტინგების სათავეში ყოფნას ნიშნავს. ყველაზე ძვირადღირებული ბრენდების რეიტინგში რიგით მე-7 კომპანია Alibaba-ა. მისი ბრენდის ღირებულება 16%-ით გაიზარდა და დღევანდელი მონაცემებით 131 მილიარდ 245 მილიონს უტოლდება. ამიტომაც ის ყველაზე ძვირადღირებული ჩინური ბრენდია მსოფლიოში, თუმცა გასულ წელს Alibaba-ს ასევე ჩინური კომპანია Tencent უსწრებდა, წელს კი პოზიციები სხვაგვარად გადანაწილდა. აქვე შეგახსენებთ, რომ ინტერნეტ კონგლომერატი Alibaba Group-ი აერთიანებს B2B ვებ პლატფორმა Alibaba.com-ს. მასზე გაცილებით მაღალი ღირებულება კი სოციალურ ქსელს Facebook-ს აქვს 158 მილიარდ 968 მილიონ დოლარად შეფასებული ბრენდი 2004 წელს 4 თებერვალს შეიქმნა, 2016 წელს კი პირველად მოხვდა ბრენდის ათეულში. დარწმუნებული ვარ, ყველა იცნობთ პირადად თუ არა შორიდან მაინც მარკ ცუკერბერგს, რომელმაც ჰარვარდის უნივერსიტეტში სწავლის დროს მეგობართან ერთად იმუშავა პროექტზე Facebook-ზე, რომელსაც მომხმარებლები არასდროს აკლებდა, თუმცა მათი რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება, ამიტომაც ყოველდღიურად ქსელში 6 მილიარდზე მეტი კომენტარი იწერება და 300 მილიონზე მეტი ფოტო ქვეყნდება. თუმცა მიუხედავად ამისა, გარკვეული პრობლემების გამო ბრენდის ღირებულება 2%-ით შემცირდა. შეგახსენებთ, რომ Facebook-ი ასევე ფლობს ისეთ კომპანიებს, როგორებიც არის Instagram და WhatsApp-ი, თუმცა ბრენდზი მათ ცალკე ბრენდებად აღიქვამს და Facebook-ის ღირებულებაში მათ არ ითვალისწინებს. ხუთეულს ჩვენს რეიტინგში კომპანია Visa ხსნის, რომლის ბრენდის ღირებულებაც თითქმის 178 მილიარდი დოლარია. მან ორი ადგილით გაიმჯობესა პოზიცია და ბრენდის ღირებულებაც 22%-ით გაზარდა. აქვე გეტყვით, რომ სულ ახლახანს კომპანიამ B2B პლატფორმა შექმნა, სადაც კომპანიებს 15,000 დოლარი და უფრო მეტი თანხის გადარიცხვა შეუძლიათ ერთმანეთთან ბლოკჩეინის მეშვეობით. ცხადია, ეს ყველაფერი არაა და მომავალში მსგავსი ტიპის სიახლეები კიდევ უფრო მეტად მომრავლდება, თუ გავითვალისწინებთ 125 ტრილიონ დოლარიან გადარიცხვების ბაზრის მოცულობას. მეოთხე ადგილი Microsoft-მა მიისაკუთრა. გახსოვთ ალბათ, წლების განმავლობაში მისი დამფუძნებელი Bill Gates-ი პლანეტის უმდიდრესი ადამიანი იყო და ამ წოდებას არავის არ უთმობდა. ბრენდის ღირებულებაც ცხადია ძვირადღირებულია და ის 251 მილიარდ დოლარად ფასობს. ეს რიცხვი 25%-ითაა გაზრდილი 2018 წლის შემდეგ, როდესაც ასევე მეოთხე პოზიცია ეკავა კომპანიას. მოგეხსენებათ, ერთ-ერთი უმსხვილესი სათამაშო კონსოლი Xbox-ი სწორედ Microsoft-ის მფლობელობაშია, რომელმაც სულ ახლახანს პროექტი Scarlett დაანონსა. ის გულისხმობს ახალი თაობის კონსოლს, რომელიც 40 ჯერ უფრო სწრაფი იქნება. მას ექნება SSD მყარი დისკის შესაძლებლობა, რომელიც პარალელურად ვირტუალური ოპერატიული მეხსიერება გახდება. მივადგეთ ლიდერ სამეულსაც, რომლის მესამე და მეორე პოზიციები Google-მა და Apple-მა გადაინაწილეს, თუმცა გადაინაწილეს ცოტა მსუბუქად ნათქვამია, რადგან ისინი ზუსტად 12 წელია ერთმანეთის პირველობაში ეჯიბრებიან. მიმდინარე წელს კი როგორც ჩანს, Google-მა სათანადოდ ვერ მოინდომა, ამიტომ 309 მილიარდად შეფასებული ბრენდი ისტორიაში პირველად მესამე ადგილზე გადაინაცვლა, თუმცა პროგრესი მაინც არის და გასულ წელთან შედარებით 2%-ით არის გაზრდილი ღირებულება. და საინტერესოა ისიც, რომ Google-ი მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო დამსაქმებლად მიიჩნევა. ახლა რაც შეეხება კომპანია Apple-ს, მისი ღირებულება 3%-ით გაიზარდა, 309 მილიარდ 527 მილიონ დოლარს გაუტოლდა და შედეგად ის მეორე ადგილი შეინარჩუნა. კომპანიამ გასულ წელს მილიონობით iPhone-ი და სხვა პროდუქტები გაყიდა, მაგრამ ბრენდისადმი მოლოდინები თანდათან მცირდება, ამიტომ ბრენდზი მიიჩნევს, რომ Apple-მა მომხმარებელთან უფრო მჭიდრო ემოციური კავშირი უნდა დაამყაროს. და ისტორიაში პირველად ყველაზე ძვირადღირებული ბრენდების სათავეში Amazon-ი მოექცა, რომლის სახელიც და ლოგოც 315 მილიარდ დოლარად ფასობს. უნდა აღინიშნოს, რომ Amazon სამკუთხედ ყველაზე დიდი და ფენომენალური 52%-იანი ზრდა აქვს და ბრენდის ღირებულება 108 მილიარდი დოლარით გაიზარდა. ეს ყველაფერი ინტერნეტ ვაჭრობის პოპულარობამ, Prime Days მსგავსმა აქტივობებმა და გაზრდილმა გაყიდვებმა განაპირობა. ასე რომ როგორც ჩანს, Jeff Bezos ქორწინება საერთოდ არ უშლის ხელს, რომ ყველაზე ძვირადღირებული ბრენდის დამფუძნებელი იყოს. მადლობა ლევანს და მარიამ საინტერესო მიმოხილვისათვის. ასეთ ბრენდებს უსურვებ საქართველოს და რაც შეიძლება მეც, რა თქმა უნდა, ჩვენ კი დღეს არსებული მდგომარეობით რა ხდება ბიზნესში და ეკონომიკაში, იმას უნდა გადავხატოთ და მოკლედ ბიზნეს სიახლეებს ვიწყებთ. 2019 წლის იანვარ-მაისში შემოსავალმა საერთაშორისო მოგზაურობიდან ქვეყანაში მილიარდ 100 მილიონი დოლარი შეადგინა, ამ შემთხვევაში ზრდის მაჩვენებელი 9.8% იყო, ანუ 101 მილიონი თმეტი ვიდრე წინა წლის იმავე პერიოდის მონაცემებით. ეროვნულმა ბანკმა ლარის გაცვლით კურსთან
დაკავშირებით გუშინდელი ვაჭრობის შედეგად გამოქვეყნებული მონაცემების ეს მიუთითა, რომ $1 ფასი 2.73 თეთრია, ამერიკული დოლარი გუშინ გაუფასურდა. ისევ საქართველოს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთი უსვლელად დატოვა. მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი ამ დროისათვის 6.9%-ია. კიდევ ერთი შანსი ანაკლიის კონსორციუმის მთავრობისაგან ინფრასტრუქტურის ministrმა ანაკლიის განვითარების კონსორციუმის მიერ აღებული ფინანსური ვალდებულებების ვადის გაგრძელებაზე საპასუხოდ მედიასთან თქვა, რომ მთავრობა კონსორციუმის თხოვნითვე ვადას კიდევ 6 თვით ახანგრძლივებს. მაია ცქიტიშვილის თქმის, მთავრობაში ოპტიმისტურად არიან განწყობილები და იმედი აქვთ, რომ ვადის მეტი გადაწევა საჭირო აღარ გახდება. ასევე გამოთქვამენ იმედს, რომ ვადის გახანგრძლივება პორტის მშენებლობის ვადების გადაწევას არ გამოიწვევს. კონსორციუმიდან მივიღეთ წინა კვირას ინფორმაცია, ამ კვირის განმავლობაში ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მესასურველი ვადა იქნებოდა 6 თვე და როგორც ჩვენ ამ შეხვედრაზეც უკვე წინასწარ ვიყავით შეთანხმებული, ჩვენ გავიზიარებდით იმ ვადას, რა ვადაც იქნებოდა მოწოდებული კონსორციუმის მხრიდან. ამდენად ჩვენ ეხლა ვიმყოფებით უკვე ჩვენ შიდა სამთავრობო პროცედურებში, ეს ცვლილება მოითხოვს მთავრობასთან შეთანხმებას, უახლოების მთავრობის ხმაზე გვექნება უკვე შეთანხმება გადავადებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება კითხვას შემდგომ შესაძლო გადავადებებთან დაკავშირებით ჩვენ საერთო იმედია რომ ჩვენ აღარ დაგჭირდება გადავადება, იმიტომ რომ როგორც იცით ჩვენ პორტის მშენებლობის ვადა არის დადგენილი ჯერჯერობით იმ ხელშეკრულებით, რომელიც გვაქვს 2020 წლის ნოემბერი 2020 წლის ბოლო. შესაბამისად არავისთვის არ არის სასურველი უკვე პორტის მშენებლობის ვადების გადავადება და თუ შემდგომ ეხლა უკვე რა გადავადებაზე ვსაუბრობთ, ალბათ ამაზეც გვექნება კიდევ კონსორციუმთან და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან საუბარი, ბუნებრივია დაფინანსების გადავადება, აშიერება არ აისახებოდეს პორტის მშენებლობის ვადების გადავადებაზე და ეს არის რაც ჩვენ ყველას ერთად გვადარდებს. მთავარი პრობლემა, რის გამოც კონსორციუმი ვერ ახერხებს დონორებისგან $400 მილიონი კრედიტის დამტკიცებას, არის ის, რომ საფინანსო ინსტიტუტებს აქვთ 8 პუნქტიანი მოთხოვნა მთავრობის მიმართ და მათ შორის ერთი შეეხება ტვირთბრუნვის რისკების დაზღვევას, რაზეც ხელისუფლებას უკვე აქვს ჩამოყალიბებული პოზიცია, რომ ისინი არ აპირებენ კონსორციუმს ტვირთბრუნვის გარანტულად დაუდგნენ. შეცვლის თუ არა მმართველი გუნდი პოზიციას, ამაზე მაია ცქიტიშვილმა გუშინ კიდევ ერთხელ ისაუბრა. მთავრობამ თავიდანვე განაცხადა თავისი პოზიცია, რომ ჩვენთვის ყველაზე რთული იქნებოდა ინვესტორის კომერციული რისკების მთავრობის სახელზე აღება, სახელმწიფოზე აღება. შესაბამისად, ჩვენ ეს პოზიცია თავიდანვე განვაცხადეთ, ბოლო შეხვედრაზეც ჰქონდა საშუალება ამაზე საუბრის, სადაც ჩვენს ვთხოვეთ უკვე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებსაც და ინვესტორს, რომ უკვე სხვა შესაძლო ინსტრუმენტები გამოეყენებინათ. ასეთი არის როგორც ამ ხელმისაწვდომი საერთაშორისო სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, მათ შორის განხილება ევროკავშირის შესაძლო დახმარება ამ პროცესში და ასე შემდეგ. კითხვები ვიცე-პრემიერთან ფოთის სპორტზეც დაისვა. მაია ცქიტიშვილმა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი იმას, რომ ბრძანება, რომელიც ეკონომიკის მინისტრის გადაწყვეტილებით იყო გაუქმებული, ხარვეზიანი იყო, რადგან მიწათსარგებლობის ნებართვის პირობები გაცემული იყო იმ ტერიტორიაზე, რომელიც APM-ს არ ეკუთვნოდა. მისივე თქმით, ფოთის სპორტის მენეჯმენტის გეგმები გაფართოებაზე ჯერჯერობით მხოლოდ განცხადებების დონეზეა. ფოთის სპორტის არსებობა არავისთვის ალბათ სურპრიზი არ უნდა იყოს, მათ შორის არც ბანკებისთვის და არც კონსორციუმისთვის. რაც შეეხება ფოთის სპორტის გეგმებს გაფართოებასთან დაკავშირებით, ამაზეც ფოთის სპორტს უშუალოდ არაერთხელ საჯაროდ გამოცხადებია იმასთან დაკავშირებით, რომ აქვს გეგმები. ეს გეგმები სამწუხაროდ მხოლოდ გეგმებად რჩება მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ხელშუშლის თუ არა მათ შორის იცით, ეს არის ამ შემთხვევაში სხვადასხვა ორი კომერციული სტრუქტურა. მე ვერ შევაფასებ ნამდვილად ამას. ვიცით, რომ ფოთის სპორტი არსებობს, ვიცით, რომ ფოთის სპორტს დიდი ხანია თავისი ინფრასტრუქტურას განსახლებელი აქვს. შესაბამისად, ის რომ ფოთის სპორტის ამ თავის სტრუქტურის განახლებაზე ფიქრობს განსაკუთრებით მაშინ, როდესაც გვერდზე ახალი პორტი აშენდება, აბსოლუტურად ახალი ტექნოლოგიებით, ახალი შესაძლებლობებით, არის აბსოლუტურად ბუნებრივი.
ანაკლიის განვითარების კონსორციუმი მიესალმება საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებას ანაკლიის სპორტისათვის ფინანსების მოსაზიდად ვადის გახანგრძლივების შესახებ. ეს განცხადება ანაკლიის განვითარების კონსორციუმის მიერ არის გავრცელებული მაიაც ქიტიშვილის ამ პოზიციების შემდეგ. და ამავე განცხადებაში ნათქვამია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო ბანკებთან მოლაპარაკების პროცესის წარმატებით დასრულებისათვის ეს დრო, რათა მოხდეს მთავრობასა და საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებს შორის 8 პუნქტიანი საკითხების სიაზე საბოლოო შეთანხმება. ანაკლიის განვითარების კონსორციუმი მთელი პასუხისმგებლობით აცხადებს, რომ მას სრულად აქვს მობილიზებული პროექტისათვის საჭირო კაპიტალი და ამის ოფიციალური გაცხადება მოხდება მაშინ, როდესაც საქართველოს მთავრობა და საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები შეთანხმებას მიაღწევენ. ანაკლიის განვითარების კონსორციუმი ვადებში მაქსიმალურად ასრულებს საკუთარ ვალდებულებებს. კონსორციუმმა უკვე დაასრულა ყველა საერთაშორისო ტენდერი, გამოავლინა გამარჯვებული სამშენებლო კომპანიები და მზად არის ანაკლიის სპორტის მშენებლობის ახალ კიდევ უფრო აქტიურ ფაზაში გადასასვლელად. რაც შეეხება სამშენებლო ვადებს, თუ შემდეგი ერთი თვის მანძილზე მთავრობასა და ბანკებს შორის შეთანხმება მერვე პუნქტთან დაკავშირებით მოხდა, დარწმუნებით ვაცხადებთ, რომ ანაკლიის სპორტი დადგენილ ვადებში 2020 წლის ბოლოს 2021 წლის დასაწყისში შეძლებს პირველი გემის მიღებას, აღნიშნულია კონსორციუმის მიერ გუშინ გავრცელებულ განცხადებაში. პირისპირ უშედეგო შეხვედრის შემდეგ კერძო სექტორი ფინანსთა მინისტრს წერილობით მიმართავს. ამ წერილის ავტორებს შორის კი არის ის ორი ორგანიზაცია, რომელიც გასული კვირის ბოლოს მათ შორის მინისტრთან შეხვედრაზეც იმყოფებოდა. 11 ბიზნეს გაერთიანება ვანო მაჭავარიანთან 3 შეკითხვით არის წარმოდგენილი. ოქროსიის წევრი კომპანიებისათვის იმპორტის გადასახადის ვადების შემცირებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღების მიზეზი და არგუმენტი რა არის? რა ფისკალურ ეფექტს ელოდება მთავრობა და რით იყო გამოწვეული ამ გადაწყვეტილების ყისიერად ბიზნესთან კომუნიკაციის გარეშე მიღება. გადასახადის გადახდასთან კავშირი სანამ არ მოისმენს არგუმენტირებულ პასუხებს იმაზე თუ რა იყო ამ გადაწყვეტილების მიღების მიზეზი და მიზანი, ჩვენი მოთხოვნა რჩება ამ გადაწყვეტილების გაუქმება. შესაძლოა არგუმენტები ისეთი ძლიერი იყოს, რომ ჩვენ თქვათ, რომ სწორი ყოფილა ფინანსთა სამინისტრო და ეს გადაწყვეტილება აუცილებელი იყო. ჩვენ მსგავსი გადაწყვეტილებებით გვეკარგება ნდობა სახელმწიფოს მიმართ, რომ ის უცებ ხვალ არ მიიღებს ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც ჩვენ ბიზნეს სექტორს კრიზისში ჩააგდებს. ჩვენ მაინც იმედი გვაქვს, რომ გარკვეულწილად ამ დადგენილების გადავადება შესაძლებელია მინიმუმ მოხდეს, იმისათვის, რომ ბიზნესი მოემზადოს იმ წყვეტის აღმოფხვრისათვის, რომელიც აქ გაჩნდა. იმიტომ რომ ამ გადაწყვეტილებით ფაქტიურად მოხდა გარკვეულწილად მომავალი დაგეგმილი ბიზნესისთვის, გარკვეული შესყიდვებისთვის, ახალი ფინანსური საშუალებების მოძებნის საჭიროება. ოქროსიის წევრი კომპანიებისათვის იმპორტის გადასახადის 30 დღიანი ვადის 5 დღემდე შემცირება აქციზური საქონლის იმპორტიორებისათვის უკვე ძალაშია. ნავთობიმპორტიორთა ასოციაციის ხელმძღვანელს ვანო მთვრალაშვილს ვესაუბრეთ ამ თემაზე. ის ამბობს, რომ აუცილებელია მინისტრმა ბრძანება გააუქმოს ან 3 თვით გადაავადოს მაინც. საწვავის ინდუსტრია გახლავთ სახელმწიფო ბიუჯეტში ყველაზე დიდი გადამხდელი გადასახადების და დიდი გადასახადების გადახდიდან გამომდინარე მისი ასე ვთქვათ ყოველთვიური და ყოველი იმპორტის გადახდები ასევე მნიშვნელოვანი არის. დიდი მოცულობით ხდება საქონლის შემოსვლა და იმ პირობებში, როდესაც ფასი გაცილებით მაღალი არის, კიდე ეს დამატებითი ტვირთია. სასურველი იქნება თუ ეს ასე ვთქვათ ის რეგულაცია, რომელიც აქამდე იყო, იქნება შენარჩუნებული. ყოველ შემთხვევაში რაღაცა პერიოდი მაინც იყოს, რაღაცა პერიოდი ვადა. ჩვენ ეს თხოვნაც გქონდა, რომ თუნდაც 3 თვით მომხდარიყო აი ამ გადაწყვეტილების გადავადება. პარლამენტში შესაძლოა ფინანსთა მინისტრი და საგამოძიებო სამსახურის უფროსი დაიბარო. ლევან კობერიძე ამბობს, რომ ქვეყანაში კორუფციის მაღალი რისკები იკვეთება, რასაც ბოლოს დაკავებული სამი პირის საქმე ადასტურებს, რომელსაც სახელმწიფო 30 მილიონი ლარის დამატებითი ღირებულების გადასახადის აქტივის შექმნას ედავება. დამოუკიდებელი დეპუტატი აღნიშნავს, რომ როდესაც ასეთ თანხაზეა საუბარი, მისი შექმნა მაღალჩინოსანთა ზედამხედველობის გარეშე ვერ მოხერხდებოდა. კობახიძის თქმით, შექმნილი სქემა აპრობირებული 90-იან წლებში იყო, რაც ქვეყანას მნიშვნელოვანი ეკონომიკურ დარტყმებს აყენებს.
რუსთავში მეტალურგიის ყოფილ საავადმყოფოში კი რომელიც მარდალეიშვილის სახელობის კლინიკამ შეიძინეს სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს სამედიცინო დაწესებულების რეაბილიტაცია დაახლოებით 1 წელია რაც დაიწყო. ივნისის ბოლოს კი ცენტრში ღეროვანი უჯრედების გენეტიკური და მორფოლოგიური ლაბორატორიები გაიხსნება, ხოლო სექტემბერში უკვე სტაციონალური სეგმენტის გახსნაა დაგეგმილი, სადაც რეანიმაციული, ქირურგიული, თერაპიული, კარდიოლოგიური გაყოფილებები ფუნქციონირებს და ისინი აღჭურვილი იქნება თანამედროვე სამედიცინო ტექნიკით და განახლებული ინვენტარით. ინვესტიციის სრული მოცულობა კი ამ ეტაპისათვის $3 მილიონ აღემატება. რუსთავში უკანონოდ შემოღობილ ტერიტორიებზე უსახური კონსტრუქციების დემონტაჟის პროცესი მიმდინარეობს. რუსთავის მერის ზედამხედველობის და ადგილობრივი მოსაკრებლების სამსახურში ამბობენ, რომ სამუშაოები ქალაქის იერსახის გაუმჯობესების მიზნით ხორციელდება და მათივე ინფორმაციით უსახური კონსტრუქციების დემონტაჟის პროცესი მუდებაძის ქუჩის, დავით გარეჯის, ბალანჩივაძის, დუმბაძისა და დავით გარეჯის მიმდებარე ტერიტორიაზე უკვე განხორციელდა. ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა გუშინ Forbes Women-ის მაისის გამოცემას და ალბათ დამსახურებულადაც, უბრალოდ შემიძლია თქვა, რომ დარწმუნებით დამსახურებულადაც. ამაზე გამოცემის ყდა და მისი გმირები არჩეულებრივი ისტორიებიც მეტყველებს, რომელიც Forbes Women-ის მაისის გამოცემაშია თავმოყრილი. ცხადია, სულ არ არის გასაკვირი, რომ ამ გამოცემას სპეციალური მიღებაც მიეძღვნა, რომელიც გუშინ საღამოს რედისონში გაიმართა საქართველოს ბანკის მხარდაჭერით და Forbes Women-ის უამრავ მხარდამჭერს მოუყარა თავი. სტუმრებს შორის ჩვენც ვიყავით ცხადია და ჩვენი გადამღები ჯგუფით საღამოს ყველა მიღების დეტალს აფიქსირებდა. ნაწილი შეგვიძლია თქვენს გაგიზიაროთ. ოკუპაციაზე საუბარი საკმარისი არასდროს არაა. მთელმა მსოფლიომ კიდევ ერთხელ უფრო ხმამაღლა და უფრო მკაფიოდ უნდა გაიგოს, რომ საქართველოს ტერიტორიების 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ. Forbes Women-ის მიერ გამართული ოფიციალური მიღება სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა, სადაც თითქმის ყველა სექტორის წარმატებულმა და Forbes-ის არსებულმა თუ მომავალმა რესპონდენტმა მოიყარა თავი. Hear us roar. ასე ქვია Forbes Women-ის ახალ მაისის ნომერს, რომლის პრეზენტაციას რედისონში გაიმართა და ძირითადი აქცენტი ოკუპაციის თემაზე გაკეთდა. ახალი ნომრის შექმნაში მონაწილეობა გლობალურმა ლიდერებმა მიიღეს, რომლებიც რამდენიმე დღით საქართველოში იმყოფებოდნენ და სხვა ღონისძიებებთან ერთად საოკუპაციო ხაზიც მოინახულეს. ნომერში როგორც ქართველ, ასევე უცხოელ ლიდერებთან ინტერვიუებს შეხვდებით და იმ ამბებს მოისმენთ, რომელიც თავს ყველაზე წარმატებულ ქალებს გადახდათ. ამ ღონისძიებით ბუნებრივია გვინდოდა რომ გვეჩვენებინა საზოგადოებისთვის რომ არსებობს თემები, სადაც ჩვენ ბიზნესმენებს, მედიას, პოლიტიკოსებს, ჟურნალისტებს, აქტივისტებს შეგვიძლია ერთად ვიდგეთ და ვუთხრათ და ჩვენი ხმა მივაწინოთ მთელ მსოფლიოს, გავაგებინოთ რომ ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ. ნებისმიერი ასეთი მაღალი ნდობით აღჭურვილი პირის თუ არ ვიცი, მაღალი პასუხისმგებლობის მქონე პირის, რომელიც მზად არის, რომ ჩვენერი პატარა ქვეყნის პრობლემის შესახებ ესაუბროს მსოფლიოს, არის ჩვენთვის ელჩი მსოფლიოში და ეს როლი ნამდვილად ითამაშეს ახალგაზრდა გლობალურმა ლიდერებმა. დღეს არის Forbes Women-ის ახალი ნომრის პრეზენტაცია და ბევრი საინტერესო აქტივობა დავგეგმეთ, ასე ვთქვათ, რომ რაღაცა უფრო მასშტაბურად მივაწინოთ ჩვენი ხმა მსოფლიოს. მთავარი მესიჯი რომ შეისმინათ ჩვენი ხმა, იმიტომ რომ ამას აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა, რომ გავერთიანდეთ და არასოდეს არ დაგვავიწყდეს, რომ 20% ჩვენი ქვეყნის ოკუპირებულია რუსეთის მიერ და ვისაც რა შეგვიძლია, რა ფორმით, იმ ფორმით უნდა დავაფიქსიროთ ეს ყველაფერი. საღამოზე სტუმრებს კიდევ ერთხელ მიეცეთ საშუალება სხვადასხვა გზით მსოფლიოსთვის მნიშვნელოვანი შეტყობინება გაიგზავნათ და იარაღის ნაცვლად სიტყვით შეეცვალათ მსოფლიო. თავდაპირველად მინდა აღვნიშნო და მიულოცო Forbes Women-ს მორიგი გამოცემის გამოშვება. მნიშვნელოვანია, რომ ასეთი სიხშირი და პერიოდულობით ხდება ქართველი ქალების წარმატების გაზიარება. ხედავთ, რომ ყოველდღიურად ჩვენი ეკონომიკა დამოკიდებული ხდება რუსეთის ეკონომიკაზე. ხედავთ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან ესე რა ვთქვათ პროცესებს. ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ნომერი გამოვიდა Forbes-ის, იქიდან გამომდინარე, რომ მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ახალგაზრდა გლობალური ლიდერები იმყოფებოდნენ საქართველოში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ მსოფლიომ უნდა გაიგოს თუ როგორი ოკუპანტია რუსეთი და ის, რომ 20% ჩვენი ქვეყნის მათ აქვთ ოკუპირებული. ჩვენ ყველა ეს ვთქვათ მედია საშუალებიდან ეს გვესმის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სულ სხვა არის მათი თვალით დანახული ოკუპირებული ტერიტორია, სადაც ახალგაზრდა გლობალური ლიდერები იყვნენ. არ აქვს მნიშვნელობა რა პროფესია გაქვს, თანამდებობა თუ ასაკი. მთავარი ყოველთვის გვახსოვდეს, რომ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა თითოეული ჩვენგან ისვალია.
გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებს უნდა გავეცნოთ ახლა, რომელიც გვაცნობებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გადაუნაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელი არის დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა ელჭექით, აღმოსავლეთ საქართველოს შესაძლოა იყოს სეტყვა და ზოგან იქროლებს დასავლეთის ქარი. სოხუმში ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექით, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსი არის მოსალოდნელი, ბათუმში 29 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ქობულეთში 28 გრადუსი იქნება, ქუთაისში 32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და ზუგდიდში 31 გრადუსი დაფიქსირდება. ანაკლიაში 30 გრადუსია ნავარაუდები, ოზურგეთსა და ონში 31, გორში 22, ცხინვალში 31, მარნეულსა და რუსთავში კი 34 გრადუსი, თუმცა ამის მიუხედავად თითქმის ყველგან წვიმა ელჭექით ნავარაუდები. ახალციხეში დღის მეორე ნახევარში იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 30 გრადუსი, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში ასევე დღის მეორე ნახევრიდან წვიმას ელოდებიან ელჭექის ფონზე და 26 გრადუსი დაფიქსირდება. ახალქალაქში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, სტეფანწმინდაში 20 გრადუსი იქნება და თელავში 22. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევარში იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი და ჰაერის ტემპერატურა 34 გრადუსს მიაღწევს. აი ასეთი ამბები არის დღევანდელი დღისათვის. 13 ივნისი ასეთი ამინდით გველოდება. ჩვენ კი წინ საქმიანი დილა გვაქვს, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში უკვე სტუმართან ერთად რეკლამის შემდეგ გავაახლებთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. This way, kids. Keep in line. Be careful. Don't touch the exhibits. Pirosmani's paintings were influenced. Pirosmanis ნახატებში მკაფიოდ იგრძნობა მისი თანამედროვე სოციალური მდგომარეობის გავლენა. There are many works about მაღაზიის მეპატრონეებს, პიროსმანს უყვარდა ბუნება და სოციალური. That's why he rarely employed city landscapes. Usually, Pirosmani painted. უახლესი ტექნოლოგია სილქნეტისგან, ჯეოსელის ყველაზე სწრაფი 4.9G მობილური ინტერნეტი. უწყვეტი კავშირი იმისთვის, რომ გაიგო მეტი ყველგან სადაცხა. Unlike other artists, Nico didn't aim at a pure imitation of the nature. მოემზადე ზაფხულისთვის. გამოიწერე სასურველი ნივთები ამერიკიდან მალეოს დახმარებით და ისარგებლე უფასო საკურიერო სერვისით. შოპინგი მალეოსთან ერთად უკეთესია. სიახლე გალფში. განახლებული ეკომეგობრული საწვავი G4C Green Booster-ის დანამატით. მისი უნიკალური ფორმულა მნიშვნელოვნად ამცირებს მავნე ნივთიერებების გამოყოფას ჰაერში. ჩვეულებრივი საწვავისგან განსხვავებით G4C ზრდის განვლილ მანძილს. შესაბამისად ამცირებს ხარჯს საწვავზე, ეფექტურად ასუფთავებს ძრავს ნადებისგან და ამცირებს წვეთას. გადადი G4-ზე, მხოლოდ გალფის ქსელში. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო.
ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი. უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. მცენარეული დამამშვიდებელი სიროფი ბიოპასიტი. ბიოპასიტი ბუნებრივი ჯობია. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მიტანის სერვისის აპლიკაცია. ხინკალი ამბურგერი მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. რამე დაგჭირდა სუპერმარკეტიდან? შეუკვეთე გლოვოს. დილით საუზმე მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. ლუდი შემოგაკლდათ? შეუკვეთე გლოვოს და განაგრძე გართობა. ჩამოდვირთე გლოვოს აპლიკაცია. შეუკვეთე რაც გინდა და წუთებში მოგიდანთ. გლოვო, შენ უკვეთა, ჩვენ მოგვაქვს. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. ურბნელი მიტროპოლიტი იობის ლოცვა კურთხევით სოფელ ღოღეთში რესტავრაცია ჩაუტარდა ორ ტაძარს, სადაც რამდენიმე საუკუნეა წირვა ლოცვა არ იყო ჩატარებული. რესტავრაციაში ბევრმა კეთილმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. კვლავ მოგმართავთ თხოვნით, გამოიჩინეთ გულისხმიერება და მიიღეთ მონაწილეობა ღვთისმშობლის ტაძრის მოპირკეთებასა და გალავნის მშენებლობაში. დარეკეთ მაგთიდან, ჯეოსელიდან, ბილაინიდან, სილქნეტიდან 091080804. მიიღეთ მონაწილეობა ამ კეთილ საქმეში. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. თბილისი Open Air 2019 21, 22, 23 ივნისი Lisi Wonderland. როგორ გაიჟღერებს წვეულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიური ლუდი გინესისგან. ხუჩაბათმა გოგიზე გესაუბრა, რომელსაც ძველ ნიუ-იორკში ყველა იცოდა. ვინ არის გოგი? ამერიკულ ხუთშაბათებში მანუჩარ პირველი გიამბობთ ცნობილ ქალზე მამაკაცის სახელით. გოგი და მისი ამერიკული ისტორია ჩვენს ტრადიციულ რუბრიკაში. 4 წელი 13 ივნისის ტრაგედიიდან. როგორ იხსენებენ გადარჩენილები და გადამრჩენები სტიქიის ღამეს. მაშინ იაცხადებდა, რომ მისი მეწყვილე წაიღო წყალმა. თარიღი, რომელიც გვახსოვს და სტრესი, რომელიც წლების განმავლობაში არ ეძლევა დავიწყებას. იყო რაღაც ჯგუფი, აი ახალგაზრდების, რომლებიც შედიოდნენ უშუალოდ ამ მორევში. მარნეული მუსიკალურ კონკურს ფესტივალს მასპინძლობს. ქართული სიმღერა არაქართულენოვანი მონაწილეების შესრულებით და კონკურსი, რომლის მიზანია მოზარდებს ქართული სიმღერა შეაყვაროს.
ბიძინა-ივანიშვილს არც ვიცნობ და არც ახლოს ვარ და არც რაღაცა განსაკუთრებული ურთიერთობა არ მაქვს. ბიძინა-ივანიშვილს ეხლა არ დაუწყია ეს თქვათ ადამიანებისთვის სიკეთის გაკეთება. ეს დაიწყო ნაციონალური მოძრაობის დროს. მომღერალი ზურა ხაჩიძე სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის მოადგილედ დაინიშნა. გზასცენიდან აღმასრულებელ ხელისუფლებამდე რა დაუფასა ქართულმა ოცნებამ პოპულარულ მომღერალს საღამოს 8-ზე ქუჩის ბიჭებიდან თანამდებობაზე ზურა ხაჩიძე რეაქციაში თემილვან მაჩალიკაშვილის მშობლებმა პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვება დაიწყეს. იპოვის თუ არა მალხაზ მაჩალიკაშვილის სამართალს 100,000 ხელმოწერით, რომლის შეგროვებას მთელი საქართველოს მასშტაბით ზაფხულში აპირებს და პარლამენტს საშემოდგომო სესიაზე წარუდგენს. არ არის სასამართლო, არ არის ხელისუფლება, არ არის პროკურატურა და მიუმართე პარლამენტს. მთელი საქართველოს მასშტაბით თვითონ გავიდე და 100,000-ობით ხელმოწერები შევაგროვო იმიტომ რომ შეიქმნას დროებითი საგამოძიებო საპარლამენტო კომისია. საღამოს 8-ზე რეაქციაში განვიხილავთ მოუწევს თუ არა უმრავლესობას მაჩალიკაშვილის საქმეზე საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნა ზუსტად ისე როგორც ეს ხორავას ქუჩის საქმეზე მოხდა. პარლამენტმა ეს საკითხი ცოტა ხნის წინ ერთხელ უკვე ჩააგდო. მივიღეთ ინფორმაცია დეტალებთან დაკავშირებით რა მოხდა სხვადასხვა ეტაპზე საქმეს გულისხმობ ზოგადად და ამის საფუძველზე ჩვენ მივიღეთ ჩვენი პასუხისმგებლობით გადაწყვეტილება იმის თამბაზე რომ არ შეიქმნა საგამოძიებო კომისია. ბატონი ანზორ ბიძაძე ნინო ბურჯანაძის ვაჟი აქტიურ პოლიტიკაში მოდის, საკუთარ პოლიტიკურ გეგმებზე ის დღეს რეაქციაში ისაუბრებს. მაქსიმუმს გავაკეთებ პარტიულ ცხოვრებაშიც, პოლიტიკურ ცხოვრებაშიც დღეს დადგა, როდესაც ყველამის უნდა გააკეთოს რაც შეუძლია და მინდა გავამხნევო ჩვენი მხარდაჭერები და მინდა გითხრათ რომ გამარჯვება დაიწყო დღეს. დაშანსები აქვს ქართულ პოლიტიკაში ნინო ბურჯანაძის უფროს ვაჟს, რომელიც 2011 წლის საპროტესტო მოძრაობის ერთ-ერთი ორგანიზატორი და სკანდალური ფარული ჩანაწერის მთავარი ფიგურანტი გახლდათ. როგორია ანზორ ბიძაძის პოლიტიკური გემოვნება, ევროპა თუ რუსეთი? საღამოს 8-ზე TV პირველზე რეაქციის დროა. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ერთიანი ეროვნული გამოცდები ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით სულ რამდენიმე დღეში 1 ივლისს დაიწყება და 23 ივლისს ფიზიკის გამოცდით დასრულდება. საგამოცდო პროცესი 10 ივლისიდან კი გამოცდებში პრაქტიკოსი მასწავლებლები და მასწავლებლობის მსურველები ჩაერთვებიან. სტუდენტთა საგრანტო კონკურსი კი 5 ივლისს უნდა ჩატარდეს. 17-24 ივლისს გამოცდები მაგისტრობის მსურველებისათვის გაიმართება. როგორ იქნება პროცესი, არის თუ არა სიახლეები და რას უნდა ელოდენ აბიტურიენტები, მასწავლებლები თუ მაგისტრანტობის მსურველები, ამაზე გავაგრძელებთ საუბარს კახა ჯამბურიასთან შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონ კახა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. წლევანდელ საგამოცდო გრაფიკთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, რამდენად არის შენარჩუნებული ის სისტემა, როგორიც იყო წინა წლებში და რამდენად დაწყობილი არის? თქვენ როგორ აფასებთ წლევანდელ საგამოცდო განრიგს? ეს გამოცდები ალბათ მოგეხსენებათ 15 წელია უკვე ტარდება, მე 15 ჯერ ტარდება და ყოველთვის ტარდებოდა ამ თვეში. სხვა თვეში შეუძლებელია ამის ჩატარება ის ვერც აგვისტოში, ვერც სექტემბერში, ვერც აპრილში ვერ ჩატარდება და ყოველწლიურად ეს იხვეწება. ეხლა გუშინ რო გამოვაქვეყნეთ ჩვენ განრიგი ძალიან ბევრმა ადამიანმა დარეკაც ხელხაზზე
ბევრმა აღშფოთებულმა, რადგან ჩათვალეს, რომ მიჯრით იყო ეს გამოცდები, ეს არ არის ასე, რა თქმა უნდა, ვინც ჩააბარებს. სწორედ ამიტომ დავსკითხე, რომ გუშინ ბევრი კომენტარი წავიკითხე მათ შორის იმასთან დაკავშირებით, აი მაგალითად, უცხოენის გამოცდის წინ, რომელიც სავალდებულოა, არჩევითი მათემატიკა არის წინა დღეს აბიტურიენტებისათვის საგამოცდო დღედ შერჩეული. აი მსგავსი დამთხოვები რამდენად შეიძლება პრობლემური იყოს აბიტურიენტებისათვის? არავითარი პრობლემა არ იქნება, რადგან ყველა აბიტურიენტს მინიმუმ 1 დღე ექნება აუცილებლად შესვენება. მიჯრით გამოცდა არავის არ ექნება ჩასაბარებელი პირდაპირ მიყოლებით. აი თქვათ ქართულის გამოცდა 1 ივლისს რო არის 3-4 ივლისს არის ზოგადი უნარების გამოცდა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ორში ვინც აბარებს ქართულის გამოცდას, ის შეიძლება 3-ში მოხდეს ისევ საგამოცდო ცენტრში. ასე არ მოხდება. ამას რა თქმა უნდა ითვალისწინებს ცენტრის ადმინისტრაცია, როდესაც ანაწილებს აბიტურიენტებს ცენტრების მიხედვით და ეხლა სწორედ ეს პროცესია მიმდინარეობს, რომ ანაწილებენ ამ აბიტურიენტებს ისე რომ ერთი კვირის მერე ჩვენ ვებგვერდზე უკვე შესაძლებელი იქნება ამობეჭდოს ყველა აბიტურიენტმა თავის საგამოცდო ბარათი, სადაც მითითებული იქნება ცენტრის მისამართი, აუცილებლად მითითებული იქნება სესია, ამას ძალიან ყურადღებით უნდა დააკვირდნენ ბავშვები, იმიტომ რომ ხანდახან მათ ეშლებათ და ვთქვათ, პირველ სესიაზე რომ უნდა გამოცხადებულიყო, მეორე სესიაზე, ანუ შუა დღეზე მოდიან ცენტრში და მათ არავინ არ შეუშვებს თუ შეეშალათ სესია. აუცილებლად ყურადღება უნდა მიაქციონ ამას და რა თქმა უნდა ცენტრის მისამართსაც და იქ დაწმუნდება ყველა რომ არავინ არ ჩააბარებს გამოცდებს ასე. ანუ რა მაგალითიც მოვიყვანე, უცხოენას ვინც აბარებს, თქვათ პირველ საგამოცდო დღეს და აქვს მათემატიკას ასევე არჩეული ჩასაბარებლად, ის მეორე დღის სესიაზე მოხდება. სისტემა ამას უზრუნველყოფს. გასაკვირველი, 1 დღე ყველა აბიტურიენტს მინიმუმ 1 დღე ექნება შესვენება. ზოგს რა თქმა უნდა მეტიც ექნება, იმიტომ რომ ვთქვათ ისია არჩევით საგნები ისეა განაწილებული, რომ ზოგს ბევრი ექნება შესვენება, ზოგს ცოტა ექნება, სხვანაირად არ გამოდის. ეხლა ლაპარაკია ძალიან დიდ რაოდენობაზე. უბრალოდ რა კი ამ საკითხს შევეხეთ, მე ისიც მინდა ვთქვა, რომ ეხლა თბილისში ხშირად მიმდინარეობს ხოლმე რემონტი ქუჩის. ხანდახან ისე ხდება, რომ ვთქვათ, ვერ გაითვალისწინებენ ბავშვები ან მათი მშობლები და ან ისეთ მარშრუტს აარჩევენ, რომ ძნელი იქნება ცენტრთან მიდგომა. მოკლედ მე მინდა ვთხოვო ყველას, რომ როდესაც ამობეჭდავენ საგამოცდო ბარათს, მოსაწევს იქ ამ მისამართს რომ ნახავენ, აუცილებლად წინა დღეს მივიდნენ ამ ცენტრთან და ნახონ, რამდენი დრო ეხარჯებათ მათ მისასვლელად, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აბიტურიენტმა გამოცდაზე არ დააგვიანოს. რეგისტრაცია გამოცდის წინ იწყება 1 საათით ადრე. ამიტომ აბიტურიენტები მოწვეულნი არიან საგამოცდო ცენტრში 1 საათით ადრე. 1 საათით ადრე თუ ვერ გამოცხადდა და 40 წუთით ადრე მოვიდა ან 9 საათით ადრე ეს არ არის პრობლემა, მაგრამ გამოცდა რო იწყება, კარები იკეტება და ვერავინ ვეღარ შევა, როდესაც გამოცდა დაიწყება. ძალიან განვიცდით ჩვენ, როდესაც ვთქვათ აღმოჩნდება წინა წლებში იყო ასეთი მაგალითები, რომ რაღაცა ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა, დააგვიანა აბიტურიენტმა, მთელი წელი უცდება აბიტურიენტს თუ დააგვიანებს ერთ გამოცდაზე. ეს ძალიან ტრაგიკულია, ძალიან განვიცდით ჩვენ, მაგრამ არსებობს გარკვეული წესები, რომლის დარღვევა არ შეიძლება. წინააღმდეგ შემთხვევაში სისტემა აირევა. არც ერთი წესის დარღვევა, რაც ჩამოყალიბდა, არ შეიძლება. იყო საუბარი ასევე, რადგან ინფრასტრუქტურას შეეხეთ, რომ არჩეულიყო ისეთი შენობები, შარშანდელი და წინა წლების გამოსდებ, თუმცა სიცხე ხდება ხოლმე აბიტურიენტებისათვის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელზეც ისინი შემდეგ ღიად საუბრობენ, იყო შარშან გარკვეული, ვთქვათ, პროცედურები, რომელსაც გამოც დაჭირდა სახელმწიფოს, რომ დაჩქარებული წესით შეეწყდა კონდიციონერები და ასე შემდეგ. წელს ამ პრობლემასთან დაკავშირებით რა გადაწყვეტა არის ნაპოვნი? იყო მსჯელობა, რომ ცოტა ადრე ჩაანიშნულიყო, მაგრამ თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს დრო არის ის დრო, როცა მხოლოდ შეიძლება გამოცდებზე, ვთქვათ, განრიგი შედგეს. რა გადაწყვეტა იპოვა გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა ამ პრობლემასთან დაკავშირებით? ეგ პრობლემა ყოველთვის არსებობს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ძალიან ცხელი თვეა ივლისი. ძალიან წუხდებიან აბიტურიენტები და ის ადამიანები, ვინც გარეთ დგანან და ელოდებიან აბიტურიენტებს, განსაკუთრებით თუ მეორე სესიაზე ვლაპარაკობთ შუა დღეს. ძალიან რთულია. რაც შეეხება აბიტურიენტებს, ახლა შარშან მართალია ყველა ცენტრში დამონტაჟდა ეს გამაგრილებელი სისტემა, მაგრამ ეს არ იყო იდეალური გადაწყვეტა, რადგან ძალიან ხშირ შემთხვევაში ყველგან არ მოხერხდა ამის კედელში ჩამაგრება და ისე გაგრილება შენობის, რომ ყველა კმაყოფილი იყოს, რადგან
ბევრი შენობა, აი მაგალითად ქუთაისში, სადაც ჩვენ ვატარებთ, ის ისტორიული შენობა, იქ არ შეიძლება გახვრეტა, ვთქვათ, შემდგომ ალტერნატიული, ვთქვათ, ადმინისტრაციული შენობების მოძიება ამისთვის თუნდაც რაც შეეხება შენობებს, ეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ ჩვენ არა მარტო ის უნდა გავითვალისწინოთ, რამდენი ადამიანი დაეტევა. ეს არ არის მხოლოდ მთავარი. მისასვლელი გზა უნდა იყოს თავისუფალი. იქ უნდა იყოს მანქანების გაჩერების საშუალება, იქ უნდა იყოს პერიმეტრის გაკონტროლების საშუალება და ასევე ის ხალხი, ვინც გარეთ ელოდება, უნდა იყოს მათი დადგომის ადგილი, უნდა ქონდეთ ამ ადამიანებს. ძალიან ბევრი რამეა გასათვალისწინებელი. სამწუხაროდ ჩვენ არა გვაქვს იმის საშუალება, რომ რაღაც ცალკე შენობა შევქმნათ და ცალკე შენობები ავაშენოთ, ამიტომ ვიყენებთ სკოლის არსებულ შენობებს. ამიტომ რა თქმა უნდა, ეხა ეს სკოლები ჩვენ კომპეტენციას ცილდება ამის მოწყობა, ეს ინფრასტრუქტურის სააგენტო საქმეა, სკოლების მოწყობა და იგივე გაგრილების, გათბობის თუ სხვა რაღაცის გაკეთება. ჩვენ უბრალოდ თანამშრომლობთ მათთან და ვეუბნებით ხოლმე რა პრობლემებს ვაწყდებით ყოველწლიურად, რომ მე გამოვასწორონ. წლევანდელი წლისათვის ცოტა უკეთესი ვითარება იქნება ამ გაგრილების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ზოგიერთ ცენტრში ისევ არის გადასატანი კონდიციონერები, სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ იქ არ შეიძლება იმ კედლების გახვეტა და რაღაცების დამონტაჟება. ეს არ არის იდეალური შემთხვევა, იმიტომ რომ იმ გადასატან კონდიციონერს ცოტა ხმაც აქვს, იძულებული ხარო გააყოფინო თავი რაღაცა ცოტათი შეაღო ფანჯარა, ანუ იდეალური პირობები სამწუხაროდ არც წელს არ იქნება. ყოველწლიურად ძალიან ვცდილობ ჩვენ გავაუმჯობესოთ ბავშვებისთვის ეს პირობები, მაგრამ იდეალამდე ძალიან შორს არის. ასევე მინდა გითხოთ საგრანტო გამოცდებთან დაკავშირებით, ამასთან დაკავშირებითაც აღინიშნა, რომ აი უნივერსიტეტებში შუალედური გამოცდებია ან ფინალური გამოცდები აქვთ მათ ჩასაბარებელი. ამ ნაწილში დამთხვა რამდენი შეიძლება იყო თუ არა კონსულტაციები უნივერსიტეტებთან, რომ ელემენტარულად არ მოხდეს დროების დამთხვა ერთმანეთთან, დედლაინებს რომ თავი დაუნებოთ, თავად უნდა გადაანაწილოს შეიძლება ადამიანმა იქ შემთხვევაში საკუთარი დრო. საქმე ის არის, რომ ამ გამოცდებს ქვია ეს ეროვნული გამოცდები ნიშნავს სახელმწიფო გამოცდებს. ეს არის სახელმწიფოში ყველაზე მნიშვნელოვანი გამოცდები, რაც ტარდება. დაახლოებით 70, არა, უფრო მეტი, თითქმის 80,000 ადამიანი დაახლოებით გაივლის ამ გამოცდებზე. ძალიან ძნელია ჩვენ ისე დავგეგმოთ ეს გამოცდები, რომ გავითვალისწინოთ ყველა უნივერსიტეტის მოთხოვნა. ეხლა სადღაც ივლისის თვეში იწყება და აგვისტოს პირველ რიცხვებში უნივერსიტეტებს და უნივერსიტეტებისგან უნდა იყოს რაიმე ფორმით ამაზე გამოხმაურება. იყო თუ არა ეს კომუნიკაცია? 15 წელი ერთი და იგივე დროს ტარდება ეს გამოცდები. რაღა უნდა გამოვაცხადოთ ჩვენ ახალი. ყველა მიცის, რომ მე-15 ჯერ იმავე დროს, ერთი და იგივე დროს ტარდება სულ. თუ რომელიმე ბავშვს დისკომფორტი შეექმნა და რაღაცა დაემთხვა, მან უნდა მიმართოს განცხადებით თავის დეკანატს ან რექტორატს და ისინი გადაუტანენ გამოცდას. სახელმწიფო გამოცდას არავინ არ გადაიტანს, ეს შეუძლებელია. იმიტომ რომ თვითონ იმ უნივერსიტეტების ინტერესია, რომ ჩვენ ეს გამოცდები ამ დროს ჩავატაროთ, რომ მათ ჩარიცხვები არ დაუგვიანდნენ, რომ სასწავლო პროცესი დროზე დაიწყონ. ჩვენ არა გვაქვს იმის უფლება, რომ ან აგვისტოში ძალიან კარგი იქნებოდა სექტემბერში ან ოქტომბერში ჩაგვეტარებია, მაგრამ როდის დაიწყება სასწავლო პროცესი? ახლა უშუალოდ მინდა თვითონ გამოცდებზე ვისაუბროთ, შინაარსზე, რომლებსაც შეხვდებიან აბიტურიენტები. არის თუ არა წელს რაიმე ფორმით ცვლილება, ამაზე ბევრჯერ ვისაუბრეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ რისთვის უნდა იყვნენ მზად აბიტურიენტები? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ რაც კი რამე ცვლილება დაიგეგმა ნოემბრის თვეში ყველაფერი იყო გამოქვეყნებული, ყველა ნიმუში ეს მცირეოდენი ცვლილებებია, რომლებიც ეხება ტესტის შინაარსს, მაგრამ არის ერთი შედარებით არსებითი ცვლილება, რომელიც ტესტის შინაარსს არ ეხება, აი გრანტის მიღების წესს ეხება. როგორც იცით, 4 გამოცდას აბარებენ აბიტურიენტები და მეოთხე გამოცდა არის არჩევითი. აბიტურიენტს აქვს უფლება, რომ ის მეოთხე არჩევითი გამოცდა ერთი კი არა, რამდენიმე ჩააბაროს, რომ გაზარდოს შანსი სხვადასხვა პროგრამაზე ჩარიცხვის. მაგალითად, ილიას უნივერსიტეტში გამოცხადებულია მეოთხე არჩევით საგნად ნებისმიერი არჩევით საგანი, რაც უნდა ის შეუძლია ჩააბაროს. თქვათ, აირჩია 3 არჩევითი საგანი და 6 გამოცდას აბარებს 4-ის ნაცვლად. მეოთხე გამოცდაში, თქვათ, ერთ-ერთ არჩევით გამოცდაში მიიღო დაუშვათ მაქსიმალური ქულა. აღარ ჭირდება ის დანარჩენი 2 გამოცდა, თუმცა განცხადება გაკეთებულია. თუ არ გამოცხადდებოდა შარშან ან წინა წლებში, ის კარგავდა შანსს, რომ მიიღო გრანტი.
ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს არ იყო მთლად სამართლიანი და შევცვალეთ, იმიტომ რომ ვთქვათ და ავად გახდა. ძალიან კარგი ქულები მიიღო, ძალიან კარგი შედეგი აჩვენა 4-ვე გამოცდაში, მაგრამ მეხუთეზე ვერ მივიდა, იმიტომ რომ ავად გახდა, ხო? რატომ უნდა დაკარგოს ამ ბავშვმა გრანტის მიღების შანსი? წელსასი აღარ იქნება, მაინც მონაწილეობს გრანტის კონკურსში ასეთი აბიტურიენტი, თუ ის რომელიღაც არჩევით გამოცდაზე არ გამოცხადდება, ან ჩაიჭრება, ვთქვათ. ეს ჩემი აზრით ძალიან კარგია აბიტურიენტების შანსებს ზრდის და საერთოდ მე მინდა უთხრა აბიტურიენტებს, რომ ყველაფერი ამ საგამოცდო ცენტრში არის მოწყობილი ისე, რომ მათ კონდეთ კომფორტი, არ ინერვიულონ არაფერზე. ყველანაირად ძალიან გულისხმიერად მოექცევიან, ყველანაირად შეეცდებიან, რომ არ ინერვიულონ ბავშვებმა. ძალიან ცუდია, რომ ხანდახან უფროსები ზედმეტად ძაბავენ ამ ბავშვებს. შვიდად წყნარად უნდა იმუშაონ, დრო ეყოფათ, რომ დაწერონ შავადაც, გადაათეთრონ, თქვათ აი დროებში ხომ არ არის სრულებად რამე მსგავსი მართალია ცოტა მოაკლდა დავალებები რამდენი მაგალითად ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდაზე რო ვილაპარაკოთ 15 ქულიანი ბლოკი აქვს სავალდებულო გამოცდას წაკითხulis გააზრება ეს არის მოკლებული და ამიტომ 15 წუთით არის შემცირებული საგამოცდო დრო ეს ახლა არაფერი არ არის იმიტომ რომ სინამდვილეში ის დრო რომელიც იყო მოცემული გათვლილი იყო აი ვთქვათ შეეშალა ბავშვს რაღაცა პასუხების ფურცლის გამოცვლა მოუწია, გადაწერა მოუწია. აი მაგასაც ასწრებდნენ ბავშვები. ანუ დრო იმაზე ცოტა მეტია ყველა გამოცდაზე ზოგადი უნარების გარდა. ზოგადი უნარების გამოცდა არის ერთადერთი, როდესაც სწრაფად უნდა იმუშაონ აბიტურიენტებმა და ამიტომ მე ურჩევ მათ, რომ თუ რომელიმე დავალება ზედმეტ დროს მოითხოვს, მეტ ფიქრს მოითხოვს, გამოტოვონ ის, გადავიდნენ სხვას და თუ დარჩებათ დრო, მერე დაუბრუნდნენ, იმიტომ რომ აქ დრო ცოტა შეზღუდულია. ყველა სხვა გამოცდაში მათ აქვს საშუალება, რომ მოიფიქრონ, შავად დაწერონ, გადაათეთრონ, მერე გაასწორონ. ამის საშუალება იქნება. და უცებ მიაქციონ ინსტრუქციას ყურადღება, როგორ ხდება საგამოცდო ფურცლის შევსება. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. წარმატებას გისურვებთ თქვენს მთელ ამ სამუშაო პროცესში, როდესაც ასეთი დატვირთული თვე გელოდება და რა თქმა უნდა წარმატებები აბიტურიენტებს. კახა ჯამბურიას შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილეს მასპინძლობდით საქმე ენდილის ეთერში. არ ვიცი აბიტურიენტებს რამდენად ექნებათ დრო იმისათვის, რომ შემდეგ თემაზე გამოხლონ ყურადღება, მაგრამ კიდევ ერთი საინტერესო სიახლეები გვაქვს თქვენთვის Forbes-ი ყველაზე მდიდარ ემიგრანტებს ასახელებს, რომლებმაც სამშობლო სახლი და ოჯახი დატოვეს და საცხოვრებლად ამერიკაში წავიდნენ, იმ იმედით, რომ წარმატებულ კარიერას აწყობდნენ და საბოლოოდ ამერიკულ ოცნებასაც დაიხდედნენ. ეს ის ადამიანები არიან, რომლებმაც გარისკეს და რისკმა გაამართლა კიდეც. იღბლიანები აღმოჩნდნენ, თუმცა იღბალი საკმარისი არ არის და წარმატების მისაღწევად კიდევ ბევრი შრომა აუცილებელი. უკან ბევრი შრომა, რთული გზა არის. მოკლედ, დღეს ყველაზე მდიდარი ემიგრანტების შესახებ უნდა მოგიყვეთ, რომლებიც ამერიკაში არიან და არც ძალაუფლება აკლია და არც გავლენა Forbes-ის რეიტინგის შესახებ, ვინ სახელდება ამ სიაში, როგორ დააგროვეს მათ სიმდიდრე და როგორ გაიარეს ეს გზა, მარიამ ადამია მოგყვება. მარიამ დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის ანა. ყოველწლიურად 10,000-ობით ადამიანი უკეთესი მომავლის საძებლად ემიგრაციაში მიდის ამერიკის შეერთებულ შტატებში. ზოგს არ გამოსდის მიზნების ასრულება, თუმცა ზოგს გამოსდის და თანაც ისე, რომ Forbes-ის სიაში მოხვედრასაც ახერხებს. სწორედ ასეთ გავლენიან მდიდარ და წარმატებულ ქალ ემიგრანტებს მოუყარა თავი გამოცემა Forbes-მა ამ სიაში კი მომღერალი რიანაც მოხდა. ის ბარბადოსიდან აგრესიულ მამას იმ იმედით გამოექცა, რომ მუსიკალურ კარიერას დამოუკიდებლად დაიწყებდა და ასეც მოხდა. თუმცა დახმარება მაინც დასჭირდა და ეს როლი ასევე ცნობილმა, წარმატებულმა და თანაც ყველაზე მდიდარმა მუსიკოსმა ჯეიზიმ თავის თავზე აიღო. მან მოისმინა რიანას დემო ვერსია და დაინახა ნიჭი, რომელსაც დახმარება და განვითარება სჭირდებოდა. ასე მოხდა რიანას, ასე ახდა რიანას ამერიკული ოცნება და მუსიკის პარალელურად მოგვიანებით კოსმეტიკურ ინდუსტრიაშიც მოსინჯა ძალები. მაგრამ საინტერესოა, რამდენად აქვს Forbes შეფასებული მისი ქონება და რამდენად გაამართლა ამ კოსმეტიკურ ინდუსტრიაში ინვესტირება. ანა რიანას ჯამური ქონება Forbes-ის მიხედვით $600 მილიონი, ხოლო რაც შეეხება მის მიერ შექმნილ კოსმეტიკურ ბრენდს Fenty-ს 570 მილიონად არის შეფასებული. წინა თვეში ცნობილი გახდა, რომ მომღერალი ამავე სახელწოდების მოდის სახლს ხსნის და ის პირველი ფერადკანიანი ქალი გახდება, რომელიც მოდის სახლს უხელმძღვანელებს. რიანას გარდა ამერიკული ოცნება აუხდა ტაილისაც, რომელმაც მიზანს უდიდესი შრომის შედეგად მიაღწია, თუმცა ხარისხიანმა განათლებაც მნიშვნელოვანი როლი ითამაშა და დღეს ის $3 მილიარდი
დოლარის ქონებას ფლობს. ჰარვარდის უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ ლიმ 4 წელი იმუშავა ისეთ კომპანიებში, როგორებიც ამაკალტეთ Procter & Gamble, American Express-ი, შემდეგ კი მეუღლესთან ერთად პროგრამული უზრუნველყოფის კომპანია შექმნა. სტარტაპმა მალევე გაამართლა და დღეს IT მომსახურებას თავაზობენ უმსხვილეს კომპანიებს, მათ შორის Boeing-სა და Johnson & Johnson-ს, ხოლო 2018 წლის მოგებამ 10 მილიარდს გადააჭარბა. მარიამ, ძირითადად რომელი ქვეყნების მიგრანტები ჭარბობენ ამერიკაში, რომლებმაც დამოუკიდებლად მიაღწიეს წარმატებას და დღეს ყველაზე გავლენიანთა რიგებში სახელდება იყო შემთხვევაში ამ რეიტინგში როგორ არის ამბები? კანადიდან დაწყებული სამხრეთ კორეით დასრულებული ემიგრანტები მთელი მსოფლიოდან არიან. ქალბატონების უმრავლესობა კი მაინც აზიიდანაა, მათ შორის მილიარდერი ერენ ოზმენი. არ ვიცი რამდენად გეცნობათ სახელი და გვარი, თუმცა ამერიკაში მას კარგად იცნობენ როგორც მდიდარ და გავლენიან ქალს, თუმცა თავდაპირველად ერენი ამერიკაში მხოლოდ სასწავლებლად ჩამოვიდა და ფულის საშონელად ყოველდღიურად ბაკლავებს ყიდდა. ასევე მუშაობდა დამლაგებლად კოსმოსურ და საავიაციო კომპანია Sierra Nevada-ში. დღეს კი ამ კომპანიის მაჟორიტარ აქციონერი და პრეზიდენტია. მუშაობს NASA-სთან და შედეგად კომპანიის შემოსავლები 2018 წელს მილიარდ 9 მილიონ დოლარამდე გაზარდა. მარიამ, გასაგებია, რატომაც ტოვებენ ადამიანები საკუთარ სამშობლოზე, რატომაც ეძებენ ახალ შესაძლებლობებს, გამოწვევებს და ახალ რესურსებს როგორ ითვისებენ ეს ამერიკის შეერთებულ შტატებში კონკრეტულად, თუმცა საინტერესოა უმრავლესობა სად პოულობს საკუთარ თავს და რომელი ის ინდუსტრიები, სადაც რეალიზება მოახერხეს. უმეტესობა ტექნოლოგიურ და IT სფეროში მკვიდრებს თავს, მაგრამ ბევრია კოსმეტიკურ ინდუსტრიაში ჩართული წარმატებული ემიგრანტიც, მათ შორის ანასტასია სუარე, რომელიც რუმინეთიდან წამოვიდა და ლოს-ანჯელესში ცხოვრება ფაქტობრივად ნულიდან დაიწყო. თავიდან სილამაზის სალონში მუშაობდა 3 წელი, შემდეგ კი გადაწყვიტა საკუთარი დანაზოგებით ბიზნესის დაწყება და 2000 წელს გამოვიდა კიდეც. შექმნა ანასტასია Beverly Hills ბრენდი, რომელიც დღეს 3 მილიარდად არის შეფასებული. ასეთია ახდენილი ამერიკული ოცნებების არასრული მონათვალი და ის ქალბატონები არიან, რომლებიც გაექცნენ საკუთარ ქვეყანაში წარუმატებლობას, სიღარიბესა და შესაძლებლობების სიმცირეს და არჩევანი უდიდესი შრომის შედეგად მოპოვებულ ძალაუფლებაზე შეაჩერეს. მადლობა მარიამ, საინტერესო მიმოხილვისათვის. მე მგონი მნიშვნელოვანი იყო ასეთი წარმატებული ისტორიების მოსმენა დილიდან და არანაკლებ საინტერესო შესაძლებლობებზე უნდა ვისაუბროთ. ოღონდ ცოტა მოგვიანებით რეკლამის შემდეგ, ძალიან მცირე პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. ტრადიციული ლიტვური 0%-იანი დაბალკალორიული პური. არ შეიცავს საფუარს, საღებავს და შაქარს. ლიტვური 0%-იანი პური. სრულყოფილი სხეულის ფორმულა. ლიტვური საცხობი. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასადო. რემონტების სეზონი დაიწყო. მოაკითხეთ უმაღლესი ხარისხის სარემონტო მასალებს მოდენაში. კერამიკული ფილები, ბუნებრივი და დეკორატიული ქვები, სააბაზანო ავეჯის ფართო არჩევანი. მოდენა ჯორჯია, მაღალი ხარისხი, მისაღებ ფასად. კარტლის აგროსისტემების ისტორია 22 წლის წინ დაიწყო. ამ ხნის მანძილზე დავამუშავეთ 50,000-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი. 5,000 ჰექტარზე მოვაწყეთ წვეთოვანი სარწყავი სისტემა და მცენარეთა დაცვის საშუალებების, სასუქების, სათესლე მასალებისა და სარწყავი სისტემების მიმართულებით ლიდერ კომპანიად ჩამოვყალიბდით. კარტლისი, მათთვის, ვინც ცარიელ მინდვრებში ხედავს უსაზღვრო შესაძლებლობებს.
ფასდაკლება კარპურში. ქათმის ფილე 7 ლარი და 95 თეთრი. კიტრი 50 თეთრი. ლუდი 1 ლარი და 99 თეთრი. საფეხარიშოს ქაღალდი 7 ლარი და 95 თეთრი. მაგი და 2 სკამით 95 ლარი. მაისური 5 ლარი და 90 თეთრი. გვეწვიეთ. კარპური ყოველთვის დაბალი ფასები. კალცემინი ადვანსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემინი ადვანსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ბაია. სოფელში მე ტრადიციული რეცეპტით საყვარელი ადამიანებისათვის ნატურალურ და ნაზ დასალევ მაწონს ვამზადებ. სოფლის ნობათის ახალი დასალევი მაწონი, ტრადიციული პროდუქტი მოსახერხებელ შეფუთვაში. ახლა კი ორი ახალი გემო, გამაგრილებელი პიტნა და ბაზილიკი. თან წაიღე და მიირთვი ყველგან. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. მაგთის ახალი პაკეტი ინტერმეტი. ულიმიტო მობილური ინტერნეტი. აქტივაციიდან 5 საათის განმავლობაში 2 ლარად. მოიწყე ინტერნეტ დღესასწაული. როგორ გაიჟღერებ სწავლება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. ლიტვური საცხობის უგემრიელესი ნამცხრები სხვადასხვა ნატურალური ჯემით. ლიტვური საცხობი ევროპული ხარისხის გარანტი. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის აკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენ გელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. საგზურების ღირებულება 1000 ლარიდან. პირდაპირი რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი, ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქართველოში მაგისტრალური გასადენების ახალი მონაკვეთი და განშტოებები აშენდება. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო მადიგენი გოდერძის და ნატახტარი ლეხურას მაგისტრალურ გასადენზე 33 კილომეტრიანი მონაკვეთის და 3 განშტოების მშენებლობის ნებართვა გასცა. ქუთაისის მერია ტაბიძის ქუჩაზე სამუშაოების შემსრულებელ კომპანიასთან კონტრაქტს წყვეტს. მერის თქმით, სამუშაოების შეწყვეტა ტენდერში გამარჯვებული კომპანია ჯეოსერვისისათვის ანგარიშების დაყადაღებამ გამოიწვია, რის გამოც კომპანიამ ქვე-კონტრაქტორ ფირმას თანხა ვერ ჩაურიცხა. თბილისის მერის მოადგილე ელია ელოშვილი კი განმარტავს, რომ ბაგაბაღების საკვები პროდუქტებით მომარაგებელი კომპანიისათვის დაახლოებით 1,5 მილიონ ლარის დამატებას ბაღებში კვების გაუმჯობესების მიზნით გეკმავენ. ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 6.5%-ზე დატოვა. აქედან გამომდინარე 84,320 მომხმარებელს რეფინანსირების განაკვეთზე მიბმულ სესხზე 1% განაკვეთი არ შეეცვლება. საზოგადოება და ბანკებმა ცვლად 1% განაკვეთზე მიბმული სესხები მიმოიხილა და აღნიშნულია მიმოხილვაში, რომ 1 მაისის მდგომარეობით ცვლად 1% განაკვეთებზე მიბმული 84,320 სესხია გაცემული, მათი აბსოლუტური უმრავლესობა კი რეფინანსირების განაკვეთზეა მიბმული. შესაბამისად, სესხებლების 1% განაკვეთი მათთვის უცვლელი რჩება.
ცვლად საპროცენტო განაკვეთზე მიბმული 4 მილიარდ 134 მილიონი ლარის მოცულობის სესხი ამ დროისთვის გაცემული, ასევე ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი მხედველობაში იღებს ინფლაციის მოლოდინების ზრდის რისკებს და ამ გადაწყვეტილებით გათვალისწინებულია მონეტარული პოლიტიკის შემდგომი ნორმალიზაციის პროცესის ნელი ტემპით გაგრძელება. მსოფლიო ბანკმა საქართველოში მომუშავე ჩინეთის რკინიგზის 23 ჯგუფს საქმიანობა აუკრძალა. მსოფლიო ბანკის გადაწყვეტილებით ქვეყნის მთავრობის ერთ-ერთ უმსხვილეს კონტრაქტორ კომპანიას, ჩინეთის რკინიგზის სამშენებლო კორპორაციას და მის შვილობილ კომპანიებს, მათ შორის ჩინეთის რკინიგზის 23 ბიუროს 9 თვით აეკრძალებათ მუშაობა. მსოფლიო ბანკის ინფორმაციით კომპანიამ აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნული მაგისტრალის მშენებლობის ტენდერში მცდარი ინფორმაცია წარადგინა, რითიც მსოფლიო ბანკის მიერ დადგენილი მოთხოვნები დაარღვია. თავად მსოფლიო ბანკი განმარტავს, რომ კომპანიის მიერ ჩადენილი ქმედება თაღლითობად არის კვალიფიცირებული. ამ თემაზე განცხადება ინფრასტრუქტურის მინისტრმა გუშინ გააკეთა. ნაიაცქიტიშვილი ამბობს, რომ შესაძლო გადაცდომა სწორედ გზების დეპარტამენტის მიერ არის გამოვლენილი და მინისტრი აღნიშნავს, რომ დარღვევები, რომლის გამოც მსოფლიო ბანკმა კომპანიას ტენდერებში მონაწილეობა აუკრძალა, ჯერ კიდევ 2017 წელს გამოვლინდა სახელმწიფო გზების დეპარტამენტის მიერ და შესაბამისად დონორს ეცნობა. შიდა კომიტეტმა, ანტიკორუფციულმა კომიტეტმა განიხილა ჩვენს მიერ მიწოდებული ინფორმაცია, შეაფასა ის ასეთი სახით შეაფასა, რის საფუძველზეც 9 თვის განმავლობაში შეუზღუდა ამ კომპანიას არა სამუშაოების შესრულება, არამედ ახალ ტენდერებში მონაწილეობის მიღება. შესაბამისად, ეს შეზღუდვა შეეხება 9 თვიან პერიოდს ამ კომპანიასა და მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებულ ტენდერებს და იმ შემთხვევაში თუ ეს კომპანია შესაბამისად ეს კომპანია ვეღარ მიიღებს მონაწილეობას 9 თვის განმავლობაში იმ ახალ ტენდერებზე, რომელსაც მსოფლიო ბანკი გამოაცხადებს. იმდენად წლის იანვარ-აპრილში საქართველოს ნაერთი ბიუჯეტის შემოსულობებმა ჯამში 5 მილიარდ 378 მილიონ 269,873 ლარი შეადგინა. საანგარიშო პერიოდში წარმოებული აქტივების გაყიდვიდან მიღებულმა შემოსავალმა ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით 27 მილიონ 10,225 ლარი შეადგინა. აქედან შემოსულობა მიწის გაყიდვიდან არის 20 მილიონ 962,596 ლარი. სახელმწიფო ბიუჯეტში მიწის გაყიდვიდან ჯამში მილიონ 118,644 ლარის, ხოლო ტერიტორიული ერთეულების ბიუჯეტში 19 მილიონ 253,951 ლარის მობილიზება მოხდა. ნაერთი ბიუჯეტი საქართველოს სახელმწიფო ავტონომიური რესპუბლიკების, რესპუბლიკური და ადგილობრივი თვითმმართველი ერთეულების კონსოლიდირებული ბიუჯეტია, რომელიც არ ექვემდებარება არც ერთი ხელისუფლების წარმომადგენლობითი ორგანოს მიერ დამტკიცებას. ტაქსის მძღოლები, რომელთაც შემოსავალი არ უფიქსირდებათ, ბანკებიდან სესხის აღებას შეძლებენ. ეს თბილისის მერმა კახაკალაძემ მთავრობის სხდომის დაწყებამდე გუშინ თქვა. როგორც ის ამბობს, მათ ჰქონდათ კომუნიკაცია საბანკო სექტორთან და მიღწეულია შეთანხმება ტაქსის მძღოლებისათვის სპეციალური შეთავაზება გაკეთეს. ამასთან დაკავშირებით ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელმა გუშინ ასევე აღნიშნა, რომ 2-3 ბანკთან მოხდება ამ თემაზე კომუნიკაციის გაგრძელება. ყველა ფაქტიურად ტაქსის მძღოლს აქვს პრობლემა, რომ შემოსავალი არსად არ არის აღრიცხული ამ ტაქსის მძღოლების და ამის გამო მათ უჭირს ბანკში სესხის აღება, ავტომანქანების გამოყვანა და ასე შემდეგ. ეს სერიოზული პრობლემა არის მათთვის. ჩვენ მქონდა კომუნიკაცია საბანკო სექტორთან, ძალიან ბევრი ვიმუშავეთ და მივახციეთ შეთანხმებას, რომელსაც მომდევნო 3-4 დღის განმავლობაში თვითონ ბანკები გააკეთებენ ამაზე განცხადებას და იქნება კონკრეტული შეთავაზებები ტაქსის მძღოლებისთვის, სპეციალური პროგრამები კეთდება, სადაც მათ ექნებათ შესაძლებლობა, ეს არის მხოლოდ ტაქსის მძღოლებისთვის, მათ ექნებათ შესაძლებლობა აიღონ ის სესხი და თანხა იმისთვის, რომ მათ ჩაანაცვლონ ავტომობილები, იქნება იაფი კრედიტები, იქნება ხელშეწყობა იმისთვის, რომ მოხდეს, ასე რომ ვთქვათ, ხელშეწყობა ტაქსის მძღოლებისთვის. 1 აგვისტოდან კი ზონალური საათობრივი პარკირების საპილოტო პროგრამა ლესელიძეზე და ნაბანოთუბანში ამოქმედება. დედაქალაქის მერი ამბობს, რომ მოსახლეობას ინფორმაცია სპეციალური ბუკლეტებით მიწოდება. ამასთან დაკავშირებით საკრებულოს მხრიდან ტარიფები დამტკიცებულია და ახლა როგორც კალაძე აღნიშნავს, მთავარი სწორედ მოსახლეობისათვის ჯერვანი ინფორმაციის მიწოდება. ამისათვის სპეციალური ჯიხურებიც განთავსდება ქალაქის ქუჩებში და ნებისმიერ ადამიანს შეიძლება რომ დასვას კითხვები და მიიღოს მათზე პასუხები ამ ჯიხურების დახმარებით.
მინდა ვიცე-მერს ბატონ ირაკლის დავავალო, რომ დავამყაროთ კომუნიკაცია მოსახლეობასთან ამ რეფორმასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ვინც კონკრეტულად ამ ქუჩებზე, ამ ლოკაციებზე ცხოვრობს, ამ ადამიანებს მიეწოდეს სრული ინფორმაცია. გარდა ამისა, ჩვენ განმოთავსებთ სპეციალურ ჯიხურებს, ეს არის ჯიხურები, რომელიც განთავსდება ამ ქუჩებზე იმისთვის, რომ მოსახლეობას ექნება სრულყოფილი ინფორმაცია, ნებისმიერ ადამიანს ექნება შესაძლებლობა მივიდეს, დასვას შეკითხვები და მიიღოს სრული ინფორმაცია ამ პარკირებასთან დაკავშირებით. გარდა ამისა, ჩვენ სპეციალურ ბუკლეტებს დავბეჭდავთ, რომელიც დაურიგდება იქ მცხოვრებ ადამიანებს, რომ ყველანაირად იყვნენ ინფორმირებულები. თბილისში დიღმის ჭალების პარკის მოწყობის სამუშაოების შესყიდვის მიზნით ტენდერია გამოცხადებული. სატენდერო პირობების მიხედვით წინადადების მიღება 28 ივნისს დაიწყება და 3 ივლისს დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 14,451,039 ლარია. გამოცხადებული ტენდერის მიხედვით ტერიტორიაზე უნდა მოეწყოს ხელოვნური ტბა, ამფითეატრი, მედიათეკა, საბავშვო ატრაქციები, სპორტული სივრცე, 40 ავტომობილზე გათვლილი პარკინგი და გაიხსნება ასევე მდინარე მტკვრის სანაპირო და ეკო-ხიდის მოწყობა. რაც შეეხება დენდროლოგიას, პარკის ტერიტორიაზე ჯამში 752 ახალი მცენარე უნდა დაირგოს. სატენდერო დოკუმენტაციაში ისიც არის აღნიშნული, რომ მიმწოდებელი ვალდებულია სამუშაოები ხელშეკრულების გაფორმებიდან არაუგვიანეს 7 კალენდარული დღის ვადაში დაიწყოს. ამასთან საჭიროების შემთხვევაში დამკვეთის მითითებით სამუშაოები დღე-ღამეში 24 საათის განმავლობაში უნდა სრულდებოდეს და დოკუმენტაციის თანახმად სამშენებლო სამუშაოების მიწოდების ვადა ხელშეკრულების გაფორმებიდან არაუგვიანეს 480 კალენდარული დღეა. თბილისის მერის განცხადებით, რომელიც მან მთავრობის სხდომის დაწყებამდე გუშინ გააკეთა, მას აქვს ინტერესი იმასთან დაკავშირებით, თუ როდის დასრულდება მარშალ გელოვანის გამზირის და სარაჯიშვილის ქუჩის გადაკვეთაზე ორდონიანი სატრანსპორტო კვანძის მოწყობის სამუშაოები. ამ კითხვით მან მოადგილეს ირაკლი ბენდელიანს მიმართა, ასევე სთხოვა, რომ საზოგადოებისათვის მიმდინარე სამუშაოების შესახებ ინფორმაცია ეცნობებინა და ამ დიალოგში გაირკვა, რომ დაახლოებით 1 კვირა დასჭირდება ესტაკადის დასრულებას. მშენებლობის ვადები ისედაც გადაწეული არის. თბილისის მერის მოადგილე კი განმარტავს, რომ ვაშინშვის ესტაკადაზე ძირითადი კონსტრუქციული ტიპის სამუშაოები ამ დროისთვის ამოწურულია. ჟვანიეს ქუჩასა და მიმდებარე ტერიტორიაზე, ასევე ვარაზის ხევის ზედა ნაწილზე სამშენებლო ნებართვების გაცემა შეჩერდა. თბილისის მთავრობის სხდომაზე გაჟღერებული ინფორმაციის მიხედვით უსაფრთხოება მნიშვნელოვანია და სწორედ აქედან გამომდინარე ჩატარდება კვლევა, რათა მერიას ჰქონდეს ინფორმაცია, რამდენად საფრთხის შემცველია სწორედ ამ ტერიტორიებზე, ჟვანიაზე და მის მიმდებარე ქუჩებზე მშენებლობა. კალაძემ ასევე კიდევ ერთ მოადგილეს მაია ბითაძეს სთხოვა, რომ დასკვნა წარმოედგინა ამასთან დაკავშირებით. მაია ბითაძე კი აღნიშნავს, რომ მოლოდინი, რომელიც ტერიტორიასთან დაკავშირებით მერიას ჰქონდა, ამ ეტაპზე დადასტურებულია. 5G ინტერნეტის თემა საქმიანი დილისათვის კვლავ აქტუალური არის. საინტერესოა, როგორი განახლებული სტატისტიკა არსებობს, როდის და რა რაოდენობით აითვისებს მსოფლიო ახალ ტექნოლოგიებს და როგორია ბოლო ტენდენციები. რა თქმა უნდა, ამ თემასაც ლევან თაღიაშვილი მიხვდა და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ლევან, როგორია მონაცემები? 5G ინტერნეტი უკვე აღარა მხოლოდ ანონსია, ან შორეული მომავალი და უკვე რამდენიმე ქვეყანაში უფრო აქტიურად მიმდინარეობს მისი გამოყენება, ვიდრე ამას ველოდით. შვედურმა სატელეკომუნიკაციო კომპანიამ Ericsson დასკვნა გამოაქვეყნა, რომლის მიხედვით დაახლოებით 2024 წლისთვის მსოფლიოს მოსახლეობის 45%-ს ახალი თაობის ინტერნეტი ექნება, რაც ნოემბრის კვლევასთან შედარებით 27%-ით გაზრდილი მონაცემია. როგორც Ericsson-ის ერთ-ერთი ხელმძღვანელი პატრიკ სერვოლი ამბობს, რიცხვები უფრო სწრაფად იზრდება, ვიდრე ამას ელოდნენ. ამჟამად გაცხარებული ბრძოლა მიდის მობილური პროვაიდერების ბაზარზე იმისათვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შეიქმნას 5G ინტერნეტისთვის შესაბამისი ინფრასტრუქტურა. ეს თავისთავად მოიტანს ისეთ ტექნოლოგიებს, როგორც მაგალითად თვითმართვადი ავტომობილია და რამდენიმე წელიწადში მთელს მსოფლიოში უკვე ჭკვიანი ქალაქებიც იარსებებს. რაც შეეხება ლიმიტირებულ 5G ინტერნეტს, ის უკვე ამოქმედებულია დიდ ბრიტანეთში, ამერიკასა და სამხრეთ კორეაში. რიგში მომდევნო ჩინეთია, თუმცა ჯერჯერობით პროცესი ნელა მიმდინარეობს. მოსამზადებელ პერიოდში მსოფლიო 5G-ს წინა ტექნოლოგიებს ნერგავს, მაგალითად საქართველოშიც 4.19G მობილური ინტერნეტი სილკნეტის აბონენტებისთვის უკვე ხელმისაწვდომია, რომელიც ჯერჯერობით თბილისის მხოლოდ ცენტრალურ უბნებში ამოქმედა და წამში
სექტორში დაახლოებით 1 გიგაბიტ ინტერნეტზე მოგცემთ ცდომას. ცხადია, იმ შემთხვევაში თუ ბოლო თავის smartphone-ი გაქვთ. Ericssonისვე განცხადებით 4G LTE-ის მომხმარებლების რაოდენობა 2022 წლისთვის 5 მილიარდ 300 მილიონ ადამიანს მიაღწევს და შემდეგ ეს მაჩვენებელი კლებისკენ წავა, რადგან აქტუალური უკვე 5G ინტერნეტი გახდება. ორივე სიტყვით Huawei-ს და მის 5G ტექნოლოგიასაც უნდა შევეხოთ, რომლის დამონტაჟების უფლებასაც ჩინურ კომპანიას ამერიკის შეერთებული შტატები არ აძლევს ევროპისა და ამერიკის კონტინენტზე. ტრამპის ადმინისტრაციის თქმით ის საფრთხეს წარმოადგენს და ყველა ფრონტზე ხელს უშლის, ეს ყველაფერი კი ცხადია სავაჭრო ომის კონტექსტში უნდა განვიხილოთ. ესპერტები კი ვარაუდობენ, რომ Huawei-ს ერთგვარი დაბლოკვა 5G ინტერნეტის გავრცელებას ხელს უშლის და პროცესს აძვირებს. იმედია საქართველოშიც მალე ვიხილავთ 5G ინტერნეტის შესაძლებლობას და რაც მთავარია ვისარგებლებთ ამ ბენეფიტებით და თვითმართველი ტაქსები თუ სხვა თანამედროვე ტექნოლოგია მალე სრულად ხელმისაწვდომი გახდება. მალე საინტერესო მიმოხილვისათვის თანამედროვე ტექნოლოგიებზე სიახლეებზე უნდა გავაგრძელოთ ერთგვარად საუბარი, ოღონდ შესაძლებლობაზე, რომელიც საქართველოში იქნება სტარტაპების გლობალური კონკურსი უნდა ჩატარდეს, რომელიც მონაწილეებს შვეიცარიის გლობალურ სამიტზე მოხდრეს და $9 მილიონი მოგების შანსს აძლევს. Seed World ეს არის განვითარების საწყის ეტაპზე არსებული სტარტაპების საერთაშორისო კონკურსი, რომელიც ყოველწლიურად 75-ზე მეტ ქვეყანაში ტარდება და 70,000-ზე მეტ სტარტაპს მეწარმესა და ინვესტორს აერთიანებს. შეჯიბრის შესახებ, რომელიც გარდამავალ ქვეყნებში მცხოვრები იმეწარმეებისათვის იმართება, რომელთაც განვითარების მაღალი პოტენციალის მქონე იდეები გააჩნიათ, ჩვენი სტუმრები მოგიყვებიან უფრო მეც. აიეთ გუკავა ალიანს ჯგუფი ჰოლდინგის აღმასრულებელი დირექტორი, საქართველოს ვენჩურული ასოციაციის თავმჯდომარე და მარიამ ქუჩულორია Seed თბილისის პროექტის მენეჯერი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მარიამ, მოდი დავიწყოთ თქვენი თავად ამ პროექტის შესახებ მოგიყვებით მეტი, რას წარმოადგენს ის საკმაოდ დიდ მასშტაბზე მთელ მსოფლიოში გაგრძელებული საქართველოს რა ფორმით ერთვება და რა შესაძლებლობები არსებობს. მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა TV1-ს მხარდაჭერისთვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველთვის საინტერესო ასეთი სიახლეები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტად გავრცელდეს ის ინფორმაცია, რომ რაც შეიძლება მეტმა სტარტაპმა მიიღოს მონაწილეობა საქართველოსთან, წარმოადგინონ საინტერესო იდეები და მიიღონ მონაწილეობა ამ საერთაშორისო კონკურსში. მოკლედ ვიტყვი Seed-ის შესახებ, ეს არის საერთაშორისო კონკურსი, რომელიც ტარდება გარდამავალი ეკონომიკის მქონე ქვეყნებში და შეიძლება ითქვას, რომ ზუსტად ამ ქვეყნის საჭიროებებზეა მორგებული. ტარდება 75-ზე მეტ ქვეყანაში და 100,000-მდე სტარტაპი იღებს მონაწილეობას. სტარტაპებს ეძლევათ შესაძლებლობა მოიგონ $9 მილიონი, მიიღონ მონაწილეობა საერთაშორისო კონკურსში, შვეიცარიაში გაემგზავრონ, ასევე რეგიონალურ კონკურსში და ყველაზე მთავარი რაც არის, მათ ეძლევათ განვითარების შესაძლებლობა. ისინი მიიღებენ სპეციალურ პროგრამაში მონაწილეობას საერთაშორისო მენტორებთან ერთად, თუ როგორ წარდგნენ ინვესტორის წინაშე, მოემზადებიან. რა ტიპის უნდა იყოს სტარტაპი, რა ტიპის უნდა იყოს იდეა და რა ვთქვათ წინაპირობებს უნდა ასრულებდეს პოტენციური მონაწილე იმისთვის, რომ მოხვდეს ამ კონკურსში. მინდა გითხრათ, რომ განსაკუთრებული მოთხოვნები სტარტაპებისთვის არ არის, ვინაიდან ეს სწორედ გათვლილია გარდამავალი ეკონომიკის მქონე ქვეყნებში და აქ არავინ არ ელოდება განსაკუთრებულ ისეთ ტექნოლოგიებს, რომლითაც მსოფლიოს გააოცებს. ამიტომ მოუწოდებ ყველა სტარტაპს საქართველოში უკან არ დაიხიონ და შემოიტანონ განაცხადები. მთავარი კრიტერიუმი რაც არის, ეს არის, რომ უნდა იყოს საწყის სტადია, განვითარების საწყის სტადიაზე სტარტაპი. არა, უნდა ქონდეს მას პროტოტიპი შექმნილი, ანუ ესე ვთქვათ, პროდუქტი ხელშესახები უნდა არსებობდეს და ინვესტიცია სტარტაპის განვითარების ისტორიაში მას უნდა ქონდეს მოზიდული არა უმეტეს $500,000. რა კავშირი აქვს ამ ყველაფერთან ბატონ აიეთ, სანამ თავად მას გითხავ რა ინტერესი აქვს და როგორ არის ჩართული ამ ყველაფერში? თქვენ გითხარით, ვინ არიან თქვენი პარტნიორები, როგორც მივხვდი, ჩართულობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი სწორედ ეს არის და ვინ აკეთებს ამ ყველაფრის ორგანიზებას? საქართველოს რითი უკავშირდება დანარჩენ მსოფლიოს? უპირველეს ყოვლისა ვიტყვი, რომ უკვე მეოთხე წელია ეს კონკურსი საქართველოში ტარდება და ეს ტარდება ალიანს ჯგუფი ჰოლდინგის მხარდაჭერით. წელს ჩაერთო ასევე ვენჩურული კაპიტალის ასოციაცია, ყავს ასევე სხვა პარტნიორები, როგორც არის USAID, G4G საპარტნიორო ფონდი, სტარტაპ საქართველოს და გამოირჩევა მასშტაბით. ასევე აღნიშნავ, რომ მოიცავს არა მხოლოდ თბილისს, არამედ რეგიონებსაც. პირველ დღეს თბილისი უმასპინძლებს ამ კონკურსის, რომელიც ჩატარდება 29 ივნის და 30. ამ დეტალებზე და სარეგისტრაციო ნაწილზე აუცილებლად ბოლოს შეჯამებისას ვისაუბროთ. ბატონო აიეთ, თქვენი ინტერესი და ამ 4 წლის მონაგარი, რა ინტერესი გაქვთ, რა შესაძლებლობებს ხედავთ და რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი ფორმით ახალგაზრდა
განვითარებისათვის დახმარება და ქვეყნის ეკონომიკისათვის მათ შორის რაღაცა მცირე წვრილის შეტანა ჩემი გადმოსახედიდან ყოველ შემთხვევაში. პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ მთელ სოფლიოში ტექნოლოგიის ბუმია, თავის დროზე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ათასობით საწარმო გაიტანა ქვეყნიდან და აქცენტი გააკეთა ტექნოლოგიებზე. შესაბამისად დღეს Microsoft, Google, Amazon, Apple და ასე შემდეგ არის მულტიმილიარდიანი კომპანიები, ორი მათგანი ტრილიონიან ბაზრის კაპიტალიზაციის ზღვარს გადასცდა და ეს არის საქართველოსთვის ყველაზე კარგი და სწრაფი გზა განვითარებისკენ. ვინაიდან საწარმოებს ერთი მხრივ 100 მილიონი კაპიტალიზება სჭირდება, მაგრამ წარმატებლობის შანსი დიდია, ვინაიდან კონკურენცია იაფ მუშახელზე მთელ სოფლიოში და საქართველოში არის უზარმაზარი პოტენციალი საინჟინრო, ტექნოლოგიური, ჭკვიანი, კრეატიული, შემოქმედებითი ხალხი ვართ. ამიტომაც ჩვენ წლებია ამას ავითარებთ და ჩვენი ასოციაციის მეშვეობით, რომელიც ფარავს ვენჩურულ კაპიტალს, ანგელოზ ინვესტორებსა და კერძო ფონდებს, მუშაობთ მთავრობასთან, რომ რეგულაციები გაუმჯობესდეს საერთაშორისო ინვესტორებთანაც, სიცტარის გარდა კიდევ სხვებთანაც მუშაობთ და მაქსიმალურად გვინდა, რომ ქართულ ახალგაზრდებში ენტერპრენორულმა სულმა ინოვაციური იდეებზე გაიღვიძოს და გჯერა, რომ ამით ქვეყანა გაცილებით სწრაფად წავა ვიდრე სხვა. ამ 4 წლის გამოცდილებამ, წინა 3 წლის გამოცდილებამ რა შედეგი გაჩვენეთ დღეს? სად შეგვიძლია გქონდა, ანუ კარგია სურვილები, კარგია გეგმა, რომელთაც ვიცით რომ მიზანი ასე შეიძლება მიიღწეს, მაგრამ რეალურად რა შედეგი გვაქვს, რა რესურსებს ვიყენებთ და რისი პოტენციალი რჩება დღეს თავისუფალი და აუთვისებელი? რესურსები არის ძალიან შეზღუდული, ვინაიდან აქ მთავრობის და საერთაშორისო ორგანიზაციების როლიც ნელ-ნელა მოდის და ეს ისეთმა კონსერვატიულმა კაპიტალისტურმა ქვეყანამ როგორც ბელორუსი გააკეთა გაცილებით ადრე და ძალიან დიდი შედეგები აქვს. ათეულობით კომპანიები აქვს, რომელიც 100 მილიონ კაპიტალიზებაზე ავიდნენ და რაც თავარია ქვეყანა არ დატოვეს და ბელორუსიაში ასაქმებენ ხალხს და შემდეგ ჩვენ ვიყენებთ ტექნიკას და ტექნოლოგიას. ხო, მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ ქვეყნის ეკონომიკაში. მიუხედავად იმისა, რომ არ ჭირდება ამ კომპანიებს ასობით მუშახელი, შეიძლება 10-20 ადამიანის კომპანია უკვე მილიონები ღირდეს. ამიტომაც მთავრობასთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ასევე საერთაშორისო ვენჩურული კაპიტალის კომპანიებთან მუშაობთ, რომ მოვიზიდოთ, რა თქმა უნდა ეს რთულია, რამე პროექტი უნდა დაანახო და დღეს საქართველოს ამაში წარუმატებელია, ვინაიდან ქართველები ქვეყნიდან გადიან, არ არის გრძელვადიანი კაპიტალის ბაზარი და საბანკო სესხებით და ასე ვერ დააფინანსებ, იმიტომ რომ მე წარმეს აქვს მარტო იდეა და თავისი ენერგია და მას არა კარგზგირაო და საქართველოში ფინანსებზე ხელმისაწვდომობის გამო ეს რთული პროცესია, თუმცა ჩვენი კომპანია და ჩვენი პარტნიორები რაღაც თითო აგურს დებთ. რამდენად არის თუნდაც ასეთი პროექტების შემდეგ თქვენ ახსენეთ რომ იზრდება ეტაპობრივად, მაგრამ აი რომ თუნდაც იგივე ავიღოთ 5 წლიანი პერიოდი, რა ინტერესი გაჩნდა თქვა და რა შეგვიძლია შედარებისათვის? ინტერესი გაჩნდა იმ კუთხე რომ მთავრობამ რაღაც გრანტებიც გამოყო და დაფინანსება არის, რაღაც საქმეს აკეთებს სახელმწიფო კუთხით ორგანიზაციები, ასევე არის კერძო მეწარმეები, რომელთაც მეტი იდეები წამოვიდა ვიდრე ადრე იყო და ხალხი გახდა უფრო გამბედავი, ვინაიდან ხედავენ რომ პოტენციური შედეგი და ასე ვთქვათ მომავალი გაცილებით პერსპექტიულია ვიდრე რაღაც დონის. თავად დაფინანსებელი წყაროებისგან რამდენად გახდა ეს საქმე საინტერესო? მიუხედავად მაღალ რისკიანობისა, იგივე ადგილობრივის შემთხვევაში საქართველოში რამდენად არის დღეს ბიზნესი მზად, რომ თავისი კაპიტალი გაუნაწილოს დამწყებს, რომელიც ან გამართლებს ან ვერ, მაგრამ გამართლების შემთხვევაში დიდი აქვს წარმატების ვთქვათ შანსი და მეორეს მხრივ უცხოელი ინვესტორებისათვის საქართველოში რამდენად არის საინტერესო ასეთი სტარტაპების დაფინანსება და მათთან კომუნიკაცია. თუნდაც იმ გამოცდილებამდე და იმ გამოცდილების შემდეგ, რომელსაც ასეთი კონკურსები მათ აძლევს, pitching-ზე ვსაუბრობ, ეს იქნება თუ იდეის სხვა დანარჩენი, თქვათ, ფინანსური იქნება თუ სტრატეგიული დოკუმენტაციის მომზადება. აქ ორი მომენტია. პირველი, რომ საქართველოს უნდა აჩვენოს რაღაც წარმატებული პროექტები, რომ ინვესტორები აქ მოვიდნენ და მეორე, ჩვენ როგორც სხვადასხვა ფორუმებით სულ უსვამთ საქართველოს რეგიონულ როლს. შესაბამისად, ჩვენ გვინდა საერთაშორისო ქართულ კომპანიებსა და მეწარმეებთან ერთად, რომელთაც უნდათ ვენჩურული კაპიტალის პროექტებში ინვესტიციის ჩადება, მათთან და საერთაშორისო გამოცდილ ვენჩურული კაპიტალისტების კომპანიასთან დავაფუძნოთ საქართველოში რეგიონალური ფონდი, რომელიც დააფინანსებს არამარტო საქართველოს, არამედ რეგიონის პროექტებსაც, რითაც საქართველოს უკვე წარმოჩნდება როგორც
ასე ვთქვათ, რეგიონალური ცენტრი ამ კუთხითაც, რაც ჩვენ ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ქართული კომპანიისთვის აქვე თუ იქნება ფინანსური ცენტრი და საინვესტიციო ფონდების ცენტრი, გაცილებით იოლი იქნება ინვესტიციის მოზიდვა. იგივე ამას რა თქმა უნდა მოყვება ადგილობრივი ტრეინინგ ცენტრები, რომლებიც ამ კუთხით გადაამზადებენ მეწარმეებს, რაც საქართველოსი ძალიან მნიშვნელოვანია და ეს პროცესი დავიწყეთ. გეგმები გვაქვს, რომელსაც ახლა იმედი მაქვს, რომ ასეთი კონკურსები შეიტანენ განსაკუთრებით მნიშვნელოვან წვლილს და დარწმუნებული რომ თავისი წვლილი მათ ავეცებათ ექნებათ. და მოდით ახლა იმ ადამიანებისთვის, ვინც ასეთი წარმატების, თქვათ, გზაზე დღეს არიან დაინტერესებულები, რომ ასეთი კონკურსებით მიიღონ დაფინანსება დახმარება, უთხრათ ცოტა უფრო მეტი ლოჯისტიკური ინფორმაცია, როგორ დარეგისტრირდნენ, როგორ მოხდნენ, რა არის საჭირო განცხადის შესავსებად, რა ძირითადი კრიტერიუმები აქვს ასე მაყოფილებელი რაოდებში უნდა ჩაეტიონ და ასე შემდეგ. მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ განაცხადი განთავსებულია სიცტარის ვებგვერდზე, ასევე ჩვენს Facebook გვერდზე სიცტარ თბილისი. განაცხადის შევსების ვადა სტარტაპებს აქვს 23 ივნისამდე. პირველად შეირჩევა 20 სტარტაპი, რომელიც გაივლის სპეციალურ ტრენინგ პროგრამას, ესე ვთქვათ, bootcamp-ი, იქ იქნებიან საერთაშორისო მენტორები და ასწავლიან როგორ წარდგნენ ინვესტორების წინაშე. შემდეგ დღეს იქნება pitching-ი, სტარტაპები წარადგენენ თავიანთ იდეებს ჟიურის წინაშე და უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ჯერ 20 სტარტაპის შემდეგ ამ pitching-ისთვის შეირჩევა 8 სტარტაპი და 8 სტარტაპი იბრძოლებს ამის შემდეგ საუკეთესო სტარტაპის წოდებისთვის, საქართველოს საუკეთესო სტარტაპის წოდებისთვის, რომელსაც მიეცემა შესაძლებლობა გაემგზავროს რეგიონალურ და გლობალურ სამიტზე, სიცტარის გლობალურ სამიტზე და იქ უკვე იბრძოლოს 9 მილიონი დოლარი. იმედი მაქვს, რომ ასეთი შესაძლებლობა იქნება გამოყენებული და შეძლებენ ქართული სტარტაპები, რომ მოახერხონ და ეს ჯილდოც მიიღონ და შემდეგ განავითარონ საკუთარი ბიზნესი. ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებ და დიდი სიამოვნებით გავისმებით შედეგებს, რომელიც სიცტარს მოყვება. აიეთ გუკავას ალიანს ჯგუფი ჰოლდინგის აღმასრულებელ დირექტორის მასპინძლობით საქართველოს ვენჩურული ასოციაციის თავმჯდომარეს და მარიამ კუჩულორია სიცტარ თბილისის პროექტის მენეჯერს. სიცტართან დაკავშირებით კი დამატებით ინფორმაცია შეგიძლიათ მათ Facebook-ზე და ვებგვერდზე მოიკითხოთ. წინ ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. თუ თქვენ გლოგინდეთ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, იქნებ მოგინდეთ წინ რომ სახლი დგას. ფიქრობთ, ვინმე რომ ძეგლი დამიდგას. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ. იქნებ იზგინდეთ სხვას რაც არ აქვს. სურვილებსაც ხომ ბოლო არ აქვს. 1000 ლარსაც თუ სურვილებში თვლით ყოველთვის ბოლოს. 25 წლით მიდით ინატრეთ რაც გულსადია ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდეთ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის ფრედი ბარათის გათამაშებაში, რომელშიც თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 5ჯერ 10000, 25000, 50,000 ლარი და ერთგულების ჯილდო 1000 ლარი ყოველთვე 25 წლის მანძილზე, ანუ 300,000 ლარი. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენი? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8,77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. აქცია Nova-ში კორეული და ევროპული ნედლეულის მეტალოგრამიტის სახურავი პრიალა ზედაპირით კვადრატული მეტრი 15 ლარიდან, ხაოიანი ზედაპირით კვადრატული მეტრი 16 ლარი და 50 თეთრიდან. Nova იყიდე პირველისგან. Glovo, მიტანის სერვისის აპლიკაცია. ხინკალი ამბურგერი მოგინდა? შეუკვეთე Glovo-ს. რამე დაგჭირდა სუპერმარკეტიდან? შეუკვეთე Glovo-ს. დილით საუზმე მოგინდა? შეუკვეთე Glovo-ს. ლუდი შემოგაკლდათ? შეუკვეთე Glovo-ს და განაგრძე გართობა. ჩამოტვირთე Glovo-ს აპლიკაცია. შეუკვეთე რაც გინდა და წუთებში მოგიდანთ. Glovo, შენ უკვეთა, ჩვენ მოგვაქვს. 19 ივნის ბია გიწევთ მეოთხე საერთაშორისო საინვესტიციო ფორუმზე. პირველად საქართველოში. მილიარდელი ოჯახების აქტივების მმართველი რიჩარდ ვილსონი ისაუბრებს დაგროვილი კაპიტალის დაბანდების დასავლურ პრაქტიკაზე. სოფლიოს წამყვანი საინვესტიციო ბანკები კი მიმოიხილავენ რეგიონულ ეკონომიკასა და საინვესტიციო შესაძლებლობებს რეგიონში. დარეგისტრირდით დღესვე. ბია forum.g. შენი ბიზნესის უკეთესი მომავლისთვის. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. სოფელში მე ტრადიციული რეცეპტით საყვარელი ადამიანებისათვის ნატურალურ და ნაზ დასალევ მაწონს ვამზადებ. სოფლის ნობათის ახალი დასალევი მაწონი, ტრადიციული პროდუქტი მოსახერხებელ შეფუთვაში. ახლა კი ორი ახალი გემო, გამაგრილებელი პიტნა და ბაზილიკი. თან წაიღე და მიირთვი ყველგან. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორტს გარეთა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები, მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. როგორ გაიჟღერებ სწოულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე, რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია.
ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ბექაბაციკაცთან ერთად და უნდა ვისაუბროთ თემაზე, რომელზეც ბოლო რამდენიმე დღეა აქტიურად საუბრობს ბიზნესით, ჩვენც და ხელისუფლება. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის და ამერიკის საავეჯრო პალატის პროტესტის და ფინანსთა მინისტრთან გამართული შეხვედრის მიუხედავად, მაგრამ მაჭავარიანი და მისი უწყება პოზიციას არ ცვლის. ისინი არაპირებენ გადახედონ ნორმატივს, რომელიც დაახლოებით 2 კვირის წინ გახდა საჯარო და ამორჩებათიდან უკვე ყველაფერი ძალაში შევიდა. სრულად იგნორირებულია ომბუდსმენის და მისი აპარატის რეკომენდაციები და ბიზნესის თხოვნაც. საქმე ეხება ფინანსთა მინისტრ ვანო მაჭავარიანის 2019 წლის 31 მაისის ბრძანებას, რომლის მიხედვითაც იმპორტიორი კომპანიებისთვის მთელი რიგი პრეფერენციები უქმდება, რაც ცნობილი იყო ოქროსის სახელით. რომელშიც დაახლოებით 200 კომპანია შედიოდა, რომელსაც გამორჩეული ფისკალური პორტფელი და კარგი გადამხდელის რეპუტაციაც ჰქონდა. ამ საკითხის წარდგენა და მიღება იმდენად სწრაფად მოხდა, რომ ბიზნესი დადგა ფაქტის წინაშე და ეს არ არის პირველი ფაქტი ფინანსთა სამინისტროს მხრიდან, არადა მთავრობამ დეკლარირებულად განაცხადა, რომ ბიზნესთან განსაკუთრებული კონსულტაციები და ურთიერთობები ჰქონდა და ექნება, რომელიც ტრადიციულად ჯერჯერობით მხოლოდ სიტყვა დარჩა. ბიზნესი აპროტესტებს და გუშინ მორიგი მიმართვა მომზადდა ფინანსთა სამინისტროს სახელზე, რომელსაც 11 ბიზნეს ასოციაცია აწერს ხელს, ისინი ითხოვენ საკითხში გარკვევას და არგუმენტებს. რა არის ამ მიმართვაში მთავარი, მოდი ჩვენს სტუმრებს და წერილის ავტორთა ნაწილს ვკითხოთ. ალექსანდრე რატიშვილი, გადასახადის გადამხდელთა კავშირის პრეზიდენტი, შალვა ცხაკაია, დამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული კომიტეტის ხელმძღვანელი და ანის აბახტარიშვილი, ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი არიან საქმიანი დილის ეთერში. დილომშვიდობის, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. სანამ ფინანსთა მინისტრის მოადგილის მიერ გამოქვეყნებულ პოსტზე და მის არგუმენტაციაზე ვისაუბრებდეთ, თქვენი არგუმენტების მოსმენა საინტერესო, რომელიც მათ შორის ფინანსთა მინისტრთან შეხვედრაზეც გაჟღერდა, რომელიც როგორც ნახეთ არ იქნა გაზიარებული. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მართალი ბრძანდებით. ბოლო რამოდენიმე დღე ამ თემაზე საკმაოდ აქტიური დისკუსიებია გამართული, ძირითადად ჩვენგან ბიზნესის წარმომადგენლებისა და ბიზნესის გაერთიანებების მხრიდან. მართალია ისიც, რომ რამოდენიმე დღის წინ ფინანსთა სამინისტროში მოეწყო შეხვედრა რამოდენიმე ბიზნეს გაერთიანებასთან და ერთ-ორ ბიზნეს ჯგუფთან, თუმცა ყველანი იქ არ ვესწრებოდით და აი ეს 11 ორგანიზაცია, რომელმაც გადავწყვიტეთ, რომ კვალიფიციური, პროფესიონალური და ოფიციალური პასუხი მიგვეღო ამ გადაწყვეტილების მიღების მთავარ არგუმენტაციასთან დაკავშირებით და ამის გამაპირებებელ მიზეზებთან დაკავშირებით. რატომ და რისთვის მოხდა? თავარი ჩვენთვის, ბიზნეს გაერთიანებებისთვის, ბიზნესმენებისთვის მთლიანობაში რომ ავიღოთ, არის ის, რომ ასეთი ტიპის გადაწყვეტილება, რომელიც მხისიერად მოქმედებს ბიზნესის ფინანსურ სტაბილურობაზე თუ მათ მდგრადობაზე თუ მათ გეგმებზე, რომლებიც დაწყობილი გვაქვს მოგეხსენებათ ბიზნესი არ არის, ხო, რაღაც ესეთი რომ ხისერად მიღები გადაწყვეტილებების სფერო, გეგმები გვაქვს, ბიუჯეტები გვაქვს, წელიწადზე გაწერილი, ზოგიერთ შემთხვევაში რამოდენიმე წელიწადზე გაწერილი და უცბად ხისერად შემოდის ქვეყანაში რეგულაცია, კანონი, ბრძანება, არ აქვს ამას მნიშვნელობა რა ფორმით, რომელიც ხისერად ზემოქმედებს ჩვენზე, ბიზნესზე და გვიწევს გამოსავლის ზებნა ძალიან თითქმის გამოვამ მდგომარეობაში. რაც შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევას, დიახ, არსებობს ესეთი ოქროს, ეგრეთ წოდებული ოქროსია. გასაგებია ისიც, რომ ეს ოქროსია არ გაუქმებულა, უბრალოდ ამ ოქროსიის მონაწილე კომპანიებს შეეხო ძალიან, ასე ვთქვათ, მძიმედ ეს რეგულაცია, ახალი რეგულაცია. და რას გულისხმობს? აქამდე ამ სიის წარმომადგენელ კომპანიებს, რომელიც ასევე ჩვენივე მთავრობის ინიციატივით რამოდენიმე წლის წინ შეიქმნა სწორედ იმ დამსახურებების აღიარებისთვის, რომლებიც ამ კომპანიებს ჰქონდათ ბიუჯეტის და ინიციატივით არა. ჩვენი ქვეყნის ხელისუფლების არა, სწორი გეთანხმებით, ისევ ხელისუფლების ინიციატივით და დამსახურებას გაესვა ხაზი ამ კომპანიების ორი მხრივ, ხო? ერთი არის მოცულობა თანხების, რომელსაც ისინი
იხდიან ბიუჯეტში და მეორეა კეთილსინდისიერება მათი და ამ ორი კრიტერიუმის შეჯამებით აბსოლუტურად სამართლიანად მაშინ ორივე ხელით ყველა მივესალმეთ ამას მათ მიეცათ ეს პრეფერენცია რომ საბაჟოზე გადასახდელების გადახდის ვადა მიეცათ 30 დღე განსხვავებით სხვა კომპანიებისგან რომელსაც ეს დიდი ხანია აქვთ 5 დღიანი ვადა მე რა თქმა უნდა სხვებთან ერთად კონსულტაციებთან ერთად ჩვენს კოლეგებთან ერთად დავინტერესდი იმით რომ როგორ ხდება რა მექანიზმი მუშაობს, ოდესაც ამ ტიპის გადაწყვეტილების მიღება ხდება ფინანსთა სამინისტროში. გულისხმობ ბიზნესთან კონსულტაციის სიღრმისეული განხილვის გარეშე იმ ტიპის გადაწყვეტილების მიღებას, რომელიც უშუალოდ ამავე ბიზნესზე მხისერად ძალიან ცუდად იმოქმედებს. ამ თავარებელობა, ჩემთვის თავარი ახლა ეს არის. თქვენთვის ანუ დრო არის ამ შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობის და ეს რომ თქვა ფინანსთა სამინისტროს ეთქვა რომ ამოქმედება თუნდაც 6 თვის, 1 წლის, 3 თვის შემდეგ მისაღები იქნებოდა. არა, ხაზს გაუსვავ დრო არ არის. რა პრობლემა არის გადაწყვეტილების მიღების ალგორითმი. ასე მხისერად რატომ მიიღება და რატომ მიიღება ამის არგუმენტაცია. თავარი არის არგუმენტაცია. რა მიზეზების გამო შეყენება ბიზნესის და რატო ხდება ამ ტიპისგან რომელიც უშუალოდ ჩვენ გვეხება პირდაპირ ჩვენზე არის მომართული ხო სხვას არავის ეხება ჩვენთან ყოველგვარი კონსულტაციის გარეშე აი ეს ორი საკითხია ძალიან მნიშვნელოვანი კონსულტაციები ერთი თემა ამაზე ჩვენ თქვენი სტუმრობის შემდეგ გვექნება შესაძლებლობა რომ მათ შორის ფინანსთა მინისტრის მოადგილესთან გავაგრძელოთ საუბარი და მინდა რომ სწორედ ის საკითხები წამოვწიოთ ახლა თქვენთან საუბარში რომელზეც ბატონ ლაშას დაუსვამთ შემდეგ კითხვებს კიდევ სხვა თემებთან ერთად ქალბატონო თუ დრო არ არის გადაწყვეტილი. აი თქვენს შემთხვევაში რა პრობლემები შეიძლება შექმნას ამან? ანუ თუ ვისაუბრებთ იმაზე, რომ ფინანსთა სამინისტროს რომ ქონოდა კონსულტაციები, რომ ყოფილიყო დროში ეს შედარებით თქვათ განსხვავებული ვადით წარმოდგენილი და შემოთავაზებული. თქვენთვის რა პრობლემა შეიძლება შეექმნა ამ გადაწყვეტილებას და რა გამოწვევის წინაშე ხართ დღეს? მოდი პირველ რიგში ავხსნათ ის რა შეიძლება მოხდეს ამ გადაწყვეტილების ასე თქვა ძალში შესვლის შემდგომ. საუბარია ფისკალურ ეფექტებზე, თუმცა ჩვენ პირველ რიგში ვისაუბროთ საბაზრო ეფექტებზე, გათანაბრება ახსენეთ თქვენ და გათანაბრება იყო ძირითადი არგუმენტი, თუმცა ბოლომდე ამას ვერ დავეთანხმებით, იმიტომ რომ მარტივად რო შევხედოთ, მაგალითად სამშენებლო მასალების ასე თქვა თქვენ სექტორი არსებობს ოქროსიაშიც კომპანიები, რომლებიც არიან მსხვილი შემომტანები, რომლებიც დღეს სარგებლობდნენ მანამდე ამ შეღავათით. მოცემულ კომპანიებს დღეს მოუწევთ გადაწყობა ხო ბიზნეს მოდელის და ამაზე ყველანი ვთანხმდებით. გადაწყობა რას გულისხმობს? ან უნდა აიღოს ცესხი, რაღაც კონკრეტული მოკლევადიანი ვალდებულებების დასაფარად, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში რეალიზაციას ფაქტობრივად რაღაც პროცენტით ახდენენ 30 დღეში და ფარავდნენ ამ ვალდებულებას რეალიზაციიდან, ან სხვაგვარი ქმედებები უნდა განახორციელოს. ახლა რეალურად ისეთ კომპანიებზე ვსაუბრობთ, რომლებიც არიან მსხვილი იმპორტიორები, ბუნებრივია, რომელთაც გააჩნიათ ეგრეთ წოდებული სავაჭრო ძალაუფლება ხო ბაზარზე. შესაბამისად, გასაკვირი არც იქნება, როდესაც კომპანიები გადაწყვეტილებას, ცვლილებებს, ასე ვთქვათ, შეახებენ ასევე დებიტორებსაც. ანუ საუბრობთ იმაზე, რომ როდესაც შემოაქვს მასალა X კომპანიას და ის რეალიზაციას ახდენს არაერთ დილერზე და შემდგომ დილერები გადაყიდიან მოცემულ მასალებს, ამ შემთხვევაში დილერებს მიეცემათ გაცილებით ნაკლები ვადა, ხშირ შემთხვევაში შეიძლება კონსიგნაციებზე უარიც კი ეთქვათ და ეს უკვე არაპირდაპირ ზემოქმედებას ახდენს სწორედ იმ SME-ზე, რომელთან გათანაბრებისთვისაც მოხდა ამ ცვლილების შეტანა. მეორე ნაწილი სამშენებლო კომპანიები, ანუ ისინი ვინც უშუალოდ სარგებლობს მაგალითად შემოტანილი მასალით და ვინც ახდენს ამით სამუშაოების წარმოებას. სამშენებლო საქმიანობა თავიდან ბოლომდე შესრულებებზე არის დამოკიდებული და სწორედ შესრულების შემდგომ იღებს ძირითად შემთხვევაში შემსრულებელი თანხას. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის კონსიგნაცია. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ რეალურად მოცემული გადაწყვეტილება პირდაპირ შეიძლება ეხება 200 კომპანიას, მაგრამ არა პირდაპირ. ისევ და ისევ სწორედ იმ კომპანიების საზარალოდ შეიძლება იმოქმედოს, რომელთა დაცვაც გვინდოდა ამ ცვლილების შეტანით და ეს არის ძირითადი პრინციპში პრობლემა, რასაც მე პირადად ვხედავ. ვადებიც რა თქმა უნდა არის პრობლემა, იმიტომ რომ იგივე თუნდაც ბიზნესი, რომელიც მოქმედებს შემჭიდროებულ ვადებში, იღებს გაცილებით ნაკლებად გააზრებულ და გაცილებით ნაკლებად მომგებიან თავისთვის და თავისი მიმწოდებლებისთვის გადაწყვეტილებებს და ამ შემთხვევაში თუნდაც ის ფაქტი, რომ არ მოგვეცა 5 ან 6 თვე, გაცილებით ცუდი ეფექტის მომტანი შეიძლება იყოს. რა ეფექტი შეიძლება ქონდეს დღეს იმ კომპანიებისათვის, რომლებიც აი მაგალითად ნავთობიმპორტიორები უკვე გუშინ დღიდან არიან ამ რეალობის წინაშე, რომ მათ შეცვლილ ვადებში უწევთ შესაბამის ფინანსური, თქვათ, ტრანზაქციების
დაისრულება. რა პრობლემები შეიძლება შეექმნას და რატო არ არის მისაღები ფინანსთა სამინისტროს არგუმენტაცია, რომ ეს დაძლევადია. თუ ჩვენ საუბრობთ 200 ძლიერ კომპანიაზე, რომელსაც არც პრობლემები ჰქონია, პატიოსნად ჰქონდათ ყველაფერი გაკეთებული, ანუ არანაირი თქვათ არევა არ ყოფილა კომპანიის მუშაობაში, რატომ არის რთული, რომ გადმოეწყონ შედარებით მცირე ვადაზე? სწორედ იმიტომ, რომ საუბრობთ 200 ძლიერ და მსხვილ კომპანიაზე, ხა არავის არ აქვს ხო დაბეჭდილება იმის, რომ რაღაც კლუბებში უწყვეტ ფული, ხო? რეალურად ის кейსი, რომელიც კონკრეტულად ამ შემთხვევისთვის დასჭირდებათ, უნდა მოიზიდონ ფინანსური ინსტიტუტებიდან ან დებიტორებისგან. დებიტორების სუდღეში ჩაყენებაც არის ეს დღესვე, რაც როგორც ახსენი, ასევე არასწორი მიდგომა იქნება. რაც შეეხება ფინანსური ინსტიტუტებიდან მოზიდვას, ბუნებრივია ეს გადაწყვეტილებაც მათ რომ მიიღოთ თუნდაც 5-6 თვით ადრე, მანამ სანამ მოხდებოდა რეგულაციის, ასე ვთქვათ, ძალაში შესვლა, გაცილებით უფრო კარგ პირობებზე შეიძლება შეთანხმებული იყვნენ ფინანსური ინსტიტუტებთან გაცილებით უფრო სხვა გამოსავალი, თუნდაც შიდა, ასე ვთქვათ, მოდელის თვალსაზრისით და აი ამ დამატებითი დაფინანსების მოთხოვნის თვალსაზრისით მოეძიებინათ. ბატონო შაუ, სახელმწიფოს აქვს ფინანსთა მინისტროს აქვს რამდენიმე არგუმენტი, მათ შორის ერთი თქვათ თანაბარ პირობებში შეყენება, მეორე IMF-ის რეკომენდაცია არის კიდე თქვათ რომ მისთვის ადმინისტრირება ამ შემთხვევაში სახელმწიფოს არის უფრო მარტივი, ხო? ფისკალური ეფექტი ექნება ამას დიდი ბიუჯეტისთვის, საბაჟო რისკები შემცირებული იქნება, ვერ გაათანაბრებს, იმიტომ რომ საბაჟო რისკები გაიზრდება და შეუძლებელია ყველა კომპანიისთვის. მათ შორის ერთ-ერთი ასე ვთქვათ არგუმენტი არის ის, რომ დანარჩენი სხვა კომპანიები ამ მოცემულობაში, რომელიც იყო 5 დღიანი ვადა, მოქმედებდნენ აქამდე. რატომ არ შეუძლია 200 კომპანიას ამ მოცემულობაში გააგრძელოს საქმე? კი ბატონო, პირველ რიგში დავაზუსტებ იმას, რომ დანარჩენ ძალიან ბევრ კეთილს ინდისცირდა და კარგად დაგეგმილ ბიზნესაც შეექმნა პრობლემები ამ ახალი რეგულაციით, მაგალითად წინასწარ დეკლარირებული ნებისმიერი სხვა იმპორტის შემთხვევაში იყო 15 დღიანი ვადა, რომელიც ასევე ჩამოწიეს 5 დღეზე. ეს 10 დღეც ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის, ამიტომ რიგ არგუმენტებს, რომელსაც ჩვენ ვისმენთ ფინანსთა სამინისტროსგან, ნამდვილად ვერ გავიზიარებთ, განსაკუთრებით გათანაბრებასთან დაკავშირებით. ექნება კი ის ფისკალური ეფექტი აი ამ ცვლილებას, რაც დააბალანსებს იმ ზიანს, რომელსაც ეკონომიკა და ბიზნეს სექტორი განიცდის აღნიშნული ცვლილებებით. ეს არის მთავარი შეკითხვა ჩემი აზრით. გასაგებია, რომ ბიუჯეტს დაჭირდა გარკვეული თანხები. ანუ ეს არის მთავარი მიზეზი. მე ერთ-ერთი IMF-ის რეკომენდაცია ვერ ვნახე, სპეციალურად ვეძებდი იმ რეკომენდაციას, რაზე იყო საფუძველი, რის საფუძველზე, რა ლოგიკით იყო ეს რეკომენდაცია განხორციელებული. ყველა IMF-ის კონსულტანტის რეკომენდაციას აწერია, რომ ეს არ არის ორგანიზაციის რეკომენდაცია, ეს არის იმ კონკრეტული კონსულტანტის რეკომენდაცია და ძალიან მაინტერესებს ასევე ის კონკრეტული კონსულტანტი ამ კონსულტანტების ჯგუფი, რომელმაც ეს რეკომენდაცია გასწიეს, იმიტომ და იცოდნენ თუ არა მათ საერთოდ ქართული ბიზნესის რეალობა, საქართველოში ბიზნეს გააჩნდა, განსაკუთრებით იმპორტიორებს გააჩნდათ მიზანი, რომ ისინი ყოფილიყვნენ კეთილსინდისიერი ბიზნესები და შესულიყვნენ ოქროს სიაში, რათა ესარგებლათ აი ამ მე არ ვიტყოდი, რომ პრეფერენციული სისტემით, ეს არის საერთაშორისო დამკვიდრებული პრაქტიკა ნორმალურ განვითარებულ ქვეყნებში, სადაც ბიზნეს ეძლევა საშუალება 30 დღის განმავლობაში გადაიხადოს იმპორტის გადასახადი. ეს მიზანიც გაუქრა რეალურად იმ კომპანიებს, რომელსაც სურვილი ჰქონდა, იმიტომ რომ თავის დროში შეიძლება мотиваციაც იყო კომპანიებისთვის, რომ ამ ოქროსიაში მოხვედრილიყვნენ, მაგრამ ერთწლიანი ვადა ჰქონდათ, აი რო აგიხსნათ იმის შემდეგ, რაც განაცხადს განაკეთებდნენ, 1 წლის მერე შედიოდნენ ისინი ამ ოქროსიაში, ეს 1 წლის განმავლობაში მათ უნდა დაედასტურებინათ თავისი კეთილსინდისიერებით, რომ არც ერთ ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას არ დააკისრებდა მათ საგადასახადო სამსახური, რაც ძალიან რთულია ჩვენ გვაქვს პრაქტიკა, როდესაც 12 ლარიანი გადაცდომის გამოურიცხიათ კომპანია ოქროსიდან. ანუ мотиваცია ბიზნესის იმისთვის, რომ იგი ყოფილიყო კეთილსინდისიერი იყო ძალიან მაღალი და ეხლა დღეს რა სიტუაცია თქვენს შეკითხვას რო გავცე პასუხი, რა მოუვათ ამ 200 ყველაზე დიდ კომპანიას, ხო? ბეწვის ხიდზე გაივლიან, მათივე სიტყვებით რო გითხრათ. აი, სავარაუდოდ გადავრჩებით. აი ესეთი დონის ეფექტი ექნება ბიზნესზე ამ შემთხვევაში. რო შევხედოთ ახლა ამ ყველაფერს, სავარაუდოდ გადავრჩების რისკების მიღმა რას მისცემს კომპანიებს და რას მისცემს სახელმწიფოსთან. ხომ შეიძლება გადავხედოთ ამას ფინანსთა სამინისტროს გადმოსახედიდან. ყოველ შემთხვევაში იმ არგუმენტებით, რასაც ისინი აღნიშნავენ, გრძელვადიანობის შემთხვევაში არის თუ არა სტაბილურობის უფრო მეტის გარანტი ის გადაწყვეტილება, რომელიც ფინანსთა მინისტრის მხრიდან იყო მიღებული. მოდი ეს კითხვა დავუშვოთ ფინანსთა მინისტრის
ბიზნესის აუცილებლად მოადგილეს დავუსვამთ ამ კითხვას და მინდა შეჯამების ნაწილში თქვენს დაუწყოთ. რაც შეეხება ჩვენ ბიზნესის კულ გადმოსახედიდან კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვათ, ეს არანაირი სიკეთის მომტანი არ იქნება. რაც შეეხება დროს, მე კიდევ ერთ მომენტს გავუსვავ ხაზს დავაზუსტებ. არის რამოდენიმე ინტერვიუში გაისმა, რომ თქვა დრო მაინც მოეცათ, ეხლაც ვისაუბრეთ ამ დროზე. აქ მე რატო ვთქვი, რომ დრო არ არის ჩემთვის პრიორიტეტი, დროის გადატანა ან გადმოტანა. არა, დროზე კი არ არის ლაბორატორია. ჩემთვის სავარია საერთოდ რა საჭირო იყო ამ გადაწყვეტილების მიღება, არც ეხლა, არც 3 თვის მერე და არც 6 თვის მერე. თქვენ არ გაქვთ არანაირი თუნდაც მიუღებელი პასუხი ამაზე? არა, გვაქვს, ჩვენ მოვისმინეთ რაღაც რამოდენიმე ტიპის განმარტება, ცალკე ერთი მინისტრის მოადგილისგან, ცალკე მეორე მინისტრის მოადგილისგან და ცალ-ცალკე კიდე გამოსული იმ შეხვედრიდან ერთი-ორი ბიზნესმენისგან. ამიტომაც იყო, რომ გუშინ ჩვენ 11 ორგანიზაციამ გავამზადეთ ეს წერილი, ოფიციალურად მივმართეთ სამინისტროს და ველოდებით მათგან დასაბუთებულ ოფიციალურ პასუხსვე არგუმენტაციას ამ საკითხთან დაკავშირებით. იქნებ ისეთი არგუმენტები აქვს, ოფიციალური პასუხის მერე ბატონი ლაშა ხუციშვილის პოსტიც იყო, ხო, მე BMG-ზე ვნახე, მაგრამ ეს კიდე ცალკე თქვა, მე მაგალითად არა ვარ Facebook-ის ხშირი მომხმარებელი და შეიძლება არც მინახე ეს ყველაფერი. ამიტომ ოფიციალური პასუხი მივიღოთ. იქნება აქვს ისეთი, არ ვიცი, მოკლედ ყოველგვარ კამაც მოკლებული იქნება ტელევიზიაზე, ისეთი ქვის გამტეხი არგუმენტები, რომელიც ასაბუთებს ამ გადაწყვეტილების აბსოლუტურ ჭეშმარიტებას სისწორეს. კი ბატონო, ამასაც მოვისმენთ, ორჯერ გაგვცენ. საერთოდ რა საჭირო იყო ამის მიღება? ის კი არა, რომ 6 თვის მერე მეუღლე დრო მოეცათ. არა, 6 თვის მერე რა აიქნებოდა იგივე მომენტი დადგებოდა, უბრალოდ როგორ მომემზადებოდი, თანხებს გადავდებდით, რაღაცა დეპოზიტებს გავხსნით და ამისთვის არა, ეს ვერ მოხდება ბიზნესში. ბიზნეს თავის გეგმები აქვს, თავის. ეს იყო აი ეს არის ჩემთვის უშუალო. ერთგვარად სახელმწიფოს კეთილინება, ხო, ოქროს სიძა. თავის დროზე თქო, მე ეს აღნიშნე, ხო, ხელისუფლება მიიღო. კეთილინება. კი, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს არის საერთაშორისო პრაქტიკა. არ გეგონოთ, რომ ეს მარტო საქართველოსია მსგავსი ტიპის პრეფერენცია დავარქვათ, ხო? შალომ კითხვა არ დავარქვებდი პრეფერენცია. ეს არ არის მარტო საქართველოს მაგალითად. ეს მოქმედებს თვით ევროკავშირის ქვეყნებშიც დამეთანხმება შალო. ესეა. ამიტომ ვითხოვთ განმარტებას. რატო გახდა საჭირო საერთოდ ამის მიღება? ამ კითხვას პასუხის მიღება შევესებით. თორე კი ჩვენ მეც ვყავს რამოდენიმე კომპანია შედარებით მცირე, არა ვარ ოქროსის ნაწილი რაღაც რამოდენიმე კომპანია და ვიხდი 5 დღეში ნამდვილად. არ არის ეს მარტივი, მაგრამ ვიხდი კი. მაგრამ აქ საუბარია თუ გათანაბრებაზე იყო ლაპარაკი, რატო ჩამოვიყვანეთ დაუშვათ ეს 5 დღეზე, ეს კითხვაც გაგვიშთა იქ. ვერ მოხდებოდა. მაგრამ აყვანა ვერ მოხდებოდა. ეს არგუმენტი ნამდვილად გასაგებია, ნამდვილად მისაღებია, თუმცა მანდაც გარკვეული მუშაობის და გარკვეული ასე ვთქვათ, სქემის მოფიქრება შეიძლება და ვთქვათ, გარკვევა ამა თუ იმ კომპანიის ისტორიის, ბიოგრაფიის, როგორც თავის დროზე 200 ოქროსის მონაწილე 200 კომპანიის ისტორია გარკვევა, აქაც თუ ახლა ვთქვათ, გუშინდელი დარეგისტრირებულია კომპანია და ის რაღაცას ამბაჟებს, აბსოლუტურად ვეთანხმები აი ამ არგუმენტს, წელანაც ვთქვი. შეიძლება ესეთი არგუმენტები წარმოადგინონ, თვითონაც ბიზნესმენი ვარ, ეკონომიკური პროცესის მონაწილე ვარ 10 წლებია და აბსოლუტურად ბევრჯერ დავთანხმები ვარ ბევრ რეგულაციას. რაზეა საუბარი? სწორედ ამიტომ ვითხოვთ ამ კონსულტაციას. ჩვენ არა ვართ ის ადამიანები და ის წრე ადამიანებისა და აქტიური მოქმედი ბიზნესმენების, რომელიც ცალსახად მარტო ჩვენი ინტერესი დაგვაქვს. ასაკურველია სახელმწიფოს თავის ინტერესები, ჩვენ ამ თამაშის წესების ერთი მხარე ვართ მონაწილე და ვიზიარებთ ბევრ რამეს, მით უმეტეს ამ ბოლო წლების განმავლობაში უამრავი ინიციატივა იქნა სხვადასხვა მიმართულებით გაკეთებული და შემოღებული, რომელიც ბიზნესის გარემოს ნამდვილად აუმჯობესებს. და დეკლარირებული პოლიტიკაა, ხო, კიდევ ბიზნესის გარემოს გაუმჯობესება და ამ დროს ესეთი ქცევა. აქ შეჯამების ნაწილში კაპიტანმა ანა თქვენ მინდა კითხოთ, პირველ რიგში თქვენი კითხვა რა იქნება? მინდა რომ დაუტოვოთ თემები ფინანს და მინისტრის მოადგილეს, რომ მათ შორის თქვენს კითხვებზე პასუხი მივიღოთ, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი თქვათ ორი მხარის დიალოგი, რომელშიც მედია არის ჩართული. კარგად, ეს დიალოგი უნდა იყოს ზუსტად კონსულტაციებში ბიზნესთან ამ დიალოგს. ეს დიალოგი არის ჩვენთან კი არის, მაგრამ აი ეგეთ თეატრებს არ შეგვიძლია. რისკები თქვათ თუ გადათვალა თქვენმა სექტორმა დაახლოებით რა რისკების წინაშე დგება პროცენტულად მაინც რამდენად იზრდება ან რა ხდება ამ ნაწილში და რა კითხვა შეგიძლიათ რომ ანუ რა არის თქვენი მთავარი პრეტენზია თუ კითხვა ფინანს და სამინისტროსთან? პრინციპში ანუ კითხვის ნაწილში გავიმეორებ იმ პათეტიკას, რაც უკვე ვისაუბრე, ერთი ის რამდენად იმსჯელეს იმ ეფექტზე, რომელიც ისევ და ისევ
ესენი შეიძლება მიადგეს და მეორე, რაც შალომ აღნიშნა, ერთის მხრივ ასე ვთქვათ, გარკვეული ფისკალური შედეგების რაღაც მოკლევადიანი თუნდაც მიღწევა რამდენად ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია იმასთან საპირწონედ, რომ წავართოთ ბიზნეს ინსენტივი განვითარების, იმიტომ რომ სწორედ ეს ინსენტივები აძლევს ეკონომიკას ძალას, რომ კიდევ უფრო მეტი დოვლათი შექმნას თითოეულმა, ასე ვთქვათ, ჩვენთაგანმა და რეალურად ოქროსია იქნება ეს რეიტინგი იქნება თუ ნებისმიერი სხვა ფორმით და ამაზე შეიძლება შემდგომ მსჯელობა, როგორ შეიძლება კომპანიები, ასე ვთქვათ, შედიოდნენ ამ სიაში თუ რა სხვადასხვა სახის გრადაციით თუ ასე შემდეგ პრეფერენციით სარგებლობდნენ. ესეთი მექანიზმი ყოველთვის უნდა არსებობდეს იმისთვის, რომ ბიზნეს კონტეს მოტივაცია არა, ასე ვთქვათ, დამალოს გადასახადი, არა მოიქცეს არაკეთილსინდისიერად, არამედ პირიქით გახდეს უფრო ასე ვთქვათ, ბიზნეს უნდა ქონდეს თანაბარი პირობები, ხო? ესეც ხო მნიშვნელოვანია, ანუ გარდა მოტივაციისა. მაგრამ თანაბარს საკუთარ ცხოვრება ტერმინოლოგიით ნუ გავუსვამ ხარ, ხო? აქ გარკვეული საჭიროა როლი. არ ვიღებ არგუმენტს თანაბარი ბიზნესის გათანაბრებასთან დაკავშირებით, მაშინ გავაუქმოთ საერთოდ ოქროსია. იმიტომ ხო დარჩათ ამ კომპანიებს სხვა სახის გარკვეული პრეფერენციები, ხო? ანუ ამ გზით მივდივართ, მოდით გავაუქმოთ ოქროსია, საერთოდ ყველა გავათანაბროთ. მაშინ ყველას არა აქვს ცდომა ონლაინ დეკლარაციების შესაბამისად და ვთქვათ, ყველა ბუღალტერმა არ იცის ეს ონლაინ. მაშინ გავაუქმოთ ეს ონლაინ დეკლარაციების სისტემას და დავბრუნდეთ საერთოდ მაშინ იქ საიდანაც მოვიდივართ. გავაუქმოთ ყველა სახელმწიფო პროგრამა, რომელიც მაგ არგუმენტს, რომ ეს იყო ბიზნესის გათანაბრების და ზოგადი სამართლიანობისთვის, ეს არავის არ ჯერა ამისი, სხვანაირად მოფიქრება შეიძლება და ხანგრძლივადიან პერსპექტივაში ყველაზე დიდი რისკი, რაც დაინახა ბიზნესმა და განსაკუთრებით იმ უცხოელმა ინვესტორებმა, რომელიც აქ პროდუქციის იმპორტს ახორციელებს, ეს არის ის, რომ საქართველოს მთავრობა აღარ არის სანდო ბიზნესის პროგნოზირებადი. რა თქმა უნდა, ანუ ეს პრობლემა დავიჯერო იმდენად მნიშვნელოვანი იყო 25 დღით ადრე ბიუჯეტში ამ ფულის შემოტანა, რომ აი ეს პრობლემა დავანახეთ სოფლიოს ინვესტორებს, აი ეს ვერ ხვდები ამ ასე ვთქვათ გადაწყვეტილების აი ამ საფუძველს და ლოგიკას. აქედან გამომდინარე პასუხი თქვენს შეკითხვა, უბრალოდ შეკითხვა, რომელიც მე მინდა დავუტოვო ფინანსთა მინისტრის მოადგილეს იქნება ეს ხანგრძლივადიან პერსპექტივაში ეს აგვიხსნან თუ შეიძლება რამდენად ეს გადაწყვეტილება აბალანსებს რეალურად იმ ზიანს, ანუ რა გაგვიჭირდა ესეთი. აი ეს არის ჩვენი შეკითხვა. მინდა მაქვს რომ ყოველ კითხვაზე პასუხი ექნება და ამ კითხვებზე პასუხი ექნება სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ, იქამდე მადლობა ჩვენ სტუმრებს, დამატება ხომ არ გნებავთ რამის. ერთხელ ხაზს გავუსვავ და ვისარგებლებ შემთხვევით თუ ფინანსთა მინისტრის მოადგილე გეყოლებათ სტუმრად და გუშინ შევიტანე წერილი და იმედია მალე გაგცემენ ამაზე პასუხს, რომ წერილს ვერ პირდებით, მაგრამ სატელევიზიო კომენტარის შესაძლებლობა გვექნება ბატონო. არ გაიწელება ამაზე პასუხი დავასრულოთ ამაზე. შეიძლება და ერთხელ და სამუდამოდ გავარკვიოთ რა მოხდა და როგორ მოხდა და მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად ალექსანდრე რატიშვილის გადასახადის გადამხდელთა კავშირის პრეზიდენტ ჩალვას ხაკაიას, დამსახურებელთა ასოციაციის იურიდიული კომიტეტის ხელმძღვანელს და ანა საბახტარაშვილის ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ხელმძღვანელს მასპინძლობით საქმე ინტერის ეთერში. კითხვები და თემები, რომელიც ამ საუბრის ეს დარჩა, ვეცდებით რომ მივიღოთ მათზე პასუხები ფინანსთა მინისტრის მოადგილისგან, რომელიც რეკლამის შემდეგ შემოგვიერთდება. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. ფინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია.
ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჯი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასად. ვენეტო დიზაინი აბაზანის და სამზარეულოს მოწყობის ყველაზე გემოვნებიანი და კომფორტული გადაწყვეტა. აღმაშენებლის ხეივანი 38. ვენეტო დიზაინი ახალი სტანდარტის დროა. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხვა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიკი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირი რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით. საგზურების ღირებულება 600 ლარიდან. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. როგორ გაიჟღერებ სწოულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე, რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. კალცემინი ადონსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემინი ადონსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ბაია. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორტს გარეთაა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები. მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. სიახლე ლუდის სამყაროში, ინოვაციების და ტრადიციების მიქსი, ლუდი კალნაპილისი, ოქროს მედლის მფლობელი, გამორჩეული, პრემიუმ ხარისხის ლუდი კალნაპილისი, კალნაპილისი, უნიკალური გემო. იმოგზაურეთ სიყვარულით. Love Travel-თან ერთად. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქმენდილი შემდეგი სტუმრის და თემის გაგრძელება კვლავ ეგრეთ წოდებული ოქროს სიას და მის ბენეფიციარებს უკავშირდება საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილე ლაშა ხუციშვილი შეერთებული შტატებიდან დაბრუნებისთანავე წვია საქმენდილის სტუდიას და საკმაოდ ვრცელი განმარტების შემდეგ, რომელიც მან სოციალურ ქსელში გააკეთა ოქროს სიასთან დაკავშირებით ახალ დეტალებზე პირდაპირ ეთერში ისაუბრებს ლაშა ხუციშვილი ფინანსთა მინისტრის მოადგილეა ჩვენთან ერთად ილამშვილ ბატონლაშა. აკეთებ გადაცემაში მოგზაურობისთვის კითხვები თქვენ უსმენთ ნაწილს გადაცემისას, როდესაც
რომელსაც ბიზნესის მხრიდან, მათ შორის იმ ხელმომწერლობის მხრიდან, რომელიც გუშინ ფინანსთა სამინისტროს მომართეს კითხვებით და განცხადებით ამ ეთერში საუბრობს. მოდი დავიწყოთ პირველი კითხვით, საჭიროება რატომ დადგა საერთოდ იმ გადაწყვეტილების და იმ ბრძანების, რომელიც ფინანსთა მინისტრმა გამოსცა, რომელიც ეხება იმ ერთგვარი შეზღუდვების დაწესებას, ან შეიძლება ვთქვათ პრეფერენციების მოხსნას, რომელიც ეგრეთ წოდებულ ოქროს სიის ვთქვათ წევრებს ეხებოდა ამ დრომდე. მოგესალმებით, მივასალმებით თქვენს მაყურებელს. ალბათ უმჯობესია ვთქვათ ამ შემთხვევაში გარკვეული პრივილეგიების და პრეფერენციების მოხსნა, ვიდრე რეგულაციების ახალი რეგულაციების შემოღება. იმისათვის რომ ოქროს სიასთან და უშუალოდ ამ ბრძანებასთან დაკავშირებით ვისაუბროთ, ალბათ უმჯობესია ჯერ მაყურებელს განვმარტოთ რა არის ოქროს სია, რა კომპანიები როგორ ხვდებიან იქ და რა პრეფერენციებით სარგებლობდნენ აქამდე და მომავალში რა პრეფერენციები რჩება. ოქროს სიაში ხვდებოდიან კომპანიები, რომელსაც აქვს გარკვეული ასე ვთქვათ ზღვარის ზევით იმპორტი და გარკვეული ოდენობის თანხა გადახდილი, დაახლოებით მილიონის ფარგლებში და ისინი სარგებლობენ ასე ვთქვათ ორი ტიპის, ორი სახის აქამდე სარგებლობდნენ ორი ტიპის, ორი სახის პრეფერენციით. ეს არის დამატებით 25 დღიანი გადახდის გადავადება და მეორე არის პროცედურული ნაწილი, რაც გულისხმობს რისკების უფრო ასე ვთქვათ მცირე რისკების მქონე კომპანიებისთვის ნაკლებ საბაჟო პროცედურებს და საბაჟო შემოწმებებს. რაც არის მიღებული პრაქტიკა მთელ მსოფლიოში, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებში, რომ იქიდან გამომდინარე რომ ეს კომპანიები, რომლებიც შეფასებულია შედარებით ნაკლებ რისკიანად სხვა კომპანიებთან მიმართებაში, მათ საბაჟო პროცედურების ნაწილში და საბაჟო შემოწმების ნაწილში ჭირდებათ უფრო ნაკლები კონტროლი, ვიდრე სხვა კომპანიებს. აქ თქვენ სტუმრებთან ერთად გაიჟღერა ასე ვთქვათ მოსაზრებამ თითქოს გადახდის ნაწილშიც ეს არის მიღებული პრაქტიკა. არც ერთ ქვეყანაში გადახდის ნაწილში, მათ შორის არც ერთ ევროკავშირის წევრ ქვეყანაში გადახდის ნაწილში ბიზნესს არ აქვს განსხვავებული გადახდის ვადების საბაჟო იმპორტის დროს. ხუთიანი ვადა აქვს თუ განსხვავებულია ქვეყნების მიხედვით? ზოგან აქვს ყისიერი გადახდის ასე ვთქვათ პერიოდი, ზოგან აქვს ხუთდღიანი, ზოგან შეიძლება ასე ვთქვათ ნაკლებიც იყოს. მეტი არ არის, ანუ რატო 5 დღე ანუ ამას ვთქვათ? ანუ 5 დღე არის გონივრული ვადა იმისა, რომ მოხდეს ესე ვთქვათ საბაჟოზე თანხა. ერთი არის ის, რომ ვთქვათ გარკვეული პერიოდი თანხის ჩარიცხვას ასახვასაც შეიძლება დაჭირდეს გადამხდელის პირადი აღრიცხვის ბარაძე და იმის საქონელი ესე ვთქვათ არ დაელოდოს იმას, რომ ესე ვთქვათ გადახდილი თანხა როდის დაჯდება მის საგადასახადო ანგარიშზე და შესაბამისად ესე ვთქვათ დაყოვნება არ მოხდეს საქონლის და შესაბამისად გარკვეული პერიოდი უნდა იყოს გონივრული ამისთვის, რომ ამ დრომდე საქართველოში მოქმედებდა. გასაგებია სხვა დანარჩენი. გავაგრძელებ თუ შეიძლება, ანუ ერთი რაც ცალსახად სტარი ინფორმაციაა, რომ გადახდის ნაწილში თითქოს გარკვეულ ტიპის კომპანიებს, რომელიც არის ოქროს სია და ამის ანალოგი არის ევროკავშირში, რომელსაც ჩვენ ახლა ახალი საბაჟო კოდექსის შემოგვაქვს. ეს არის ავტორიზებული ეკონომიკური ოპერატორის ცნება, როდესაც ამ სტატუსს აიღებენ კომპანიები, უკვე მათ შეუძლიათ ისარგებლონ როგორც საქართველოში ამ სტატუსით, ასევე ის აღიარებული იქნება ევროკავშირის ქვეყნებშიც, მაგრამ ევროკავშირის ქვეყნებშიც ამ სტატუსის მქონე კომპანიებს არ აქვს გადახდის ნაწილში არანაირი განსხვავება და მნიშვნელოვანია ეს იმისთვის, რომ იყოს თანაბარი კონკურენციული პირობები. ეხლა გადავალ იმაზე რა იყო. დიახ. მნიშვნელოვანია რომ იყოს თანაბარი კონკურენციის პირობები ყველა კომპანიისთვის. მიუხედავად იმისა, რა ესე ვთქვათ რისკის მატარებელია ესა თუ ის კომპანია და მიუხედავად იმისა, რა მოცულობის ესე ვთქვათ ბრუნვები აქვს. ანუ მოცემულობა რა იყო დღეს? აქამდე მოცემულობა იყო რომ ამ კრიტერიუმებს აკმაყოფილებდა 200 კომპანია და 50000 კომპანიაზე მეტი ამ ასე ვთქვათ ამ მოცემულობით ვერ სარგებლობდა ოქროს სიის ესე ვთქვათ სტატუსით. თუმცა მათ ჰქონდათ შანსი რომ ამ 200 კომპანიას შემატებოდნენ. მათ აქვთ ხო კიდე ერთი მომენტი ოქროს სია არ გაუქმებულა, ოქროს სიის კრიტერიუმები არ გაუქმებულა, ოქროს სიის ნაწილში გაუქმდა მხოლოდ გადახდის გადავადება. მათ აქვს შანსი დღესაც რომ გახდნენ ოქროს
დისკუსიის მონაწილე და ისარგებლობა იმ გამარტივებული პროცედურებით, რაც უნებრივად მოყვება იმ კრიტერიუმიდან გამომდინარე ნაკლებ რისკიანობას. ბატონო, მოდი მივყვეთ კითხვებს და ეს აღწერეთ დღეს სიტუაცია და აღწერეთ ის რეალობა, რომელიც ამ ბრძანების შემდეგ, რომელიც ფინანსთა მინისტრის მიერ არის სახელმოწერილი, დადგა. ჩვენთან მოქმედებდა ის, რაც მოქმედებდა, ეს იყო 25-დღიანი საშეხავათო დამატებით 25-დღიანი საშეხავათო პერიოდი. რა რისკებს უქმნიდა ქვეყანას ეს 25-დღიანი დამატებით საშეხავათო პერიოდი და რა აუცილებლობა იდგა იმ გადაწყვეტილების, რომელიც არის მიღებული მაისის ბოლოს? პირველ რიგში საუბარია აქ იმაზე, რომ 25-დღიანი ეს თქვა გადავადების პერიოდის სარგებლობდა 200 კომპანია და ვერ სარგებლობდა 50,000-ზე მეტი კომპანია. ანუ ისე თანაბრობაზე ვაკეთებთ აქცენტს, პირობების თანაბრობაზე, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის უპირველესი პრინციპი. ეხლავე მაგაზეც გადავალ, რატო, ანუ ეს თქვა ლოგიკური კითხვაა, რატო არ შეიძლება რომ გავზარდოთ მაგალითად. არა, გაზრდაზე არ გულისხმობ. ბიზნეს კონდა კითხვა ამ შემთხვევაში თუ მოიხსნა თქვა პლუს 25 დღე პრეფერენცია, რატომ არ მოიხსნა დანარჩენი პრეფერენცია თუ თანაბრობაზე საუბრობთ საბაჟო პროცედურებში. მაგაზე გაგცემ ზუსტად პასუხს, ანუ ამ პირველ კითხვიდან გამომდინარე გადავალ უკვე გავაგზავნებ ამ კითხვაზეც პასუხს. ანუ პირველ რიგში მნიშვნელოვანი პირველი პრინციპი, რაც ეს თქვა შეგვიძლია საგადასახადო პოლიტიკა და საბაჟო პოლიტიკა შევადაროთ, ის არის რომ უნდა იყოს აუცილებლად თანაბარი კონკურენტული პირობები საგადასახადო და საბაჟო პოლიტიკის მიმართულებით. ეს არის ყველაზე მთავარი, რაც პირველ რიგში უნდა დააკმაყოფილოს საგადასახადო და საბაჟო პოლიტიკამ, რაზეც უნდა გასცეს პასუხი. ამის შემდეგ მოდის მხოლოდ ის, რომ საგადასახადო ტვირთი რამდენი უნდა იყოს კიდევ უფრო დაბალი თუ კიდევ უფრო მაღალი. არ აქვს მნიშვნელობა არც საგადასახადო ტვირთს და არც ეს თქვა ადმინისტრების ნაწილში პროცედურულ ასე თქვა სიოლეს იმ შემთხვევაში თუ რომელ კონკრეტულ გადამხდელს აქვს ნაკლები საგადასახადო ესე ვთქვათ ტვირთი და რომელიმე მეორე გადამხდელს აქვს უფრო მეტი საგადასახადო ტვირთი. ანუ ეს არის ფუნდამენტური საკითხი, რაზეც ესე ვთქვათ მსჯელობა ყოველთვის მიდიოდა და ამ მიმართულებით არაერთი ნაბიჯი გადაიდგა. კიდევ ერთი საკითხი თქვენ სტუმრებთან ერთად ესე ვთქვათ ერთ არგუმენტად გაიჟღერა, რომ 200 კომპანიას ქონია რაღაც განსაკუთრებული ესე ვთქვათ დამსახურება იმისათვის, რომ მათ გადახდის ნაწილში საგადასახადო ესე ვთქვათ გადასახადის გადახდის ნაწილში აქ ქონდათ ესეთი შეღავათი. მე ესეთი ჩემთვის წარმოუდგენელია რა ტიპის დამსახურება უნდა ქონდეს კომპანიას, რომ ის იყოს ესე ვთქვათ პრეფერენციულ რეჟიმში სხვა გადამხდელებთან მიმართებაში. რისკიანობის საკითხი არის საერთოდ სხვა კრიტერიუმი. ანუ ეს არის საგადასახადო ადმინისტრების ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ეფექტურად მოახდინო საგადასახადო ადმინისტრება. ის კრიტერიუმები, რაც ოქროსიისთვის არის დადგენილი, ის უზრუნველყოფს იმას, რომ ბუნებრივად ეს კომპანიები არიან ნაკლებ რისკიანი. შესაბამისად, ნაკლებ რისკიანობას მოდის ნაკლები საგადასახადო და საბაჟო შემოწმებების აუცილებლობა. თუმცა ეს არანაირ კავშირში არ არის გადახდის ნაწილში. სხვა კომპანიებს აქვთ мотиваცია, რომ ამ ოქროსიაში სხვა კომპანიებს დღესაც აქვს мотиваცია, რომ ოქროსიაში მოხდეს იმისათვის, რომ მათ ნაკლები საბაჟო შემოწმებები და პროცედურები გაიგოს. ფინანსთა სამინისტროს ქონდა თუ არა დათვლილი, ან აქვს თუ არა რაიმე ფორმით, თუ გაქვს თქვენ რაიმე ფორმით დათვლილი, რამდენი თქვათ კომპანიისათვის შეიძლება იყოს რისკის გაზრდა აი ამ მოკლე დროში გადაწყობა ამ ახალ რეალობაზე და თქვათ რას თანაბრობის მიღმა, რას იღებს სახელმწიფო ამ გადაწყობით. ანუ ეს მობილიზება თანხის რა სარგებელს მოუტანს ბიუჯეტს, თქვათ, რა შეიძლება სარგებელი ვნახოთ, ამით ეფექტი რა ექნება სახელმწიფოსთვის და რა ეფექტი ექნება კერძო სექტორისათვის. პირველ რიგში უმთავრესი ეფექტი არის ის, რომ ის ფუნდამენტური პრინციპი, რაც საგადასახადო საბაჟო პოლიტიკის მიმართულებით აქვს ქვეყანას აღებული და რაც როგორც მოგახსენეთ, არ არსებობს ესეთი პრაქტიკა არც ერთ ქვეყანაში, რომ რომელიმე გადამხდელს რაიმე დამსახურების გამო მათ უწევდეთ ნაკლები, ესე ვთქვათ, საგადასახადო ტვირთის პირობებში, ესე ვთქვათ, მუშაობა. ამ ნაწილში წარმოუდგენელია ჩემთვის ესეთი არგუმენტი, რომ რომელიმე კომპანიას აქვს იმდენი დამსახურება, რომ მაგ გვიან უნდა გადაიხადოს გადასახადი. ხო, ნუ თუ ეხლა დროში ფულის ღირებულებასაც თვალისწინებთ გარკვეულ წილად. სწორედ ამიტომ ეხლა მაინტერესებს ბიზნესების რისკები და ახლობი თუ აქვს დათვლილი. სწორედ ამიტომ ყველა ის ესე ვთქვათ არგუმენტი და ყველა ის მოსაზრება, რომელიც ესე ვთქვათ
ჯერ პირველ რიგში ჩვენი შეფასებით ესეთი მწვავე ეს საკითხი არ არის და შესაბამისად ძალიან ეს თქვათ მაღლა არის ეს თქვათ ამ საკითხის მნიშვნელობა ატანილი ვიდრე ეს რეალურად არის, თუმცა მიუხედავად ამისა, ყველა ის არგუმენტი, რომელზეც არის საუბარი იმაზე, რომ ეს არის ძალიან მძიმე ტვირთი, ამ ტვირთის პირობებში 50,000-ზე მეტი კომპანია 10 წლეულის განმავლობაში საქართველოში ფუნქციონირებს და ბიზნესს აკეთებს. და ეს თუ ძალიან მძიმე ტვირთია, შესაბამისად ის კონკურენტული არათანაბრობა კიდევ უფრო გაზრდილია, ხო? რაზეც კომპანიები ახლა ამ შემთხვევაში ასოციაციები აპელირებენ, ხო? ანუ თუ ეს რეალურად არ არის არგუმენტი მათი მხრიდან, ეს არის კონტრარგუმენტი თუ რატომ უნდა გათანაბრებულიყო პირობები 50,000 კომპანია ამ მოცემულობაში მოქმედებდა და იცოდა რომ ეს მოცემულობა იყო. ამ 200 კომპანია მოქმედებდა კონკრეტულ მოცემულობაში 25-დღიანი პრეფერენციის და საუბარი იმაზეც არის რომ ჩქარა სწრაფად მოიხსნა და გადაწყობას ვერ ასწრებენ. ეფექტი თუ შეგიძლიათ გვითხრათ, ერთი კითხვა იყო გრძელვადაში რა ეფექტი ექნება 5-დღიან ადმინისტრირებას და ზიანს, რომელიც შეიძლება მიადგეს ბიზნესს, თუ გაქვთ ეს ზიანი დათვლილად სანამ ახსენა და არის თუ არა საპირწონა ეს ეფექტი ამ ზიანის. ამ შემთხვევაში არაფერი ახალი არ არის შემოღებული ისეთი რაც ქვეყანაში არ არსებობდა. ბიზნეს კომპანიების რაოდენობის მხრივ 99%-ზე მეტი მუშაობდა ამ რეჟიმში და შესაბამისად ეს გასაგებია რომ ვიღაც მუშაობდა, მაგრამ ბიზნესები რომლებსაც არა, საუბარია 200 კომპანიებზე და საუბარია 50 კომპანიაზე. პრემიერმა თქვა 2 კვირის წინ რომ ქვეყნის წლიანში და პროდუქტს 190-მდე კომპანია ქმნის, რომლებიც ფაქტობრივად დგას მთელი ქვეყანა. ეს 200 კომპანია ძალიან დიდი ნაწილია ამის და თუ ამ 200 კომპანიას ერთდროულად შეიძლება მაღალი რისკი ჰქონდეთ, ისინი სერიოზული საფრთხის წინაშე აყენებენ ამავე დროს მთლიანად ქვეყნის ეკონომიკას. ვადების ნაწილზეც გადავალ. ჯერ პირველ რიგში ამ შემთხვევაში საუბარი იყო იმაზე, რომ ანუ ეს რისკები დათვალეთ თქვენ რომ 2 კვირით ადრე როცა კომპანიას ეუბნები რომ ასეთი მოცულობის თანხა გაქვს მობილიზებული, მოსაბილიზებელი იმისათვის რომ თქვათ შემდეგ იმპორტზე ეს უკვე უნდა გადაიხადო ამ ვადაში. ეს იყო დაახლოებითი გათვლა გაკეთებული ამაზე რა რისკები. გადავალ ვადების ნაწილზეც და რეგულაციების ამოქმედების ნაწილზე, ანუ ჯერ პირველ რიგში საუბრობთ იმაზე, ეს რეგულაცია რამდენად ეს თქვათ ეს პრეფერენციის გაუქმება და აი ამ ესე თქვათ თუ პირატების ეს თქვათ გაუქმება 200 კომპანიისთვის რამდენად იყო სწორი თუ არ იყო სწორი. ანუ ეს იყო პირველი საკითხი, რომელიც ეს თქვათ დასმული იყო ასოციაციების მხრიდან და მე ამ ნაწილში მე მგონი თქვენ გაეცით ამას პასუხი თქვენი პოზიციიდან და არგუმენტები მოიყვანთ. აი ამ ნაწილზე ეხლა გადავალ იმას ვთქვათ ვადების ნაწილში. რეალურად ანუ ეს ამ რეგულაციებთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებები განხორციელდა რამოდენიმე წლით ადრე და შესაბამისად მათ შორის ნუ საბაჟო კოდექსშიც იყო ჩანაწერი რომ რომელიც ეხლა ხას მივიღეთ იყო ჩანაწერი რომ რეგულაციები დარჩებოდა პროცედურულ ნაწილში, რაც რეალურად მოხდა და იქ საუბარი აღარ არის ეს თქვათ გადახდის ნაწილში. როდესაც ბრძანება გამოიცა ეს 31 ეს თქვათ მაისი, კომპანიების ამ 200 კომპანიაზე საუბარი ოქროსის კომპანიების 90%-ზე მეტი მიეცა ერთთვიანი ესე თქვათ პერიოდი. რას ნიშნავს ერთთვიანი პერიოდი? ნიშნავს რომ ერთი თვის განმავლობაში განხორციელებულ იმპორტზე მათ აქვთ კიდევ ერთი თვე დამატებით იმისათვის რომ გადაიხადონ იმპორტის გადასახადი. ანუ 2 ივლის გადის, ანუ 2 ივლის როდესაც შემოიტანს იმპორტზე იმპორტიორი ასე ვთქვათ ოქროსის იმპორტიორი პროდუქციას, მას 2 აგვისტომდე აქვს ვადა. ანუ ეს პერიოდი, გადახდის პერიოდი ფაქტიურად არის ეს ვთქვათ ორთვიანი. ჩვენი შეფასებით ეს ორთვიანი პერიოდი აბსოლუტურად საკმარისია იმ კომპანიებისათვის და იმ ეს ვთქვათ ფინანსური შესაძლებლობების მქონე კომპანიებისათვის, რომელიც ოქროსიაში იყო და ეს არის 200 უმსხვილესი კომპანია საქართველოში, აბსოლუტურად შესაძლებელი იყო არის იმისათვის, რომ ესე ვთქვათ მათ ეს 5-დღიან პერიოდზე თავისუფალ რეჟიმში რატომ გადაწყვიტა ფინანსთა სამინისტრო რომ ახლა 31 მაისს ამ ბრძანებაზე, ანუ რა რეალობა შეიქმნა ქვეყანაში ისეთი ამ პრობლემური ან პირიქით სასარგებლო სასიკეთო, ანუ ამ კომპანიების ვთქვათ სიის გადახედვისას აღმოაჩინა ფინანსთა სამინისტრომ რომ ეს 200 კომპანია მზად არის და შეუძლია აქვს რესურსი იმისთვის რომ ამ ცვლილებას გაუმკლავდეს. რატომ ახლა?
ეს კითხვა რატომ ახლა შესაძლებელია დასმულიყო, როდესაც გადაწყვეტილება იყო მიღებული და ამის შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებებიც განხორციელდა, რომ ასე ვთქვათ, ესეთი ტიპის პრეფერენციული რეჟიმები აღარ უნდა არსებობდეს გარკვეული ტიპის, ასე ვთქვათ, მცირე რაოდენობის კომპანიებისათვის, ეს და როდესაც ამის იმპლემენტაცია დაიწყებოდა, ეს დაიწყებოდა 1 წლით ადრე, 31 მაისს თუ 1 წლის შემდეგ, ნებისმიერ დროს შეიძლება დასმულიყო ეს კითხვა რატომ დღეს. ხო, მაგრამ რატომ დღეს, როცა გაკეთდა უკვე? იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილება მე აქ მიღებული იყო. ეს 6 თვის შემდეგ მიღებულიყო ანალოგიურად ვიტყოდით რომ 6 თვის შემდეგ რატო 6 თვის თავდა და არა მიღების და ამოქმედების დროები ანუ შეიძლებოდა რომ 6 თვის შემდეგ მიღებულიყო, ხო? ანუ შესაძლებელი იქნებოდა რომ 6 თვის ამ შემთხვევაში ვიძახი რომ ნებისმიერ დროს ეს კითხვა იქნებოდა ესე თუ იქნებოდა რატომ დღეს იქნებოდა წინასწარ გაწყვეტილება, მაშინ ეს კითხვაც აღარ იქნებოდა ლეგიტიმური, ხო? ამაზეც პასუხს, იმიტომ დღეს რომ მნიშვნელოვანი იყო, რომ დაგვეწყო გათანაბრება პირობების 200 კომპანიასა და 50-ს კომპანიას შორის. კიდევ ერთი მომენტი, როდესაც აქ თქვენმა სტუმრებმა თქვეს, რომ ჩვენ რაღაც მოძებნეთ ის რა კონსულტანტების რეკომენდაციები და სავერსად ვერ ვნახეთ. ანუ არ ვიცი, ინდივიდუალურ კომპანიებს შესაძლებელია, ანუ ისე ვთქვათ, ნაკლები ესე ვთქვათ, გამოცდილება ქონდეს, როგორ უნდა ნახო AMF-ის. შეგიძლიათ უპასუხოთ მაგაზე, რომელშიც AMF-ის რეპორტები როგორ უნდა ნახო, თუმცა ასოციაციებს ალბათ უფრო ეს ვთქვათ, მეტი კვალიფიკაცია აქვთ და ძალიან მარტივად არის შესაძლებელი რომ ნახოთ AMF-ის ვებგვერდზე, სადაც ეს ვთქვათ, ერთ-ერთ ეს ვთქვათ ვალდებულებად დაფიქსირებულია თანაბარი ეს ვთქვათ, გათანაბრება ოქროსიისა და არაოქროსიის კალტომა ანი თქვა წეგან არ გვაქვს ბევრი დრო და იმიტომ ვცდილობ რომ ჩაგეჭრათ რიგ შემთხვევებში კალტომა ანი თქვა რომ როცა გათანაბრებაზე ვსაუბრობთ მსხვილი კომპანიები რომლებიც არიან ძირითადად ვთქვათ რაღაც სექტორში უმსხვილეს შეუმტანებ და შემდეგ ადგილობრივ ბიზნესებზე ანაწილებენ ასევე შეუქმნის სწორედ იმ მცირე ბიზნესებსაც პრობლემას იმიტომ რომ გაჩნდება ვალდებულება და მათთვის საჭიროება რომ უფრო მალე გადაუხადონ ამ საქონელზე თანხა აი ეს ჯაჭვი და გრძელვადიან მათაც ვკითხე რომ გრძელვადაში იქნება ეს უფრო მეტი სტაბილურობის მომტანი იყოს კომპანიებისთვის სახელმწიფოსთვის და თქვენთვის აი გრძელვადაში ფინანსთა სამინისტროსთვის გათანაბრებაზე ახლა ვსაუბრობ თողოთ რას მისცემს ქვეყნის ბიუჯეტს სტაბილურობის ნაწილში და ხედავთ თუ არა შესაძლებლობას რომ შეიძლება იმპორტირებულ საქონელზე გაძვირდეს უმეტესი მიმართულებით თქვათ იგივე მომსახურება იქნება ეს თუ საქონელი და ესეც კი ბატონო გიპასუხებთ ანუ ამ შემთხვევაში გადავდივართ უკვე ამ კითხვაზე პასუხი რო გავცეთ გადავდივართ არა კომპანიების რაოდენობაზე არამედ გადავდივართ თვითონ იმპორტირებულ საქონელს რა წილი აქვს ოქროსიის კომპანიების მიერ იმპორტირებულ საქონელს რა წილი აქვს თლიან იმპორტში ეს არის დაახლოებით 30% ანუ 70% ქვეყანაში იმპორტი არ აქვს მნიშვნელობა ასე ვთქვათ რომელი კომპანიის დავანებოთ თავი კომპანიებს 70% მთლიანი იმპორტისა შემოდიოდა ქვეყანაში შემოდის იმ რეჟიმში რომ მას აქვს არა აქვს ასე ვთქვათ 30 დღიანი გადახდის ვადა და 30% შემოდის საქონელი ბუნებრივი ოქროსიის პირებისა რომელსაც აქვს 30 ქონდა 30 დღიანი ანუ ეს ორი ჟურნალი რომელიც არის ორივე Forbes-ის ჟურნალი და პირობითად თუ ესენი შემოდის იმპორტზე შესაძლებელი იყო რომ Forbes-ის ჟურნალი რომელიც შემოიტანა საქართველოში იბეჭდება რა თქმა უნდა Forbes-ი საქართველოში იბეჭდება და ეს ძალიან კარგია შემოდის ერთი ჟურნალი რომელსაც ერთი და იგივე ჟურნალი რომელსაც ერთი კომპანიის მიერ არის ოქროსია მეორე კომპანიის არ აქვს ოქროსის სტატუსი ერთი იხდის 5 დღეში მეორე იხდის ესე ვთქვათ 30 დღეში კუთვნილ გადასახადებს ანუ აბსოლუტურად ერთი და იგივე პროდუქტი რომელიც მიეწოდება ბაზარს ბუნებრივია რომ ეს არ არის ნორმალური სიტუაცია და ეს უნდა გასწორებულიყო და გათანაბრებულიყო ბაზარზე ამ შემთხვევაში რა მოხდება ბაზარზე ამაზე დიდ გავლენას არ ექნება იმითიდან გამომდინარე რომ 70% პროდუქციისა არა ასე ვთქვათ კომპანიების ნაწილში ეს თანაბრად არის ჩვენთან მათ შორის სექტორულად განაწილებული რომ ეს ამ დისბალანსს ვერ იგრძნობს თანაბრად ნამდვილად არის განაწილებული იქიდან გამომდინარე რომ ოქროსის სტატუსი იღებდა კომპანია მისი ბრუნვებიდან მსხვილი კომპანიები და ეს მსხვილი კომპანიები არ არის ერთ სექტორში კონცენტრირებული ყველა სექტორიდან მსხვილი კომპანიები არიან მოხვედრილი დაგისვათ და შემდეგ ერთი წუთი თქვენ ნებისმიერ შეჯამება შეგიძლიათ გააკეთოთ გუშინ ამოქმედდა უკვე აქციური გადასახადები ნავთობ იმპორტიორთა კავშირის
ჯგუფის წარმომადგენლის კომენტარსაც ნახავთ თქვენ BMG-ზე, მათთვის კიდევ განსხვავებული თქვათ რეალობა დადგა. ამ შემთხვევაში, როდესაც უმსხვილესი გადამხდელია რეალურად გადამხდელები არიან ნავთობ კომპანიები, ისინი მათთვის რატომ მოხდა თან ასეთი თქვათ მოკლევადით იმ ახალი რეალობის შეთავაზება, რაც ამ ბრძანებაში იყო ამავე დროს მითითებული. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ის რომ უმსხვილესი გადამხდელი არის რომელიმე კომპანია, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მათ გადასახადებში უნდა ქონდეთ უპირატესობა. იგივე პროდუქტს იგივე ზუსტად იგივე სახის პროდუქტს შეიძლება შემოქონდეს არა უმსხვილესი გადამხდელისათვის შესაძლო რისკების გაზრდა უქმნის სხვა ბევრ რაღაცას, სხვა პრობლემას. სწორედ ამიტომ ვკითხულობ, ანუ როდესაც ასეთ მსხვილ მოთამაშეებს საუბრობთ, რომელიც წინასწარ არ იყო ინფორმირებული, რომელიც ამს რომ დროსთან დაკავშირებით შეიძლება პრობლემები შეექმნას. ანუ აქ ხომ არ ყოფილა ბიზნესებისგან იშვიათად მოვისმინე, საერთოდ არ გაუქმებაზე, უმეტესად საუბრობენ იმაზე, რომ ვადებში, წინასწარ კომუნიკაციებში იყო არა, მე მგონი ამ თქვენ სტუმრებს თუ მოусმენდეთ, ჩვენ მაყურებელი ალბათ შიდა არსეც აქვს და თვითონ იმაზეც აქვს, რომ ეს რეგულაცია, ანუ არსებობს გარკვეული პრივილეგიური კომპანიების რაოდენობა, რომელსაც უნდა ქონდეს რაღაცა ტიპის უპირატესობა გადასახადის გადახდაში. თუმცა ჩემთვის ეს წარმოუდგენელია, რა პრივილეგიაზეა საუბარი, რა პრივილეგია უნდა ქონდეს რომელიმე კომპანიას ისეთი, ანუ რა დამსახურება უნდა ქონდეს ისეთი, რომ მან სხვასთან შედარებით გადასახადის ნაწილში, ესე ვთქვათ, გარკვეულ განსხვავებულ პირობებში იფუნქციონიროს. ინვესტიციების ნაწილში ხო გვინდა ბევრი ინვესტიცია, პირდაპირ ხო სტაბილურობა, ეკონომიკური საგადასახადო პოლიტიკური და შემდეგ. განჭრეტადობის ნაწილში რომელიც კითხვა იყო, ანუ რატომ არ შეიძლებოდა უფრო რბილად გადასვლა მოხსნა 65 დღიანი პრეფერენციის. ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ანუ ბიზნესი ხო გაიგებდა თქვენ სარგო ამაზე საუბარი რომ როცა ის ვადა რავადაც იყო ბრძანების ამოქმედებამდე და პლუს ანუ ერთი თვე ამოქმედებამდე და ერთი თვე კიდე გადახდის ვადის შენარჩუნება, ანუ ეს ორი თვიანი პერიოდი ჩვენი შეფასებით ამ კომპანიებისთვის არის სრულიად საკმარისი იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, გადაეწყონ იმ რეჟიმზე, რა რეჟიმზეც ასე ვთქვათ, ბიზნესი ფუნქციონირებს საქართველოში. როდესაც საუბრობთ ვთქვათ, ბიზნეს რეგულაცია, ანუ ამ შემთხვევაში ბიზნეს განზოგადებულად ვისაუბრებთ ოქროსიაზე, ბიზნესი არის ის 50000 კომპანიაც, რომელიც საქართველოში ფუნქციონირებს და ძალიან მნიშვნელოვანი მათ შორის. შესაბამისად, ანუ საუბარი და აუცილებლად ზოგადად ვიტყვი ბიზნეს გარემოსთან მიმართებაში ბოლო პერიოდში რა გაკეთდა მხოლოდ საგადასახადო მიმართულებით იმისათვის, რომ ესე ვთქვათ, იგივე ფულად სახსრებთან მიმართებაში ასე ვთქვათ, მეტი შესაძლებლობა, მეტი წვდომა ქონოდა, ხო? თუ ავიღებთ მხოლოდ სამ ფაქტორს, ეს არის დამატებული ღირებულების გადასახადის დაბრუნების ავტომატური სისტემა, რომელმაც 500 მილიონი ბიუჯეტიდან ესე ვთქვათ, თანხა გადაინაცვლა კომპანიების ანგარიშზე ყოველწლიურად და ეს არ ხდებოდა არასდროს მანამდე და თქვენ გახსოვთ, რომ საგადასახადო ზედმეტობის დაბრუნება გარკვეული პერიოდი არსებობდა, როდესაც ავტომატურად ეს ვთქვათ, ფინანსური პოლიციის შესვლას ნიშნავდა კომპანიაში და დღეს ვართ იმ რეჟიმში, რომ დეკლარაციის ჩაბარებიდან მეორე დღეს ერთი ღილაკის დაჭერით შესაძლებელია, რომ ანგარიშზე თანხა დაждდეს, ხო? ანუ ერთი ნაწილი, რომელიც არის დაახლოებით 500 მილიონის მოცულობის დამატებითი აქტივი, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტიდან გადის კომპანიებთან, მეორე დავამატებ ამას მოგების გადასახადის რეფორმას, რომელსაც დაახლოებით ანალოგიური, ესე ვთქვათ, მოცულობის ეფექტი აქვს და ესეც ყოველწლიურად ხდება აკუმულირება. ამას კიდევ ერთ დავამატებ, ანუ ამას კიდევ დავამატებ ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს, რომელზეც ეს ვთქვათ, საუბარი ხშირად არ არის ხოლმე, ეს არის საგადასახადო ადმინისტრირების ნაწილი და მათ შორის ის ნაწილი თუ რომელიმე კომპანიას დავალიანება ან რაიმე ვალდებულება წარმოიქმნება, როგორ უნდა მოიქცეს და თუ ეს ესე ვთქვათ, მანამდე იყო, რომ ესე ვთქვათ, რეჟიმი თუნდაც 2012 წლამდე, როდესაც გადასახადის გადანაწილების და გრაფიკის გაკეთების შესაძლებლობა არსებობდა, თუმცა ეს კეთდებოდა მთელი 2012 წლამდე არსებულ პერიოდში 6 მილიონის ოდენობით, 2013 წლიდან დღემდე დაახლოებით 400 მილიონამდე ესე ვთქვათ, თანხაზე არის გრაფიკის გაკეთება. ანუ ეს ხდება დაახლოებით ერთი ან ორდღიანი პროცედურით. ანუ ინდივიდუალურად თუ რომელიმე კომპანიას ოქროსიიდან გარკვეული, ასე ვთქვათ, პრობლემები შეექმნება მის ბიზნეს
ბიზნეს მოდელში, მან იცის რა უნდა გააკეთოს, იმ დავალიანებას, რომელიც წარმოექმნება, შესაძლებელია, რომ ძალიან მარტივი ორდღიანი პროცედურით ეს თქვა გრაფიკი გააკეთოს და როცა ესე თქვა საბოლოო გადახდა შეიძლება ამ ვალდებულებების იმ ვადაში მოახდინოს გადახდა. თუმცა ეს არ უნდა მოხდეს იმის ხარჯზე, რომ კონკურენტული პირობები დაირღვეს იმ 50,000 კომპანიასთან, რომელსაც 10 წლების განმავლობაში საქართველოში ფუნქციონირებდა. რა თქმა უნდა, არც ერთი ესე თქვა წერილი ფინანსის სამინისტროს უპასუხოდ არ დაუტოვებია და ეს რა თქმა უნდა ეს წერილიც არ იქნება გამონაკლისი, მათ შორის იმ კომპანიებს, რომელსაც ეს თქვა სურვილი ჰქონდათ ასოციაციებს ერთი შეხვედრა გაიმართა და იმ კომპანიების დიდი ნაწილი სხვათა შორის ამ სიაში ხელმომწერთა სიაშიც არ არის, თუმცა ამ 11 ასოციაციასაც ნებისმიერ დროს შეუძლია დღესვეც ხვალეც ფინანსის სამინისტროში უშუალოდ შეხვედრა მოახდინოს და ყველა ეს არგუმენტები ინდივიდუალურადაც გავიაროთ. სიამოვნებით ამ შეხვედრასთან დაკავშირებით გავუზიარებთ ჩვენს მაყურებელს და ამ მკითხველს ინფორმაციას. მადლობა რომ იყავით ჩვენთან და ლაშა ხუთიშვილი ფინანსთა მინისტრის მოადგილე იყო საქმე ინდირის სტუმარი. სარეკლამო პაუზა გველდება და დაგიბრუნდებით მალე. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. შენ შეგიძლია მოიგო 40 მანქანიდან ერთ-ერთი. ითამაშე ზაფხულში მობილურით, დააგროვე გათამაშების ბილეთები აჯარაბეთის ნებისმიერ თამაში და შექმენი შენი ზაფხულის მობილური ისტორია. 8 კვირა 40 მოგების ისტორია. აჯარაბეთ.com. აქცია Nova-ში კორეული და ევროპული ნედლეულის მეტალოგრამიტის სახურავი პრიალა ზედაპირით კვადრატული მეტრი 15 ლარიდან. ხავოიანი ზედაპირით კვადრატული მეტრი 16 ლარი და 50 თეთრიდან. Nova იყიდე პირველისგან. ზოგჯერ რეკლამებს ზედმეტად ართულებენ, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, ყველაფერი მარტივდება. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. ძველად მაიასტომებს მზის შეგროვება შეეძლოთ. ამიტომ ისინი ყოველთვის კარგ განწყობაზე იყვნენ და ჩვენც ვიქნებით. ჩვენ ხომ ზუსტად ის მზე გვაქვს. სანდორა. ის მზის ენერგიას ხილიდან იღებს, რათა თქვენ კარგი განწყობა შეინარჩუნოთ. აიმაღლე განწყობა. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. Monterey Luxis მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. Monterey Luxi, Kairos ქუჩა 42. Monterey, ახლა უკვე ქუთაისშიც. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. სოფელში მე ტრადიციული რეცეპტით საყვარელი ადამიანებისათვის ნატურალურ და ნაზ დასალევ მაწონს ვამზადებ. სოფლის ნობათის ახალი დასალევი მაწონი, ტრადიციული პროდუქტი მოსახერხებელ შეფუთვაში. ახლა კი ორი ახალი გემო, გამაგრილებელი პიტნა და ბაზილიკი. თან წაიღე და მიირთვი ყველგან. კორეული სანგიონგის ახალი მოდელი. ტივოლი საუკეთესო ყველგანმავალი. ტივოლი კომპაქტური, თანამედროვე, დინამიური. ევროპული crash test-ით. განვადებით თვეში 790 ლარიდან. Tivoli, I love it. როგორ გაიჟღერებს სწავლება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია.
მიტენის სერვისის აპლიკაცია. ხინკალი ამბურგერი მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. რამე დაგჭირდა სუპერმარკეტიდან. შეუკვეთე გლოვოს. დილით საუზმე მოგინდა? შეუკვეთე გლოვოს. ლუდი შემოგაკლდათ? შეუკვეთე გლოვოს და განაგრძე გართობა. ჩამოდვირთე გლოვოს აპლიკაცია. შეუკვეთე რაც გინდა და წუთებში მოგიდანთ. გლოვო, შენ უკვეთა, ჩვენ მოგვაქვს. ბინას ბიჭებზე პრინციპულად არ ვაქირავებ. რამდენჯერ გსმენია? თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. ავეჯი ძველია არ გადაადგილო. ჭურჭელს გავფრთხილდი. ეს ნახატი სამი თაობა აკიდია. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლია იგრძნო თავი საკუთარ სახლში, არის შენი საკუთარი სახლი. საქართველოს ბანკის სპეციალური იპოთეკური სესხით ჩემი პირველი სახლი მოიწყვე კუთხე შენგემოზე, რადგან არ არსებობს ადგილი, სადაც იგრძნობ თავს ისე, როგორც საკუთარ სახლში. ისარგებლე სპეციალური იპოთეკური სესხით ლარჩი 7%-ში 2 წელი ფიქსირებულად ეფექტური 8.77%-დან და შეიძინებინა ქირის ფასადო. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. რუბრიკის სპონსორია Dreamland Oasis ჩაქვი. ვიკა ქარდავას რუბრიკის ჯერიც დადგა. მადლობა მას და მისი რუბრიკის უკრებულ ყველა მხარდამჭერს, ველით ბევრ სიახლეებს მათ შესახებაც, თუმცა დღევანდელ სიახლეებს და ამბებს თავად ვიკა გაგოცნობს, რომელსაც ძალიან საინტერესო სტუმარი ეყოლება სულ რამდენიმე წუთში. იქამდე ვნახოთ მისი ყოველკვირეული ანალიტიკა პროპერტი ჯორჯიასაგან. დილომშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პროპერტი ჯორჯიამ სასტუმროების შემდგომ Airbnb-ზე განთავსებული აპარტამენტების საშუალო მინიმალური და მაქსიმალური ფასები მოიკვლია უბნების მიხედვით, რასაც გაგაცნობთ დღეს. Airbnb-ზე განთავსებული აპარტამენტების საშუალო ფასები 2 ადამიანზე გათვლით ივნისის თვეში მცირედად დაკლებულია გასულ თვესთან შედარებით. ვაკეში, საბურთალოზე და ისანი-სამგორის უბნებში ფასები მერყეობს 39-დან 46 ამერიკული დოლარის ფარგლებში. აღნიშნული მაჩვენებლები გასულ თვესთან შედარებით შემცირებულია 8-15%-ის ფარგლებში. აღსანიშნავია, რომ გასულ თვესთან შედარებით ფასების ზრდა ფიქსირდება დიღომსა და ვარკეთილში. შესაბამისად, დიღომში 56 ამერიკული დოლარია საშუალო ფასი, ხოლო ვარკეთილში 31 ამერიკული დოლარი. ივნისის თვეში Airbnb-ზე რეგისტრირებული აპარტამენტების მინიმალური და მაქსიმალური ფასები უბნების ჭრილში შემდეგნაირად ნაწილდება. ვაკის ტერიტორიაზე ერთი ღამის ფასი მეტწილად 18-დან 59 ამერიკული დოლარის ფარგლებში მერყეობს. მთაწმინდაზე ქვედა ზღვარი 25 დოლარიდან იწყება და ადის 52 ამერიკულ დოლარამდე. საბურთალოზე ფასის მაჩვენებელი 11-დან 55 ამერიკული დოლარის ფარგლებში მერყეობს. ისანი-სამგორის შემთხვევაში 11-დან 51 ამერიკული დოლარის ფარგლებში. მაქსიმალური ფასის მაღალი ნიშნული დაფიქსირდა წანიში, კერძოდ აპარტამენტების ღირებულება დღეში ზედაზღვიდან 98 დოლარიდან 18 დოლარამდე მერყეობს, ორთაჭალაში ფასები კი 23-დან 86 ამერიკულ დოლარამდეა. ფასები დიღომში 10 დოლარიდან 79 ამერიკული დოლარის ფარგლებში მერყეობს, ხოლო გლდანში 11-დან 62 ამერიკული დოლარის ფარგლებში. და ბოლოს ფასის მინიმალური და მაქსიმალური მაჩვენებელი ვარკეთილში 11 ამერიკული დოლარიდან 51 ამერიკულ დოლარამდეა. პროპერტი ჯორჯია მომავალ თვეშიც დააკვირდება Airbnb-ზე ფასების დინამიკას და აუცილებლად გაგიზიარებთ უახლეს ინფორმაციას. სულ რამოდენიმე წამში ჩემს ძალიან საინტერესო სტუმარს წარვადგენ დროებით გემშვიდობებით.
რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებელს, ჩვენი სტუმარია გიორგი გოცირიძე, რომელიც გეოგრაფიკის დამფუძნებელი და დირექტორია. ბატონ გიორგი, ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. თემა ძალიან საინტერესოა, კომპლექსურია და ალბათ კვირები და თვეები დაჭირდება ამაზე საუბარს, თუმცა მთავარ აქცენტებზე მინდა თქვენთან გავამახვილო ყურადღება დღეს. ჩვენი ქვეყნისთვის, როგორც განვითარებადი ქვეყნისთვის, გეოგრაფიული არეალის სწორად დაგეგმარება, სწორი სივრცითი მოწყობა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ წლიდან წლამდე თუნდაც ეკონომიკური ინდიკატორები გაუმჯობესდეს და ჩვენმა მოქალაქეებმა უკეთესად იგრძნონ თავი. რა თქვენი 20 წლიანი გამოცდილების გადასახედიდან რა არის მთავარი გამოწვევები ჩვენი ქვეყნის სივრცითი დაგეგმარების, ურბანული დაგეგმარების თვალსაზრისით და ძალიან საინტერესოა ეს მიმართულება კონკრეტულად იგივე ტურისტული არეალების ჭრილში რომ მიმოვიხილოთ. მოგესალმებით თქვენ მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ვეცდები ჩავტიო დროში და აი ამ მთელი გარდამავალი პერიოდის საბჭოთა კავშირიდან დღემდე რა გამოწვევებიც ჰქონდა ქვეყანას ის რაღაცნაირად ავსახო ჩემს ხედვაში. ჩვენ ხვდა წილად ძალიან რთული მემკვიდრეობა, ვინაიდან საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკა იყო ერთი რაღაც დიდი სურათის პატარა ფაზლი, სადაც პრაქტიკულად ბევრი რამე იყო იგნორირებული, იმიტომ რომ დიდ სივრცეში წარმოადგენდა სხვა გამოწვევებზე მორგებული, ასე ვთქვათ, ტერიტორიული ერთეული დამოუკიდებლობის პირობებში ჩვენ აღმოჩნდით ჩვენ თავთან მარტო და სულ სხვანაირად გახდა საჭირო გადაგვეაზრებინა ის სივრცე, ის ფასეულობები, ის პრობლემები, ის გეოპოლიტიკური დისლოკაციიდან დაწყებული, თუნდაც კულტურული მემკვიდრეობით დამთავრებული და ეგრეთ წოდებულ ბაზარზე დავრჩით მარტოები. მინდა აღვნიშნო, რომ ამ პროცესს საკმაოდ კარგად, ასე ვთქვათ, გაუძეხით, იმიტომ რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში ხო ყველაფერს უნდა შეადაროთ ყველაფერი. პოსტსაბჭოთა სივრცეში მინდა გითხრათ, რომ მოწინავე ადგილი გვიკავია, თუნდაც სამართლებრივი თვალსაზრისით, გულისხმობს სივრცით მოწყობას, ქალაქმშენებლობითი დოკუმენტაციის შექმნის პროცესებს. რა თქმა უნდა, ბევრ ქვეყანაში, სადაც საბჭოთა კავშირის ყოფილ ქვეყანაში, სადაც ჯერ კიდევ, ასე ვთქვათ, სოციალისტური მიდგომებია, შეიძლება ბევრი რამე ტექნოკრატიულად უფრო აწყობილი იყოს, მაგრამ დემოკრატიული მდგენელი ჩვენთან ძალიან, ასე ვთქვათ, წინ წამოწეულია და საამაყოა, მაგრამ მეორე მხრივ ეს იწვევს იმ სირთულეებს, რომლებიც ძირითადად დაკავშირებულია გადამეტებულ მოლოდინებთან, ან პირიქით დაქვეითებულ მოლოდინებთან. რას ნიშნავს მაგალითად, თუნდაც 7 წლის წინ საერთოდ არავის არ ეჯერა, რომ მესტია განვითარდებოდა სამთო-სათხილამურო თვალსაზრისით, ან ამდენ ტურისტს მოიზიდავდა. დღეს პირიქით გადაჭარბებულია და ვინაიდან რეალურად მოსახლეობაში ფული რჩება, ტურიზმი საკმაოდ დიდი კონტრიბუტორი არა μόνο ცენტრალურ ბიუჯეტში, არამედ ადგილობრივ ბიუჯეტში და უშუალოდ სოფლებში შედის და თითოეულ კომში ხეირიში აქვს. რა თქმა უნდა, აქ უკვე გადაჭარბებულ მოლოდინებთან შევდივართ და რთულია ხოლმე ამ ოქროს შუალედის დაჭერა. მთავარ ტურისტულ დესტინაციებზე რო ვისაუბროთ, მათ შორის სამთო-სათხილამურო რეკრეაციულ დესტინაციებზე, ვთქვათ, იგივე საზღვაო ტერიტორიებზე, საინტერესოა თქვენი შეფასებები როგორი და როგორ ხედავთ, ანუ რა გამოწვევებია და რა, ვთქვათ, ცვლილებები უნდა მოხდეს, რა უნდა შეიცვალოს იმისთვის, რომ უფრო გონივრულად მოხდეს, ვთქვათ, დაგეგმარების და იმპლემენტაციის იგივე გადაწყვეტილების მიღების პროცესი. ის რომ უნიკალური ისტორია გვაქვს, კულტურული მემკვიდრეობა, უნიკალური გარემო, ეკონომიკური გამოწვევები და შესაძლებლობები და მაქსიმალურად ყველაფრის გარო უნდა, ასე ვთქვათ, მატერიალური დოვლათი შევქმნათ, ამაზე არავინ არ დაობს, მაგრამ სადაო და დღეს ქვეყანა არის იმ გამოწვევის წინაშე, რომ სად და როდის დავიწყო რომელ ადგილას. ანუ სივრცითი პრიორიტეტიზაცია, სივრცითი გადანაწილება, იმიტომ რომ არ შეიძლება, კი, რა თქმა უნდა, ბაზარი თავისთავად დაარეგულირებს, მაგრამ ჩვენ სამხრეთულ აღმოსავლური ყაიდის მენეჯმენტით თუ წავალთ, შეიძლება მივიღოთ არა ის, რასაც ველოდებით, ევროპულ, ასე ვთქვათ, მართვის პრინციპებს შეიძლება გენეტიკურად პირდაპირ ვერ ავეწყოთ, მაგრამ უნდა ავირჩიოთ სტრატეგია. რა გვინდა ჩვენ მომდევნო 10-15 წლის განმავლობაში. დღეს მე პირადად მგონია, რომ ვართ ცოტა, ასე ვთქვათ, მობიერად ვიტყვი, გამოწვევების წინაშე პრობლემები გვაქვს სერიოზული, რომელსაც შეიძლება დღეს ესე ვერ ხვდება ყველა, მაგრამ
პროფესიულ წრეებში ჩვენ ხვდებით, რომ გადაჭარბებული მოლოდინებმა შეიძლება გამოიწვიოს ძალიან დიდი პრობლემები. არის დარგობრივი კონფლიქტები სატყეოსა და დაცულ ტერიტორიებს შორის, ჰიდროენერგეტიკულ, ასე ვთქვათ, პოლიტიკასა და ტურიზმს შორის, სასოფლო-სამეურნეო სივრცის განვითარებასა და გეოსაფრთხეებს შორის. მაშინ, როდესაც მუნიციპალიტეტებს თავიანთი კონკრეტული ტერიტორიები აქვს გამოყოფილი და მათ უნდა მაქსიმალური გააკეთონ და როდესაც არ არსებობს ყველგან ესეთი გეგმა, ხო, აი თქვენ 60-ოთახიან ბინაში იცით, ხო, რამდენი საწოლი გაქვთ, რამდენი ჯანგალი, რამდენი დივანი, რამდენი ბოდიში უნიტაზი და საწოლი. ხო, აი ხო არ შეიძლება მივადგეთ და სულ ჩანგლები ვიყიდოთ, არ მარტო საწოლები ვიყიდოთ და კარები არ ქონდეს შემოსასვლელში. აი დაახლოებით ქვეყნის საერთო კონტექსტს რო გადავხედოთ, დღეს ვართ აი ამ გამოწვევის წინაშე, რომ ერთიანი სურათი კარგად უნდა დავინახოთ და ამ ერთიანი სურათიდან უნდა გადავწყვიტოთ, ჯერ რას ვაკეთებთ. შემოსასვლელ კარებს ვყიდებთ თუ უსაფრთხოების სისტემას ვაყენებთ თუ ბავშვის ლოგინს ვყიდულობთ თუ ჩანგლებს. აი ეს არის ძირითადად მაპატიეთ ეთერი შედარებისთვის, მაგრამ ყველაზე კარგად მუშაობს, როდესაც ადამიანები ცოტა სკეპტიკურად უყურებენ, როდესაც საუბრობ გადაჭარბებულ მოლოდინებზე. და ამავდროულად ადეკვატური შეფასება. სამწუხარო დროში შეზღუდულები ვარ, თუმცა არაერთხელ მოგვეცემა დარწმუნებული ვარ თქვენი მასპინძლობის შესაძლებლობა და ამ თემას აუცილებლად მივყვებით, გავაგრძელებთ. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. იმედია ქვეყანას მიეცემა იმის შესაძლებლობა, რომ შემუშავდეს გრძელვადიანი ერთიანი სურათი, რომელიც თანმიმდევრულად განავითარებს ჩვენ სივრცით მოწყობას და იქ გათვლილი იქნება ყველას ინტერესი, სწორად ქვეყნის, ინვესტორის, ბიზნესის, მოქალაქეების. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, მაყურებელს მშვიდობები და ტრადიციულად ვუსურვებთ წარმატებულ ინვესტიციას უჯრედების სექტორში. მადლობა ლიგას, პროფესორ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი დღეს გიორგი გოცირიძეს, გეოგრაფიკის დამფუძნებელსა დირექტორის მასპინძლობდა. მით ჩვენ ეთერს ვასრულებთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ. წინ საქმის კურსის ეთერები გელოდებათ. ხვალდიკის რაზე შეხვდებით ერთმანეთს. გადაცემის სპონსორია Nova.